სწავლების ხარისხი შეიქმნა ისეთი გარემო რომ ჩამოყალიბონ კარგი მოქალაქე და ამ მოქალაქის ჩამოყალიბებას შევუწყოთ ხელი და რაც მთავარია ახალი სკოლის მოდელი აუცილებლად ითვალისწინებს თანამშრომლობით ურთიერთობას და მოგეხსენებათ ამ ურთიერთობებში ერთ-ერთი პოლიტიკის გამტარებელი ძირითადი პოლიტიკის გამტარებელი გახლავთ სწორედ ლიდერი ანუ სკოლის დირექტორი მინდა გითხრათ რომ ამ მიმართულებით ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში ჩვენ ვანხორციელებთ როგორც უკვე გითხარით თემას სახელწოდებით ნუ დაკარგავ ძველსა გზასა ნურცა ძველსა მეგობარსა და მინდა გითხრათ რომ ეს ეხება ორი ერის ქართველი და ებრაელი ერის თანაცხოვრებას ქართულ მიწაზე და კერძოდ ჩვენს თემში სანამ უშუალოდ განხორციელებულ აქტივობებზე და დაგეგმილ აქტივობებზე ვისაუბრებ პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ როგორც ლიდერმა მე პირველ რიგში შევქმნი სამუშაო ჯგუფი შემდეგ განსაზღვრეთ პროექტის მიზნები და ამოცანები, გადავანაწილეთ დავალებების საქმიანობების მიხედვით და რომელიც გაწერილია დროში და რაც მთავარია, გავითვალისწინეთ აქტივობების დაგეგმის დროს ის 13 სასკოლო პროექტის 13 მახასიათებელი. პირველი რაც როგორც მოგახსენეთ, მოხდა პრობლემის იდენტიფიცირება. რატომ მაინც და მაინც აი ეს პრობლემა? მინდა გითხრათ, რომ მოგახსენებათ, თქვენ 10 წლების განმავლობაში ებრაელი და ქართველი ხალხი ქართულ მიწაზე თანაცხოვრობდა. რიგი მიზეზების გამო ქართველ ებრაელებს მოუწიათ საქართველოს დატოვება. მათ შორის კულაშელ ებრაელებსაც, რომლებიც ჩვენს მიწაზე, რომლებმაც დატოვეს საკუთარი კულტურული მემკვიდრეობა. ახალი თაობის ებრაელები ხშირად სტუმრობენ თავიანთ წინაპრებთან ერთად ჩვენს თემს, სკოლას და იციან ამ ახალმა თაობამ იცის თავიანთი წინაპრების ცხოვრების დეტალები, იციან როგორი მეგობრობა ჰქონდა ქართულ და ებრაელ მოსახლეობას ერთმანეთთან. და თვითონაც ძალიან დიდი ინტერესი ჩენენ ყველა დეტალის მიმართ. სამწუხაროდ იგივე არ ხდებოდა ჩვენს მოსწავლეებში. პრობლემის სათავე კი გახდათ ახალგაზრდა მშობლებსა და ბავშვებს შორის ინფორმაციის ნაკლებობა. მინდა გითხრათ, რომ მათ არიცოდნენ ჩვენი და ებრაელი არ ჰქონდათ ინფორმაცია ჩვენი თემისა და კულაშელი ებრაელების უცხოეთობის შესახებ. იცოდნენ მხოლოდ რომ ოდესღაც ცხოვრობდა კულაში ებრაელები, ხედავენ კულაშის ცენტრში მდგარ სინაგოგას, ხედავენ ასევე მუზეუმს, თუმცა არიციან მათი მნიშვნელობა. იმისთვის რომ ჩვენ შევძლოთ ამ წლებგამოვლილი ღრმა ურთიერთობების აღდგენა, შენარჩუნება საჭიროა მოსწავლეებსა და მასშტაბებს აუმაღლოთ ცნობიერება და შესაბამისად სწორედ ამ კუთხით დავგეგმეთ ეს პროექტი, რათა ვასწავლოთ მათ, აღზარდოთ მოსწავლეები ტოლერანტ მოქალაქეებად და ვასწავლოთ გაუფრთხილდნენ იმ კულტურულ მემკვიდრეობას, რომლის მოვლა პატრონობაც ეპოქამ დაგვაკისრა ჩვენ. და ვფიქრობთ, ეს პრობლემა აუცილებლად მოგვარდება ამ პროექტის განხორციელების შედეგად და ჩვენ შევძლებთ ამ ორი ერის, ისტორიის, კულტურის, ხელოვნების, ტრადიციებისა და თანაცხოვრების მნიშვნელოვანი დეტალების გაცოცხლებას და ასევე მომავალი ურთიერთობების აღდგენაში დაგვეხმარება. როგორც მოგახსენეთ, ჩვენ პირველი აქტივობა იყო ეს პრობლემის იდენტიფიცირება, რომელშიც ჩართული იყო ის დაფუძნებული იყო ეს ყველაფერი იმ 13 სასკოლო პროექტების 13 მახასიათებელზე, კერძოდ სკოლის სტრუქტურულ ერთეულებთან, ერთეულების ჩართულობა, სასკოლო თემის ჩართულობა, აი ეს შეხვედრები. მეორე აქტივობა, რაც არის დაგეგმილი და დავიწყეთ უკვე განხორციელება დაწყებული გვაქვს, რა თქმა უნდა, ქართულ ებრაული ურთიერთობების შესწავლა და მის მდგრადობაზე ზრუნვა. აი ეს აერთიანებს 13 მახასიათებლის შემდეგ კომპონენტებს: კავშირს ეროვნულ სასწავლო გეგმის სამიზნეთნებასთან, ფორმალურ და არაფორმალური განათლებების კომპეტენციების კომპონენტების გათვალისწინებით. ეხლა მე დეტალურად მოკლედ აგიხსნით თუ რაში მდგომარეობს ეს განხორციელება პროექტის შედეგების ასახვა კომპლექსურ დავალებებში, კლასებს და საფეხურებს შორის კავშირები, ინტერდისციპლინური კავშირების გათვალისწინება. მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სკოლაში ჩართულობა. თქვი, პირველ რიგში აღნიშნე მე, რომ ეს აქტივობა იყო ქართულ ებრაული ურთიერთობების შესწავლა და მის მდგრადობაზე ზრუნვა. ამ კუთხით პროექტის ფარგლებში ჩართულია
ძალიან ბევრი კათედრა. კერძოდ, მათემატიკის კათედრა, სახელმწიფო ენის კათედრა, საზოგადოებრივი მეცნიერებების კათედრა, ესთეტიკის კათედრა. თითოეული მათგანი ყველაზე მნიშვნელოვანს მუშაობენ კომპლექსური დავალების შედგენაზე. უკვე დაწყებულია აქტივობები მათემატიკა მონაცემთა ანალიზზე დასწრებით, კერძოდ, საბაზო საფეხურზე ანხორციელებს მონაცემების დათვას თუ წლების მიხედვით რამდენი ებრაელი სწავლობდა ჩვენ სკოლაში. ასევე მინდა აღნიშნო სახელმწიფო ენის კათედრა მოპოვებული ინფორმაციის საფუძველზე შექმნიან ESS, დაწერენ წერილებს მოსწავლეები და გაუგზავნიან თავიანთ თანატოლ ებრაელებს, როგორ წარმოუდგენიათ მათი ურთიერთობა. ასევე მნიშვნელოვანია ისტორიაში მოხდება კომპლექსური დავალების შედგენა, წყაროებზე დაყნობით მოხდება ანალიზი ქართველი და ებრაელი ხალხის თანაცხოვრების შესახებ ქართულ მიწაზე, გეოგრაფიის საგანში მოხდება რუქის შედგენა, კულაში, დაბა კულაშის რუქის შედგენა, სადაც დატანილი იქნება ის უბნები კულაშის, სადაც მასიურად იყვნენ დასახლებული ებრაელი ხალხი, ასევე იქნება დატანილი ხალხთა მეგობრობის მუზეუმი, რომელიც კულაშის ტერიტორიაზეა, სინაგოგა, რომელიც კულაშის ტერიტორიაზეა და ასევე სასაფლაო კულაშელი ებრაელების. ასევე ხელოვნების საგან ხელოვნებაშიც მოხდება ანალიზი სინაგოგას არქიტექტურული მნიშვნელობის შესახებ და გაესმება პარალელები ქართულ ეკლესიასთან, შედარება მოხდება. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ მუსიკაშიც გაკეთდება კომპლექსური დავალება და აქ გავაკეთებთ ანალიზ ტრადიციული ებრაული მუსიკის შესახებ. მესამე აქტივობა, ყველაზე მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, ციფრული არხების საშუალებით ასთა ურთიერთგაზიარება და გამოხმაურება. მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი შემდეგ 13 მახასიათებლებიდან ის აერთიანებს შემდეგ კომპონენტებს: თემთან გარე, სასკოლო საზოგადოებასთან თანამშრომლობა და კომუნიკაცია. მინდა გითხრათ, რომ ამ ციფრული არხების საშუალებით ჩვენ როგორც კი დავიწყეთ პროექტზე მუშაობა, დავდეთ რეკლამა ჩვენს სოციალურ გვერდზე, სკოლის სოციალურ გვერდზე, სადაც ვიუწყებოდით, რომ ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში სკოლა ახორციელებდა აი ამ პროექტ კულტურული მემკვიდრეობის დაცვა და ეხებოდა ორი ერის ურთიერთობას. ძალიან დიდი გამოხმაურება ჰპოვა, მინდა გითხრათ, აი ამ ჩვენმა რეკლამამ და ყოველ დღე ათობით ებრაელი შემოდის ჩვენთან კავშირზე, წერს თავისი ესე იგი მადლიერებას, იგონებს იმ ურთიერთობებს, იმ სიყვარულს გამოხატავენ, რაც მათ ამ წლების შედეგად გულში დარჩათ და აკავშირებთ. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ გარდა მაგათი გარდა ებრაელებსა, ძალიან ბევრი ქართველი კურსდამთავრებული თავისი პროფესიიდან გამომდინარე თავაზობს ძალიან დიდ დახმარებას, ჩართულები არიან, გვაწოდებენ სხვადასხვა მასალებს, რაზეც უკვე დიდი ხანია ვმუშაობ და როგორც უკვე აღნიშნე, მე 10 წლების წინ ებრაელი და ქართველი ხალხი ქართულ მუწაზე ცხოვრობდა კულაში და აი დაბა კულაში ახლა თქვენ ხედავთ, დარჩენილია, შემორჩენილია ებრაელთა საცხოვრებელი სახლები, რომელსაც დიდი რუდუნები თულიან, მინდა გითხრათ, ქართველები. და აი ერთი მე აღნიშნე, რომ 70 ძალიან დიდი რაოდენობა ებრაელებსაც სწორედ ჩვენ სკოლაში სწავლობდნენ და მინდა ვთქვა, რომ უკვე ნაწილი მონაცემები დათვლილი აქვს მათემატიკის კათედრას და მუშაობენ კომპლექსურ დავალებაზე და აღმოჩნდა, რომ 70% ყულაშელი ებრაელების მოსახლეობისა სწორედ ჩვენ სკოლაში დადიოდნენ და ამ გამოხმაურებების დროს ერთ-ერთმა ოჯახმა თემიდან, ჩვენი სოფლის თემიდან მოგვაწოდა ფოტო, სადაც 1970-71 წელს არის გამოსაშვები კლასი და 25 მოსწავლიდან მინდა გითხრათ, რომ 17 გახლავთ სწორედ ებრაელი. როგორც მოგახსენეთ, რიგი მიზეზების გამო ქართველ ებრაელებს მოუწიათ საქართველოს დატოვება და მათ შორის იყვნენ კულაშელი ებრაელები. მე მინდა გითხრათ, რომ ისინი ყოველწლიურად აქტიურად დადიან ჩვენ სკოლაში, მოდიან მაის-ივნისის თვეში და დიდი სიყვარულით მოიხსენიებენ თავის კლას, თავის შემოდიან, ეფერებიან, თავიანთ მერხს ეძებენ მასწავლებლებს, თავიანთ მეგობრებს და დიდ სიყვარულს იჭერენ ჩვენს მიმართ. და ეხლა რაც ჩვენ ეს რეკლამა დავდეთ და დიდია, ძალიან დიდი მოხმაურება ყოვა ამ პროექტმა, მინდა გითხრათ, რომ თუ პანდემია ხელს არ შეგუშლის, ძალიან დიდი ნაკადი მაის-ივნისის თვეში ებრაელებისა აუცილებლად ჩამოვლენ და იციან, რომ პრეზენტაცია, რომელიც იგეგმება ივნისის დასაწყისში, სურვილი აქვს, თუ ამის საშუალება იქნება და პანდემია არ შეგუშლის ხელს, აი ამ დიდ უზარმაზარ პრეზენტაციაშიც მიიღონ მონაწილეობა. თუ არა და აუცილებლად შეძლებენ, რომ პირდაპირი ჩართვებით აი ამ პრეზენტაციის დროს ჩაერთონ ჩვენი კულაშელი მეგობრები.
საქართველოდან წასულმა კულაშელმა ებრაელებმა უდიდესი კულტურული მემკვიდრეობა დაგვიტოვეს. ქალაქის ცენტრში დგას, როგორც გითხარით, არის სინაგოგა, სალოცავი და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტი, რომელიც მინდა გითხრათ, პროექტის ფარგლებში ჩაერთო საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდი გულდა კავშირის ქუთაისის ორგანიზაცია და ამ ორგანიზაციის თავმჯდომარე ბატონ მერაბ კვიცარიძემ გამოეხმაურა ჩვენ რეკლამას და ჩამოსულიც იყო ჩვენთან და გვითხრა, რომ თებერვლის პირველ ნახევარში, დაახლოებით 5 თებერვლისთვის, ჩვენი თემის მოსახლეობას ამ პროექტის ფარგლებში ჩაუტარდება უფასო სამედიცინო გამოკვლევები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობ ჩვენთვის. და ბოლოს მინდა გითხრათ, რომ მართალია პროექტი მთავრდება მაისის ბოლოს, მაგრამ პროექტი, როგორც მოგეხსენება, ჩვენი ვალდებულებაა პროექტის ზრდადობაზე ზრუნვა, ვინაიდან ეს რომ ისევ მივიწყებას არ მიეცეს და მხოლოდ ისტორიის ფურცლებზე არ დარჩეს ეს ჩვენი ნამუშევარი, მე მინდა რა ჩვენმა გუნდმა, მე როგორც ლიდერმა ჩავუდექი სათავეში და დავგეგმეთ სასწავლო გეგმაში შესატანი ის პრიორიტეტული საკითხები, რომელიც ხელს შეუწყოს ამ პროექტის მდგრადობაზე ზრუნას. კერძოდ, ყოველ წელს მუზეუმების საერთაშორისო დღეს მოხდება მოსწავლეთა ექსკურსია ებრაელთა მეგობრობის მუზეუმში, რომელიც მდებარეობს სკოლაში და ეს იქნება საფეხურების მიხედვით დაგეგმილი და ყველა ბავშვი მივა და გაიგებს ამ მუზეუმის შესახებ. ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ ყოველწლიურად ებრაელთა აღდგომის წინა სადღესასწაულო დღეებში დასუფთავდება ებრაელთა სასაფლაო და სინაგოგის მიმდებარე ტერიტორია, ეს ჩაიდება სასწაულო გეგმაში და ყველაზე მნიშვნელოვანი. აქ ჩვენთან ერთად მზაობას აცხადებს ჩვენთან ძალიან ახლოს ჩვენ თემში მდებარე მეორე სკოლა, სადაც კულაშის დაბა კულაშის საჯარო სკოლა, სადაც კიდევ იქაც ძალიან ბევრი ებრაელი სწავლობდა და მათ აქტიურად ჩაერთვებიან, აი ამ აქტივობაში ყოველწლიურად ლიურად იქნებიან ჩვენთან ერთად და ეს ორი სკოლის მოსწავლეები ერთად დაასუფთავებენ ებრაელთა აღდგომის წინა სადღესასწაულო დღეებში ებრაელთა სასაფლაოებს და სინაგოგას მიმდებარე ტერიობას. აი ახლა მე მინდა გითხრა, თუ პროექტის განხორციელება რა შეუწყობს ხელს, ეს მაშინვე დავგეგმეთ ჩვენ, როცა დავწერეთ პროექტი, მაგრამ უკვე დაწყებული განხორციელებია. წვეთინებს 12 წუთი გავიდა ჩვენი პრეზენტაცია. ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ გეტყვით, რომ სასკოლო კულტურა უფრო მაღალ დონეზე ავიდა, გამრავალფეროვნდა უკვე სასწავლო პროცესი, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის მიზნით საკუთარი პასუხისგებლობა უკვე იგზნეს მოსწავლეებმა და ყველაფერმა ერთად ხელი შეუწყო, მართალია სკოლის განვითარებას შეუწყობს და უფრო მასშტაბური პროექტების განხორციელებას შევძლებთ მომავალში. რაც თავარი არ გუჩიოდით ნამდვილად თანამშრომლობით კულტურა სკოლაში, მაგრამ ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში ჩვენ შევძელით, რომ სკოლა შეიკრა როგორც ერთიანი გუნდი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ქაბატონო იზოლდა, გისმენთ. მადლობა მინდა. გესმით ჩემი გიორგი? იახლია. მადლობა მინდა მოახსენო მოხსენებელს. ძალიან ისეთი საინტერესო მოგონება ასე ვთქვათ, აღმეძრა ეხლა ჩემს გონებაში, რომელიც დაკავშირებულია 1979 წელთან. როცა თბილისში ჩვენთან მაშინ მუზეუმში ექსკურსოვლად მუშაობდი და თავდაპირველი იყო ეფრაიმ გული, გულიელაშვილი, რომელსაც ხაზერის თქვენი კულაში სკოლა ჰქონდა დამთავრებული. მან უდიდესი სიყვარული გაათვალიერა ჩვენს საგანძურია. როდესაც საგანძურში შევედი, ეხლა ცრემლები მადგება. ჩემი კურსი ჩვენ დაიწერა მან, დაიღო წაიღო. ესეც მიბზანდებოდა, მქონდა წელი პატარა ესეთი ხის სამარი, გულსამაგრი ვაჩუქე და იმ წელს ზუსტად ებრაიმ გურს უწევდა კანდიდატად იყო წარდგენილი ებრაულ პარლამენტში და მე ვთხარი, რომ აი ამ ცხენს ჩუქნი და ამ ცხენზე ამხედრებული მინდა შევძანდეთ პარლამენტში მეთქი. გავიდა რაღაც გარკვეული დრო და ახლოს წელიწად ნახევარი და ბატონ ებრაიმ ისევ ჩამორძანდა თბილისში, სპეციალურად მოვიდა ჩვენთან მუზეუმში, მომინახულა, ჩამომიტანა არაჩვეულებრივად საჩუქარად ძვირფასი წიგნები და დიდი მადლობა მითხრა, მე მართლა ცხენზე ამხედრებული შევედი პარლამენტში და თქვენ ვერ წარმოიდგენთ ყველაზე მეტად იმან გამახარა, რომ მე თითქმის
როდესაც რაღაცა სიყვარული და ის ჩემ მონატრება გამიჩნდება ჩემი მეორე სამშობლო საქართველოსიო, მე ვრთავ იმ ვიდეოს და გისმენთ თქვენო. ჩემთვის ეს რა თქმა უნდა ძალიან დიდი ბედნიერება იყო და აი ახლა თქვენმა მოხსენებამაც ისეთი რაღაც სასიამოვნო ისინი ამისთვის მინდა მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან ათეული კი არა, ჩვენ 1000 წლეულები გვაკავშირებს, 1000 წლეული მეგობრობა ებრაულ ერთთან და ერთთან, რომელსაც ყველა მსოფლიოს ყველა ქვეყანაში თითქმის იდევნებოდნენ, ჩვენთან არასოდეს, არასოდეს ამერს არაფერი არ შეხებია უდიდესი სიყვარული. ამიტომაც ისინი ყოველთვის მოიხსენიებენ ჩვენს ქვეყანას თავის მეორე სამშობლოდ. აი ამ მეორე სამშობლოს სახელითაც მე მინდა თქვენ მადლობა გადაგიხადოთ ქალბატონე ამოხსენებისათვის და ამ არაჩვეულებრივი პროექტისთვის. და ერთი თხოვნა მექნება ესეთი სურვილი, თუ თქვენ გექნებათ ამის საშუალება, რომ ჩვენ თბილისში მაისის პირველ მაისის ქუჩაზე, ეხლა მგონი გადაარქვეს სახელი, აღარ მახსოვს ზუსტად ახალი სახელი ქვია ამ ქუჩას, მდებარეობს მუზეუმი, ებრაელების მუზეუმი, რომელიც არის ძალიან დიდი კულტურის ცენტრი საქართველოში და არაჩვეულებრივი ღონისძიებები ტარდება, ძალიან მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს ჩვენ ამ მუზეუმთან და სასურველი იქნება, რომ თქვა თქვენი ბავშვებიც ამ მუზეუმს ეწვიან. არაჩვეულებრივი და ძალიან საინტერესო არის არქიტექტურულადაც და შიდა კომპოზიციაც ჩვენთან თბილისში არის აგებული სინაგოგა და ესეც რაღაც საინტერესო იქნება თემი გახორციელების ფასებისაც, რომ აი როგორც ამბობენ, ერთი ხელის გულზე დგას სინაგოგა, მეჩეთი და ქრისტიანული ტაძარი. აი ამ ამ ფასადზე თუ თქვენს ბავშვებს ამ თემას გააცნობთ, ალბათ საინტერესო იქნება და კიდევ ერთი ხორი დაასრულოთ მოხსენებისათვის. აუცილებლად. მადლობა. მადლობა. აგი, ძალიან დიდი მადლობა. კოლეგებს მიმართავ კითხები ხო არა გაქვთ ქალბატონ ეკატერინესთან? არავის კითხვა არ აქვს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ეკატერინე ასეთ საინტერესო პრეზენტაციისთვის. თქვენი თემა, ასე ვთქვათ, და პრეზენტაცია ენათესავება კულტურულ მრავალფეროვნებას, რადგან ძალიან მიხარია, რომ ჩვენ სასარგებლოდ გააკეთეთ ეს არჩევანი. ერთი სამით დავამატებთ, ბატონო გიორგი, აი უზარმაზარ პრეზენტაციას გეგმავთ ჩართვებით, ჩვენი კურსდამთავრებული გახლავთ აშტოდის ვიცე-მერი, დაწყებით საფეხურზე ჩვენთან სწავლობდა და იმ მანაც გამოთქვა მზაობა და ტელეხიდიც გვინდა მოვაწყო და ძალიან გრანდიოზული პრეზენტაცია, ფინალი. იმედია პანდემია ამის საშუალებას მოგცენ და ჩვენს ძირძველ ქართველ ებრაელთა აი იმ სკოლის ეზოში მოვაწყოთ ამ პრეზენტაციას და აუცილებლად იმას პინძლებთ. მინდა გითხრათ. ბატონო, ჩოჩიშვილმა აწია ხელი. გისმენთ ბატონო დავით. დიახ, მოგესალმებით ყველას. უბრალოდ აღარ ვაპირებდი, მაგრამ იმდენად მასტური წერდი SMS, მაგრამ იმდენად მასტური თემაა პირადად ჩემთვის, რომ ჩემი დისერტაცია უშუალოდ ეხება ქართულ ებრაულ ურთიერთობებს და მოგეხსენებათ, რომ ამ ორი ერის თანაცხოვრება ეს არის მართლაც უნიკალური სოფლიო ისტორიაში და ძალიან სასიამოვნოა, რომ აი ამ ასაკის მოსწავლეები იწყებენ უკვე ამაზე საუბარს. ეს ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია, რომ ეს ფაქტიურად ყველა ქვეყანამ უნდა შეისწავლოს და ეს არის ნიმუში, როგორც შეიძლება ორი აბსოლუტურად განსხვავებული ეთნიკური, მენტალური, რელიგიური, ლინგვისტური, ასე ვთქვათ, ადამიანების ჯგუფმა იცხოვროს ასე შეხმატკივილებულად და მოგახსენებათ, რომ ქართული ებრაული ურთიერთობა როგორც არამატერიალური ძეგლი ასე უკვე გამოცხადებული UNESCO-ს მიერ და უბრალოდ ქალბატონ ეკატერინე ჯამბურიას ტელეფონის ნომერი, უბრალოდ მე დავწერ აქ ჩემს ტელეფონის ნომერს, რომ შეიძლება რომ დაგიკავშირდებით და შემოვნებით, ძალიან კარგი იქნება. კარგით. მე უშუალოდ ჩემი კათედრის გამგე გახლავთ თვითონ ქართველ ებრაელთა ისტორიის ასე ვთქვათ ციგნის ავტორი ბატონი ედარ მამისთვალიშვილი. ჩემი ციგნით სწორედ ქართულ ებრაულ ურთიერთობებს ეხება, უბრალოდ ძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნიდან ახალი წელთაღრიცხვის მე-4 საუკუნიამდე და აი ძალიან დიდი სურვილი გამიჩნდა თქვენთან უშუალო ურთიერთობის და თანამშრომლობის. ბატონო, სიამოვნები ჩვენთვის და ძალიან მნიშვნელოვანია ეს გამოხმაურებები და ინტერესი ძალიან დიდია მოსწავლეებში, მშობლებში. სრულიად თემი არის მოცული აი ამ საქმით. მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბედნიერად გრძნობენ თავს და მიხარია, რომ გაამართლა ამ პროექტმა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა თვითონ პროექტს, რომ აი ესეთი მარგალიტები წარმოაჩინა უშუალოდ აი ამ. მადლობა. მადლობა.
დიდი მადლობა ბატონო გიორგი ჩართვისთვის. დიდი მადლობა თქვენ ბატონო დავით კითხვის დასწრისთვის და აზრის გამოხატვისთვის. მოკლედ მე გამეორდები ქოთნე კატერინე რა ქვია ქალბატონიზოვ და სიტყვებს. ჩვენთან მართლა ძალიან საინტერესო მუზეუმი არის, ბაზოვის სახელობის მუზეუმი არის, რომელიც განახლებულია მთლიანად და თანამედროვე მუზეუმი არის გაკეთებული და კარგი იქნება თუ კი მოხერხდება და გამოიყენ თქვენს მოსწავლეებს. და მოქმედი სინაგოგა არის, რომელშიც ასევე ლოცვის დროსაც კი უშვებენ მნახველებს. მე ჩემი მოსწავლეები მაგალითად ყავს შეყვანილი და გვინახავს როგორც ინტერიერი, ასევე ექსტერიერი და შესაბამისად და ძალიან საციანი და საინტერესო პროცესია. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ ჩვენს სასარგებლოდ გააკეთეთ, ასე ვთქვათ, ეს პრეზენტაცია და არ გადაინაცვლეთ კულტურულ მრავალფეროვნებაში. კარგი, გადავიდეთ შემდეგ პრეზენტაციაზე. ქალბატონი ნინო ქუმსიაშვილი, ქალაქ თბილისის 190-ე საჯარო სკოლა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. როგორც ბატონმა გიორგი აღნიშნა, მე ვარ 190-ე საჯარო სკოლის ხელოვნების მასწავლებელი. და მე ჩვენ დირექტორს დიდ მადლობას გადავხდი, რომ მომცა საშუალება მე თანაბრად წარმედგინა ჩვენი პროექტი. და ახლა არ გიდგენთ ერთი წუთით გავხსნი. გაზიარდა უკაცრავად? კია, გაზიარდა. კი ხო, ძალიან კარგი. შევინარჩუნოთ იდენტობა და თვითმყოფადობა. რატომ მაინც და მაინც კულტურული მემკვიდრეობა, რატომ გადავწყვიტეთ ეს ყველაფერი? კულტურული მემკვიდრეობა ცხადია, ეს არის საფუძველი, რომელიც გამოძრავებს, გვიბიძგებს წინსვლისაკენ და იდენტობას განაპირობებს ჩვენსას. ეს არის გენეტიკური გამოცდილება, ისა და ინდივიდუალის წყარო, რომელსაც სჭირდება გაშიფრვა, გაცხადება და მომავალი თავისათვის გადაცემა. სხვადასხვა თითოეულ მოქალაქეს უნდა ჰქონდეს გასნობიერებული თავისი როლი, პასუხისმგებლობა და უფლება მემკვიდრეობის დაცვისა და პატრონობის საქმეში. და სხვადასხვა ეროვნული სასწავლებლებმა ჩვენი გვეუბნება, რომ ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობის პატივისცემა და მათ დაცვაზე ზრუნვა ქვეყნის განვითარების ერთ-ერთი მთავარი წინაპირობაა, იგივეთ უწყობს პატრიოტი, პასუხისმგებლიანი მოქალაქის აღზრდას. ასე შემდეგ აღარ შეგაცნებ თავს ეროვნული სასწავლებლების მოცემული დებულებს, ამას ყველა იცნობთ. რატომ ჭირდება დაცვა კულტურული მემკვიდრეობის? ის არაა მუდმივი, მის წინაშე არის საფრთხეები, რომლებიც როგორც ბუნებრივი, ასევე ადამიანური ფაქტორებით შეიძლება იყოს განპირობებული. სამწუხაროდ საზოგადოება ხშირად ვერ აცნობიერებს კულტურული მემკვიდრეობის მნიშვნელობას და ჩვენმა გამოსილებამაც აჩვენა, რომ ჩვენ სასკოლო საზოგადოებაში კულტურული მემკვიდრეობის მისი დაცვის შესახებ ინფორმაციის ნაკლებობა არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების მიმართ უძველესი დამოკიდებულების ფაქტებიც. და რა შეუძლია სკოლას? ჩვენის აზრით, სკოლა შეუძლია ასწავლოს ხებს და ამ გზით უზრუნველყოს მემკვიდრეობის სოციალური უნარიანობა. სწორედ ამიტომ კულტურული მემკვიდრეობის დაცვა მესამე თაობის ეროვნულ სასწავლებლებში ერთ-ერთი პრიორიტეტული თემაა და სკოლის საერთო კულტურის მნიშვნელოვანი ნაწილი. მასნობიერებით რაიმე ზემოთქმულს გადავწყვიტეთ საკუთარი მოგდალებული ძვლის შეგვეტანა წინაპართა მემკვიდრეობის დაცვაში. სწორედ ამიტომ განვიზრახეთ პროექტის განხორციელება კულტურული მემკვიდრეობის დაცვის თემაზე, რომლის ფარგლებში ჩვენ შევძლებთ მივცეთ ჩვენს მოსწავლეებს შესაბამისი ცოდნა, ჩამოვყალიბოთ შესაბამისი უნარები და დამოკიდებულებები, გავზარდოთ საზოგადოებრივი ინტერესი აღნიშნული თემის მიმართ, განახორციელოთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვითი კონკრეტული ღონისძიებები. საწყის ეტაპზე ცხადია შეიქმნა ჯგუფი, ხელმძღვანელი მე ვარ. გაიჭედა თქვენი ხმა ბატონო გოჩი. არის მის ხომ? არის მის? კი არის მის, გაიჭედა მისი ხომ? თვითონ რა თქო, რაღაც იქ მოხდა ეტყობა ინტერნეტში.
იქნებ ტელეფონით შეეხმიანოთ გიორგი. ალბათ ინტერნეტის პრობლემა აშკარად. მეტყობა. ვესაუბრე და რაღაცა პრობლემა არისო და შემოვალ ამწუხ. დაველოდოთ, თუ არ შემოვიდა 1-2 წუთის განმავლობაში, გადავიდეთ შემდეგ პრეზენტაციაზე და შემდეგ ისე დავუბრუნდეთ ბატონობჩის. აგერ დაგვიბრუნდა ბატონი გოჩა. ამის მოგიხდით რაც რატომღაც ტექნიკური ხარვეზებია და კი ბატონო არ ვართ ამისგან დაზღვეულები გოჩა. ადგილიდან გავაგრძელებ საიდანაც შევწყვიტეთ. ცხადია მუშაობა დაიწყეთ პროექტის დაგეგმვით, შეიჭა სამი ნიჯგუფი. პროექტი გაიყო სამ ნაწილად, მოსამზადებელი განხორციელებისა და შეჯამების ეტაპები. და მოსამზადებელი ეტაპზე ცხადია გადავწყვიტეთ გაგვერკვია რა საჭიროებების წინაშე ვიდექით კულტურული მემკვიდრეობის დაცვის მიმართულებით ჩვენ სამ ბიზნეს ჯგუფში შეიძლება შესაბამისი ინსტრუმენტები გაიწერა აქტივობები დროში საჭიროებების დადგენის შემდეგ მათი გათვალისწინებით დაიგეგმა ვებინარები რომლებზე სწორედ საჭიროებიდან გამომდინარე აქცენტები იქნებოდა და ამ ვებინარების დანიშნულება უნდა ყოფილიყო სამ ბიზნეს ჯგუფის ინფორმირებულობის დონის გაზრდა მათი დამოკიდებულებების შეცვლა პროექტის თემასთან დაკავშირებით. ცხადია პირველ რიგში ვიფიქრეთ სასწავლო ბიზნესზე პროექტის კავშირზე ეროვნულ სასწავლო გეგმასთან და გამომდინარე აქედან დაიგეგმა და დროში გაიწერა საპროექტო თემაზე კომპლექსური დავალებების შექმნა და შესრულება. საბაზო საფეხურის ყველა გლაში შეიქმნება და შესრულდება თითო კომპლექსური დავალება ისტორიაში, ხელოვნებაში, უცხოენებში, ქართულ ენასა და ლიტერატურაში. ზოგადად პროექტის არსიდან გამომდინარე ვიფიქრებ კონკრეტული პრაქტიკული ღონისძიებების გატარებაზე. დაგვიგეთ სკოლის გაზეთისა და ვიდეო რგოლის დამზადება, ჩვენი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვითი კონკრეტული ღონისძიებები. აქ დასუფთავდება ძეგლების მიმდებარე ტერიტორიები, განთავსდება საინფორმაციო ბანერები, გაზეთი, ვიდეო რგოლი და ღონისძიების ამსახველი მასალები განთავსდება ინტერნეტ სივრცეში, შეიქმნება ბლოგი კულტურული მემკვიდრეობის თემაზე. ჩვენ შევარჩიეთ აქ ჩვენ ტერიტორიაზე ასეთი ორი ესეთი ძეგლი, კაცხის სვეტი და სვერის ციხე. ეს სლაიდები ასახავს მათ მდგომარეობას. ხოლო შემაჯამებელ ეტაპზე დაიგეგმა კონფერენცია, რომელზეც დაწვრილებით მიმოვიხილავთ პროექტის განხორციელებას. მნიშვნელოვანია პროექტის მიმდინარეობის შეფასება და გამომდინარე არხედან პროექტის განმახორციელებელმა ჯგუფმა იფიქრა მონიტორინგის ფორმებზე და ინსტრუმენტებზე. დაიგეგმა შუალედური და საბოლოო მონიტორინგი. გაიწერა დროში აქტივობები და შეიქმნა კალენდარი და ცხადია შექმნით პროექტის ბიუჯეტიც. მუშაობის პროცესში ვასნობიერებდით იმას, რომ აქტივობების მეტი წილის განხორციელება ქვეყანაში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე მოგვიწევდა დისტანციურ რეჟიმში, ვითვალისწინებდით შესაძლო რისკებს და ეს რისკები დაჯგუფდა შიდა და გარე ფაქტორების გათვალისწინებით. პროექტის მუშაობის დროს ფიქრობით გაგვიზარდა ჩართული მხარეების რაოდენობა,
პროექტი ჩართულია სასწავლო კათედრების საბაზო საფეხურის მოსწავლეთა თვითმმართველობა, სკოლის ადმინისტრაცია, მოსწავლეთა მშობლები და პროექტში მონაწილეობას ასევე ღებულობს ადგილობრივი თვითმმართველობა ჭიათურის მუნიციპალიტეტის განვლობის სახით. ვიფიქრეთ პროექტის მდგრადობაზედაც და შესაბამისად გაიწერა პროექტის შემდგომი აქტივობები. შემდეგ ეტაპზე ვეღმავთ მოვიცოთ არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები. პროექტის მუშაობის პროცესში ჩვენ ჰქონდა ჯგუფი და დიდი დახმარება გაგვიწია ჯგუფმა, ამ ჯგუფს ხელმძღვანელობდა ბატონი გივი ვაგნიძე და ამ ჯგუფის შეხვედრებზე დაწვრილებით მიმოვიხილავდით ყველა საკითხს, ვიზიარებდით და ვაზიარებდით გამოცდილებებს, რეგულარულით რეკომენდაციებს. ამ ეტაპზე ნაწილი აქტივობებისა განხორციელებულია, კეთოდ დასრულებულია საჭიროებების კვლევა, პლატფორმა Teams-ში შეიქმნა ჯგუფები საბაზო საფეხურის მოსწავლეებისა და მათი მშობლებისათვის. ამ ჯგუფების საშუალებით მათ მიეწოდათ შესაბამისი კითხვარები და შემდეგ გამოკითხვის ანალიზის საფუძველზე განისაზღვრა პროექტის პრიორიტეტული მიმართულებები. ახლა დაგეგმილია უკვე ვებინარების ჩატარება, უკვე მზადაა ეს ვებინარები და მომდევნო კვირაში ჩვენ ამას ჩავატარებთ. იმეც ვიტოვებთ, რომ აი მონაწილე მხარეების აქტიური ჩართულობით პროექტი წარმატებით განხორციელდება და ამით ჩვენს მოგზაურობაში შევიტანთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვისა და ზოგადად სასკოლო თემში დემოკრატიული კულტურის დამკვიდრების საქმეში. მადლობა ყურადღებისათვის, მოდით ერთით იმ ტექნიკური ხარვეზებისათვის, რომელიც ჰქონდა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გოჩა, თქვენ ჩაედით, ის თქვათ, ამ თავის ხარვეზიან და ჩაედით რეგლამენტში. ისმენთ ქალთან ისობდა. მოკლედ დღეს ჩემი ასე ვქოთ, ჩემი დღეა. ბატონო გოჩა, დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ჩემი ცხოვრების გარკვეული ნაწილი დაკავშირებული არის თქვენს კუთხესთან. თქვენ ალბათ მოგიხსენებათ წლების მანძილზე დინარე ჯროჭოლას ხეობაში არსებულ გამოქვაბულებს, ესე იყო ზუძუანას გამოქვაბული, სამელეკლდე, სამერცხლეკლდე, აქ გათხრებს ატარებდა ბატონი დავით უშაბრამიშვილი. ჩემი სტუდენტობის წლებიდან მოყოლებული, მე მასთან როგორც არქეოლოგი ისე ვმუშაობდი, თითქმის 6 წლის მანძილზე მაგ ხეობაში ზაფხულს ვატარებდი. ცხოვრობდი თხომე ზოდის სკოლის შენობაში, ის იყო ჩვენი ბაზა, ასე ვთქვათ, და ძალიან ტკბილ და ისეთ სასიამოვნო მოგონებად მაქვს ეგ ხეობა. ხლა მე მოხარული ვარ იმისა, რომ თქვენ ჩვენივრად წარმოაჩინეთ ეს თქვენი პროექტი და რაღაცნაირად ციცეთი გულში ის გამიჩნდა სურვილი იმისა, რომ იქნება და სამომავლოდ თქვენი ბავშვები დაინტერესდნენ აი ამ გამოქვაბული ამ ძეგლებით. ეს არის ის არაჩვეულებრივი უმნიშვნელოვანესი ისტორიული ძეგლები, რომელშიც პალეოლითის ხანის ადამიანის ნამოსახლარები გავთხარეთ ჩვენ და არაჩვეულებრივი მასალა იქნება მათ აღმოჩენილი. ეს მასალა დღესდღეობით წარმოდგენილი არის ჯანაშიას სახელობის, უბრალოდ საქართველოს ეროვნულ ჩვენ გავერთიანდით და საქართველოს ეროვნულ მუზეუმის არქეოლოგიის ფონდებში. ისე რომ საინტერესო იქნება თქვენი ბავშვებისთვის, თუ კი დაინტერესდებიან, იმიტომ რომ საქართველოში საჩხერეში და ეს თქვა დინარეს ნაპირას არსებული გამოქვა ფარდულები უბრალოდ არის პარალელური მასალა ჭიათურაში არსებული აი ამ გამოქვაბულში მოპოვებული მასალის, იმიტომ რომ ეს არის სოფლიო მნიშვნელობის ცენტრი, სადაც აღმოჩენილი იქნა პალეოლითის დროის ადამიანის ნამოსახლარები. თუ თქვენი ახალგაზრდები დაინტერესებენ და დაინტერესებთ, ძალიან კარგი იქნება, მათ შეუძლიათ მასალაც მოინახულონ, რომელიც ჩვენს მუზეუმში, ეროვნულ მუზეუმში არის დაცული და შეიძლება საერთოდ რაღაც საინტერესო გამოვიდეს სამომავლოდ. რა შეეხება ახლა დღემანდელ თქვენს აი ამ პრეზენტაციას, მე მოხარული ვარ იმისა, რომ აი ეს ორი არაჩვეულებრივი ძეგლი აგირჩევიათ, რომელიც მართლა ასევე უნიკალურია, განსაკუთრებით კაცხის სვეტი. ეს არის არ ვიცი მე საოცრებათა შორის საოცრება. მე როდესაც პირველად მივედი და დავდექი, ვერაფრით ვერ წარმომედგინა, როგორ შეიძლება მითქი ეს ადამიანის ხელს შეეკბას. ეს ჩემთვის პირადად ესეთ საოცრების შთაბეჭდილება დატოვა კაცხის სვეტმა. ისე რომ, რა ვიცი, დიდი მადლობა მინდა გადაგეხადოთ მოხსენებისათვის და ამ ჩემთვის სასიამოვნო მოგონებისათვის, რომელიც წლების მანძილზე მაკავშირებდა ჭიათურის ხეობასთან. მადლობთ, აუცილებლად გავითვალისწინებთ თქვენს რეკომენდაციებს. დიდი მადლობა. მადლობა, ქალთან იზოლდა. ჩვენს კოლეგებს ხო არ აქვთ კითხვები?
თუ ვინმე აქვს ხელისაწერით მანიშნეთ და ჩაგირთავთ მიკროფონს. კარგი, არავის არ აქვს კითხვა, ბატონი გივი გაგნიძე იწერება, გოჩა შუბითიძე, კარგი პრეზენტაცია იყო, წარმატებებს გისურვებთ. ბატონო გოჩა, მე მაინტერესებს, დამთავრდა სარესტავრაციო სამუშაოები კაცხის სვეტზე? კაცხის პრინციპში დასრულებულია, პატა რაღაცები დარჩა, პრინციპში მზადაა ყველაფერი. თითქმის ბოლომდე გავიდნენ თითქმის. კი, და უნიშნელი რაღაცები დარჩა, ძირითადად დასრულებულია სამუშაოები. მე შარშან ვიყავი მან ოქტომბერში და საკმაოდ აქტიურ პროცესში იყვნენ, ასე ვთქვათ, რესტავრაციის. კალბატონი აბრამიშვილი სალომე წერს, მიხარია, რომ მეზობელ მუნიციპალიტეტში ანალოგიური პროექტი მიმდინარეობს და შეგვიძლია ვითანამშრომლოთ კიდევაც, ბატონო გოჩა. დიდი მადლობა შეგესმიანებით. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. გადავიდეთ მაშინ შემდეგ პრეზენტაციაზე და ქალბატონი ნანა ნარიმანაშვილი არის გიორგი ლეონიძის სახელობის საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ პატარძეული საჯარო სკოლა. მოგესალმებით. ჩვენი სკოლა ახალი სკოლის მოდელში გასულ სასწავლო წელს ჩაერთო და მას შემდეგ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელეს. დღეს ჩვენი სკოლისთვის მნიშვნელოვანი დღეა, რადგანაც ძალიან დიდი პატივი მაქვს წარმოადგინო ჩემი სკოლა თქვენ წინაშე პროექტით „ვზით განათებული 1000 წლეულები“. პროექტის სახელწოდება არის სიმბოლური, რადგანაც ავიღეთ ცნობილი მეცნიერის და არქეოლოგის ბატონი ჯურხან ნადირაძის წიგნის სათაურიდან, რომელიც საჩხერის მუნიციპალიტეტში სოფელ საერხის არქეოლოგიურ გათხრებს და უნიკალურ აღმოჩენებს ეხება. პრიორიტეტულ მიმართულებად ავირჩიეთ კულტურული მემკვიდრეობები, რადგანაც ჩვენი სკოლა ისტორიულად მნიშვნელოვან ადგილას მდებარეობს. ამ ტერიტორიაზე აღმოჩენილი ნივთები მსოფლიო მნიშვნელობისა და ძველი წელთაღრიცხვით მე-6 პირველი საუკუნეებით თარიღდება, ხოლო ბატონი ჯურხა ნადირაძის სახელი ჩვენ სკოლას 2014 წელს მიენიჭა. მოგახსენებათ, საქართველოს უდიდესი ისტორიისა და კულტურის მქონე ქვეყანაა, თუმცა თანამედროვე სამყაროში ხშირად ყურადღების მიღმართ რჩება ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორიცაა კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნება. მართალია, არაერთი საერთაშორისო თუ ქართული ორგანიზაცია მუშაობს ქართული მემკვიდრეობის შენარჩუნების საკითხზე, მაგრამ მაინც უხვად გვაქვს საქართველოში მიეწყებული მსოფლიო მნიშვნელობის ძეგლები. ამიტომაც პროექტის ფარგლებში გვინდა საერთის როგორც უძველესი ანტიკური ხანის ქალაქის ისტორია გამოვამზეუროთ და მომავალ თაობებს დაუტოვოთ. მოგეხსენებათ, ძალიან დიდი დრო გავიდა მაგ შემდეგ, რაც საერთეში ცნობილ არქეოლოგთა ექსპედიცია მუშაობდა და არქეოლოგიური გათხრები მიმდინარეობდა. ამიტომაც თემში ჩატარებულმა კვლევამ გვიჩვენა, რომ ამ მოვლენის მიმართ ცნობიერება და ინტერესი ძალიან დაბალია. არქეოლოგიური გათხრების ადგილს კი იშვიათად თუ სტუმრობს ვინმე. ჩვენი პროექტის მთავარი მიზანია მოსწავლეებში გაიზარდოს თვითშეგნება, გაიაზრონ საკუთარი ქვეყნის ხელოვნების ისტორია და გაუჩნდეთ პატივისცემის გრძნობა ქართული კულტურის მიმართ. პროექტმა ხელი უნდა შეუწყოს მოსწავლეებში სამოქალაქო ცნობიერების განვითარებას, კულტურული მემკვიდრეობისა და საზოგადოების წინაშე საკუთარი მოვალეობის და პასუხისმგებლობის გაცნობიერებას. ასევე ძალიან დიდი სურვილი გვაქვს საერთის არქეოლოგიური გათხრების ადგილის პოპულარიზაცია მოახდინოთ და ტურისტებისათვის მიმზიდველ ადგილად გადავაქციოთ. საგანმანათლებლო დაწესებულებებიდან არქეოლოგიური გათხრების ადგილზე შემეცნებითი ტურები მოვაწყოთ. სკოლაში უკვე დავიწყეთ ამისი გაკეთება და ეს არის სპეციალურად გამოყოფილ სივრცეში ვაწყობთ კლას მუზეუმს და ასევე შევისწავლით სოფლის ტოპონიმიკურ და ონომასტიკურ მასალებს, რომელიც მოიცავს ჰიდროდინამიკას, აგრონომიკას, გეომორფოლოგიას, ონომასტიკას და ამ თვალსაზრისით ძალიან მდიდარი აღმოჩნდა სოფლის საერთე. პროექტში აქტიურადაა ჩართული ჯგუფი, რომელიც 7 მასწავლებლისგან შედგება. უპირველესად ესენი არიან საზოგადოებრივი მეცნიერებების კათედრიდან, ასევე ესთეტიკური აღზრდისა და სხვა კათედრებიდან. მოცემულ ეტაპზე მიუხედავად ქვეყანაში არსებული ფონისა, მაინც მოახერხეთ ბევრი აქტივობის განხორციელება. როგორც დაგეგმილია, ბევრი ინიციატივა და აქტიობა განხორციელდება სასწავლო წლის დასასრულამდე და მანამდე შევიხედოთ ჩვენს მუზეუმში და თვალი გადავავლოთ განხორციელებულ აქტივობებს.
პირველი ეს რაც იყო დავიწყეთ კვლევით, ანუ ობიექტის შესახებ ცნობიერების დასადგენად დავიწყეთ კვლევების ჩატარება. კვლევებისათვის გამოვიყენეთ სხვადასხვა ინსტრუმენტები, ინტერვიუ, ფოკუს ჯგუფი, გამოკითხვა, დაკვირვება. აღნიშნული კვლევები დაგვეხმარა, რომ პროექტი მორგებული ყოფილიყო ადგილობრივი თემის და საზოგადოების ინტერესებს. შემდეგ სკოლაში გამოყავით სპეციალური სივრცე ეთნოგრაფიული მუზეუმის მოსაწყობად და შეუდექით სამუშაოებს. ამ ეტაპზე მუზეუმში განთავსდა ბანერები, სტენდები, ფოტომასალა, წიგნები ჯურხა და ელდარ ნადირაძეების ავტორობით. გარკვეულწილად შევისწავლეთ ადგილი, სადაც არქეოლოგიური სამუშაოები მიმდინარეობდა, ესენია საბადურისა და ლომინაურის გორები და შევაგროვეთ სოფლის ტოპონიმიკური და ონომასტიკური მასალები. აი აქ მე ხედავთ ახლა საერხის ანტიკური ხანის აღმოჩენებს, უფრო სწორად ახალ აღმოჩენებს, მაგრამ ანტიკური ხანიდან. ეს არის ძველი წელთაღრიცხვით მე-5 საუკუნე. უძვირფასესი და უმნიშვნელოვანესი მასალა აღმოჩენილი სოფელ საერხეში. ეს მე-5 საუკუნე, ესენია უმაღლესი ხარისხის ოქროთი დამზადებული. ეს არის საბადურის გორა, სადაც მიმდინარეობდა გათხრები. ჩვენი სოფლის ტოპონიმიკური და ონომასტიკური მასალები ამხრივაც მდიდარია. შევისწავლეთ ჰიდროდინამიკა, ძალიან წყალუხვი აღმოჩნდა სოფელი საერხე, წყაროების, ჭაროების, პატარა მდინარეების თვალსაზრისით. ასევე მრავალფეროვანი აგრონიმიკა აქვს, არის ვაკეტყეები, ვენახები, საყანე ადგილები, მინდვრები. შევისწავლეთ ასევე გეომორფოლოგია და მდებარეობა, საერხის წარმომავლობა, სახელის სახელწოდების უფრო სწორად. და ეს არის ფირი, ძალიან მნიშვნელოვანი ფირი, რომელიც ძალიან დიდი მნიშვნელობისაა, იმიტომ რომ ეს ფირი ფიზიკურად არც ეროვნულ არქივს არ ქონდა, რომელიც მოგვაწოდა იმჟამინდელმა კინოს დირექტორმა, საჩუქრად გადმოგცა და ეს არის ფირი, სადაც იმჟამინდელი ხელისუფლების წარმომადგენლების სტუმრობენ საერხეს, არიან მეცნიერ მუშაკები, არქეოლოგები, მწერლები, პოეტები და რომელსაც თავად ჯურხა მასპინძლობს. და ძალიან გთხოვთ, მოუსმინოთ ფილმს. სამწუხაროდ ხმა არის მის. არის მის ხმა? ერთი წამი ფოლიფის გამო. ყველის ხეობაში ადამიანმა ბინა დაიდო ჯერ კიდევ ქვის ხანაში და შესაბამისად ამ პერიოდის მასალა ყველა თვალსაზრისით სოფლიოს მნიშვნელობის მონაპოვრად აღმოჩნდა. ჯურხა ნადირაძის სამეცნიერო და სამწერლო მოღვაწეობაში განსაკუთრებული ადგილი ეთმობა ადრე ანტიკურ კულტურას. არქეოლოგიური დაზვერვის სამუშაოების შედეგად სოფელ საერთაში ლომინაურზე, სადაც ტაძრის სვეტის კვარცხლბე კი იპოვეს თავდაპირველად, აღმოჩნდა სხვადასხვა სახის მასალა, რომელთაგან განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ფალიკურ კულტთან დაკავშირებული საგნები, რომელთა ერთობლიობა ძველი წელთაღრიცხვის მე-6 პირველი საუკუნეებით დაემთავრა. 1968 წელს შეიქმნა ყვირილის ხეობის არქეოლოგიური ექსპედიცია, რომელსაც სათავეში ჯურხა ნადირაძე ჩაუდგა. იგი მაშინ ხელოვნების მუზეუმის წინა ფეოდალურ ხანის არქეოლოგიურ ნაყოფლებას ხელმძღვანელობდა. მოახერხა ექსპედიციისათვის საჭირო სახსრების მოძიება და საერთაშორისო საბადურის გორასზე გათხრები დაიწყო.
საბადური. ეს უცნაური სახელი აქაურმა ენუქიძეებმა შეარქვეს გორას, რადგან იქ ხშირად პოულობდნენ ოქროს ნივთებსა და სპილენძის ჭურჭელს. თავდაპირველად მიწის ზედაფენებში გამოიკვეთა სხვადასხვა ხასიათის ნაგებობათა ნაშთები, ხოლო მოგვიანებით 5-6 მეტრის სიმაღლეზე აღმოჩნდა საკულტო მოედანი, ორმო და მდიდრული აკლდამები. ეს იყო ნახევარმეტრიანი რკინის ძლავრი ლურსმებით დაჭედილი ძელებით შეკრული აკლდამები, რომლებსაც 2-მეტრიანი ქვაბრილი ფარავდა. ერთ-ერთ სამარხში, რომლის საერთო ფართობი 20 კვადრატულ მეტრს უდრიდა, დაკრძალული იყო 5 ქალი, 1 მამაკაცი და 5 ცხე. სამარხის გაწმენდისას თანდათანობით ჩნდებოდა ადგილობრივი და შემოტანილი კერები, ჯავშნის ნაწილები, ძველბერძნული ლეკითოსის ფრაგმენტები, პალმედი ჩემკული შავლაქიანი ანტიკური ჯამი და ურწყინვალისი ხელოვნებით შესრულებული საიუველირო ნაწილები. ვერცხლის დიადემა, ოქროს საყურეები, სამაჯურები, ვერცისთავიანი ყელცაბა, მინი ქანდაკებები, იმპორტული ჭურჭელი. შეძირულ ცხენებს ბრინჯაოს ლაგამთან ერთად ასმული ჰქონდათ ტახის ეშვის ფორმის ოქროს სამშენისები, ოქროს საღებავი და ბრინჯაოს ეშვანი. აკლდამაში დამარხულ მიცვალებულთა შორის აშკარად შეიმჩნეოდა ქონებრივი დიფერენციაცია, რაც ცხენების მორთულობაშიც კარგად ჩანდა. აღნიშნებელი იმისაა, რომ დიდებულები განისვენებდნენ თავიანთ მონამხეულებთან ერთად. საბადურის გორაზე გაითხარა 2000-ზე მეტი სამარხი და აქ აღმოჩენილი არტეფაქტები უჩინობლად ადასტურებენ, რომ საქმნობოს ძველი კოლხეთის საზოგადოების მაღალი წრის წარმომადგენლებთან. ეს კომპლექსები მნიშვნელოვნად ამდიდრებს და აფართოებს ჩვენს წარმოდგენას ანტიკური ხანის ქართულ კულტურაზე. საერთაში აღმოჩენილ ვერცხლის დიადემებს, რომლებიც საქართველოში მსგავს სამკაულთა განაწილი განირჩევიან თავიანთი ფორმით, უცხოურ მასალაში მათ ანალოგი არ მოეპოვებათ. გამორჩეულია სხვადასხვა ტიპის ოქროსა და ვერცხლის საყურეები, რომლებიც ადრეანტიკური ხანის ქართული ოქრომჭედლობის შედევრებს განეკუთვნებიან და ეჭვმიუტანლად ადასტურებენ მათ ორიგინალობას. ამავე ნიშნების მატარებელია ვერცისთავით შემკული ოქროს ყელსაბანი, ტანსაცმელზე დასაკერებელი ფრინველისა და ყვავილების გამოსახულებიანი ფირფიტები, უნატიფესი ოქროს ბეჭდები, ოქროს მედალიონების შემკული სხვადასხვა სიუჟეტით, მასიური ოქროს სამაჯურები, რომელთა დაბოლოებებს ვერცის გამოსახულებიანი თავები ამკობენ, მონეტები, საბეჭდავები, ცხენის შესანიშნავი აღგაზმულობა, რომელთა ერთი ნაწილი ფირფიტებით იყო გაწყობილი, ოქროს მძივები და კიდევ მრავალი სხვა. გარდა ორიგინალური მასალისა, საერთაშორისო აღმოჩნდა ძველი ბერძნული ირანული კულტურისათვის დამახასიათებელი ხელოვნების ნიმუშები, რაც ქართული კულტურის აღმოსავლეთისა და დასავლეთის ცივილიზაციებთან მჭიდრო ურთიერთობას ააშკარავს. კოლხური საიუველირო ხელოვნების ავტონომიურების კიდევ ერთ დადასტურებას წარმოადგენს საბადურის სამარხებში ნაპოვნი ოთკუთხედ განიკვეთიანი ოქროს ზოდი, რომელიც გადაჭრილია და გამზადებულია დასამუშავებლად. ჯურხას სიტყვებით რომ მოგახსენოთ, ბანის შემდეგ დასავლეთ საქართველოს ტერიტორიაზე არსად ასე უხვად მრავალფეროვნად და მხატვრულად არ გამოძევებულა ქართული ოქრომჭედლობის სიძლიერე, როგორც საირხეში. რა თქმა უნდა, სულ ეს არ იყო. ჩვენ კიდევ გვაქვს დაგეგმილი აქტივობები, ძალიან ბევრი აქტივობა განახორციელეთ და კიდევ გვაქვს განსახორციელებელი და იმეც ვიტოვებ, რომ უახლოეს მომავალში განახორციელებთ ამ აქტივობებს. მოკლედ რომ მოგახსენით, ესენია სკოლაში კლას მუზეუმის გახსნა, ლაშქრობები არქეოლოგიური ობიექტის შესწავლის მიზნით, კლას მუზეუმის განვითარების მიზნით კონსულტაციები შესაბამისი პროფესიის ადამიანებთან, არქეოლოგებთან, მეცნიერებთან, სკოლის სივრცის დაგეგმარება სამუზეუმო ექსპონატებისათვის, გიდების მომზადება მუზეუმებისათვის, სკოლასთან ბანერის განთავსება და სკოლის გაზეთის გამოცემა. მდგრადობას რაც შეეხება, იმეც ვიტოვებთ, რომ გაგრძელდება შემეცნებითი ტურები საგანმანათლებლო დაწესებულებებიდან, ჩვენ ხელს შევუწყობთ ადგილობრივი ტურიზმის განვითარებას, ამით გაიზრდება ობიექტის ცნობადობა და პოპულარობა და რაც დადებითად აისახება სკოლის პოპულარიზაციასა და მის შემდგომ კულტურულ განვითარებაზე. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მადლობა ეგა, თქვენ ხართ მეზობლად და გისმენთ.
მოკლედ დღეს ერთი ძალიან ემოციები დაპირთული დღე აღმოჩნდა ჩემთვის. დიდი მადლობა ქალბატონო ეკა აი ამ ემოციისათვის. მე ბატონ ჯურხასთან ერთად 43 წელი გავატარე ხელოვნების მუზეუმის ჭერქვეში. ჩვენ ძალიან დიდხანს ერთად მუშაობდით. მის გარდაცვალებამდე მე მასთან ექსპედიციებში მოდინახეზე, საირხეზე წლების მანძილზე ასე მონაწილეობას ვღებულობდი და დიდი მადლობა აი ამისათვის, რომ ეს ძვირფასი პერიოდი, ეს რაღაცა საოცარი სიყვარული თქვენ მოგიხსენებათ ბატონი ჯურხა როგორი იყო გამორჩეული თავისი ხასიათი, თავისი ბუნებით. ასევე ჩვენ ძალიან დიდი მეგობრობა მაკავშირეს მე ელდართან, ჩემი პედაგოგი იყო ჰასანი, ბატონ ჯურხას ერთ-ერთი ძმა. ისე რომ ძალიან დიდი მადლობა ამ ემოციისათვის. დიდი მადლობა თქვენს მუნიციპალიტეტს სკოლისათვის ბატონ ჯურხას სახელის მინიჭებისათვის. ეს იყო ჩვენთვის ძალიან დიდი სიხარული და ძალიან დიდი ბენერულსაც ჩვენი სამბავი გავიგეთ ხელოვნების მუზეუმის თანამშრომლებმა. იმიტომ რომ მართლა იმსახურებდა ბატონი ჯურხამას, რომ მთელი თავისი ცხოვრება მან თავის აი ამ უდიდეს საქმიანობას შეალია და მართლაც საირხე განსაკუთრებით გამორჩეულია იმ თვალსაზრისით, რომ როდესაც ლაპარაკი არის ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-4 საუკუნის კულტურულ ძეგლებზე, რაოდენ მნიშვნელოვანიც არის ქართული კულტურისათვის კოლხეთში, ან კოლხეთის დაბლობზე აღმოჩენილი სწორედ აი ამ პერიოდის მე-4 ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-4 საუკუნის კულტურული ძეგლები ზუსტად ემთხვევა ამავე პერიოდის საირხის ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-4 საუკუნის კულტურული ძეგლები. ისე რომ გამოდის, რომ მარტო კოლხეთი კი არ არის ამ დროს ასე დიდი კულტურის ცენტრი, რომ მის პარალელურად აი აქ სწორედ საჩხერის ხეობაში, აი აქაც არსებობს ასე დიდი კულტურული ცენტრი, როგორიც არის საირხე და როგორიც არის მოდინახე ციხე. ისე რომ ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, მართლა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თქვენი ბავშვებისათვის ამ საკითხების გაცნობა, ამასთან შეხება და აღფრთოვანებული ვარ აი იმ ვთქვათ სივრცით, სამუზეუმო სივრცით, რომელიც თქვენ პრეზენტაციაზე წარმოადგენთ. მე მგონი მსოფლიოს ნებისმიერ ქვეყანაში არსებულ სკოლას კი არა, უმაღლეს სასწავლებელს შეშურდება მის ტერიტორიაზე აი ასეთი არაჩვეულებრივი სამუზეუმო სივრცის არსებობა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ აი ამ სიამოვნებისათვის, აი ამ ძალიან ლამაზი მოგონებისათვის, რომელიც ჩემთვის უსაყვარლეს ადამიანებს უკავშირდება და მოხსენებისათვის დიდი მადლობა. მართლა ძალიან საინტერესო და ესეთი ძალიან საინტერესო არის თემატურა თავად თვითონ აი ეს საკითხი, იმიტომ რომ საირხე, როგორც გითხარით, არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანი საკვანძო ძეგლი ქართული კულტურის ისტორიაში, ჩვენ წელთაღრიცხვამდე არსებულ კულტურულ ისტორიაში. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო იზოლ და ძალიან დიდი მადლობა ყველა მსმენელს. რა თქმა უნდა, ჩვენც ვაპირებთ ამ მუზეუმის გახსნას ცოტა ისეთი მასშტაბურ ვითარებაში. იმედია, რომ მოგვეცემა ამის საშუალება წლის ბოლოს და ყველას აი ჩვენ ჯგუფს და სხვებსაც რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით მოგიწევთ და რამდენი ორგანიზებზე, რამდენი ორგანიზებზე მოგიწევთ. ხო, ბერზე მოგიწევთ. ეს უბრალოდ მაინც არ იყოს, რომ ყველგან მოвахერთ. შეთანხდებით ხალხთან ისე და ვიცი რომ ეს თქვენთვის განსაკუთრებული იქნება და გამორჩეული. ნამდვილად. დიდი მადლობა ყურადღების ისათვის ძალიან დიდი ხარ აქვს ჩვენს კოლეგებს. დიდი სიამოვნებით თუ ის სალომე აბრამიშვილი წეს, რომ მადლობა, ძალიან საინტერესო პრეზენტაცია იყო. ასევე ბატონი გივი გაგნიძე გამოგეხმაურა, კარგი იყო და წარმატებებს გისურვებთ ქალბატონო ეკი. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. კაცი კაძე, ელა დიდი მადლობა ქალბატონო ეკა, ძალიან მიყვარს თქვენი სკოლა, ჩემი მეგობარი, თქვენი მეგობარია, თქვენი კოლეგა. კარგით, მეგობრებო, გადავიდეთ მაშინ შემდეგ პრეზენტაციაზე. შემდეგი პრეზენტატორი არის ქალბატონი ქეთევან ღლონტი და ვენერა აბუსერიძე, ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩაისუბნის მეორე საჯარო სკოლა. იცით რა მინდო და ორიოდე სიტყვა მეთქვა, სანამ პრეზენტაციაზე გადავალ. აღფრთოვანებული ვარ ჩემი წინა გამომსვლელებით და ნუ არ ვიცი. დიდი მადლობა თქვენ, რომ მომეცით საშუალება აი ამდენი საინტერესო პრეზენტაცია მომესმინა. ახლა კი წარმოგიდგენთ ჩვენს მოგრძალებულ პრეზენტაციას. მე გახლავართ კიდევ ერთხელ
წარმოადგენ საკუთარ თავს. Მე გახლავართ ილია ჭავჭავაძის სახელობის ქალაქ ახალქალაქის ნომერ 3 საჯარო სკოლას წარმოადგენ. ჩვენი სკოლაც მიმდინარე სასწავლო წელს ჩაერთო ახალი სკოლის მოდელის პროექტში. სკოლაში უამრავი ცვლილება მიმდინარეობს. ერთ-ერთი მთავარი, რა თქმა უნდა, არის სკოლის ლიდერის ახალი ხედვა და სასკოლო კულტურის განვითარებასა და აკადემიური დონის ამაღლებაზე ზრუნვისთვის განსხვავებული და განსაკუთრებული მიდგომა. ამ მიზნის მისაღწევად ლიდერობის ექსპერტთან ერთად ჩვენ გარკვეული გზა უკვე გავიარეთ, დაიწყეთ სხვადასხვა მიმართულებით მუშაობა. მათ შორის, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი ეროვნული სასწავლო გეგმის პრიორიტეტულ მიმართულებებზე მუშაობა და ჩვენმა სკოლამ ამ ეტაპზე პრიორიტეტულ თემად შეარჩია კულტურული მემკვიდრეობის დაცვა. ეს გახლავთ ჩვენი პროექტის სათაური, უტყვი წარსულის დაცვით ვქმნით მეტყველ მომავალს. უცხო არავისთვის არ არის და კიდევ ერთხელ უბრალოდ გავიმეორებ, რომ სკოლა სწორედ ის ადგილია, სადაც მოზარდი ისეთ მოქალაქედ უნდა ჩამოყალიბდეს, როგორიც ზოგადი განათლების ეროვნულ მიზნებშია გაწერილი და ჩვენ აი ორი ასეთი მიზანი გამოვყავით. ქვეყნის ინტერესების, ტრადიციებისა და ღირებულებების მიმართ საკუთარი პასუხისმგებლობის გააზრება უნდა შეძლოს მოზარდმა. ამავე დროს უნდა იყოს შემოქმედი და თავად შექმნას ღირებულებები და არიცხოვროს მხოლოდ არსებულის ხარჯზე. ეს ვფიქრობთ, რომ ასევე ძალიან საინტერესოა. სამწუხაროდ, როდესაც პრობლემის იდენტიფიცირება მოახდინეთ, ჩვენ მივედით ასეთ დასკვნამდე, რომ დღეს თავს ვერ მოვიწონებთ ნამდვილად იმით, რომ ჩვენმა მოსწავლეებმა კარგად იციან თავიანთი კუთხის ღირსშესანიშნაობები, ისტორია, კულტურული ძეგლების და მათი ფუნქცია. თანამედროვეობა მათ სხვა ახალ-ახალი გამოგონებებითა და მიღწევებით ხიბლავს. ის ძველი კი მათთვის მხოლოდ სამუზეუმო ექსპონატია და მეტი არაფერი. ამისი უამრავი მიზეზია, რა თქმა უნდა. ამ მიზეზთა შორის აუცილებლად, რა თქმა უნდა, თავისთავად უნდა დასახელდეს ეს გამოწვევები, რის წინაშე 21 საუკუნე მუდმივად აყენებს მოზარდებს. გარდა ამისა, სკოლა, ოჯახი და საზოგადოება, ჩვენ ვფიქრობთ, რომ კოორდინირებულად რაღაც ერთნაირი პასუხისმგებლობით არეკიდება ამ საქმეს, ახალგაზრდობის დაინტერესებას ამ მიმართულებით. თვითონ სკოლაც არ არის დიდად გააქტიურებული, არ ტარდება ამ ტიპის ღონისძიებები, არ არის ჩართული ამ ყველაფერში თემიც ასევე, რომელიც მე ვფიქრობ, რომ მე კი არა, ჩვენ ასე ვფიქრობ ზოგადად მთელი სასკოლო საზოგადოება, რომ თემი ძალიან უნდა იყოს დაინტერესებული აი ამ საქმით, რომ პირველ რიგში მოზარდები ჩართოს ამ კუთხით, აი ამ საქმიანობაში. პროექტის განხორციელების შედეგად ჯერ მინდა გითხრათ, რომ ჩვენ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის თვალსაზრისით ავიღეთ ორი ძეგლი, ორი ციხე ქალაქ ახალქალაქში მდებარე. ერთი გახლავთ ამირანის გორაზე, მეორე თვითონ ქალაქის ციხეა. ორივე ძალიან, როგორ გითხრათ, უძველესია. ადრე ბრინჯაოს ხანის პერიოდს ეკუთვნის ამირანის გორაზე მდებარე ციხე, რომლის კვალი აი ძალიან ცოტა შემორჩენილი თითქმის დაშლილია და გვინდა, რომ რაც არის იმასაც გაუფრთხილდეთ. Ну მეორე ციხე უფრო კარგად არის შემორჩენილი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ თუ ამ პროექტს კარგად განვახორციელებთ, პროექტის განხორციელების შედეგად კულტურული მემკვიდრეობის მიმართ მოსწავლეებს აუცილებლად გაუჩნდებათ საკუთარი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის გრძნობა. მიხვდებიან, რომ თუ ისინი არიზრუნებენ წინაპრების მიერ დატოვებულ საგანძურზე, სხვა საერთოდ არ დაინტერესდება და უფრო მეტიც დაიკარგება. აი აქ ჩვენ წარმოვადგინეთ, რა ვინ და რამე რა სარგებელს მიიღებს. სკოლა მიიღებს, რა თქმა უნდა, სარგებელს იმით, რომ ის მას ეყოლება წარმატებული მოსწავლე. მშობელი მიიღებს, რა თქმა უნდა, მას ეყოლება კარგად აღზრდილი, ჭეშმარიტ ფასეულობებზე აღზრდილი და მზრუნველი შვილი და თემი თავისთავად თავისუფლად გადააბარებს ქვეყნის მოვლა პატრონობას შესაბამისი უნარჩვევებით აღჭურვილ და პასუხისმგებლობით აღსავსე ასეთ მოქალაქეს. რა იყო ჩვენი მიზანი? ჩვენი მიზანი იყო
კულტურული მემკვიდრეობის გაცნობითა და შესწავლით მოსწავლეებში მოქალაქეობრივი პასუხისგებლობის გრძნობის გაჩენა. ამისათვის ჩვენ დავისახეთ ამოცანები. პირველ რიგში მოსწავლეთა ცნობიერების ამაღლება ამ მიმართულებით, იმ უნარჩვევების დადგენა და განვითარება, რომელიც დასჭირდება ამ საქმიანობის განხორციელებას, ასევე სკოლის პრობლემების თემის ერთიანი ჩართულობა, და ძალიან მნიშვნელოვანი აი ეს ბოლო, რომ ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება, ანუ ბავშვებს უნდა დავანახოთ, რომ ძალიან ადვილად არის შესაძლებელი ძველის გაცოცხლება, გააქტიურება და მისი სხვადასხვა ფუნქციით გამოყენება. და უნდა ვაგრძნობინოთ ერთად მუშაობის ხალისი, რომელიც მე მგონი ბავშვებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეპიდემიიდან გამომდინარე და ქვეყანაში შექმნილი უკაცრავად სკოლაში რაღაცა სპეციფიკური მდგომარეობის გამო ჩვენს საკუთარ სკოლაში პროექტის განხორციელება დავიწყეთ, მაგრამ დაგვრჩა კიდევ ბევრი აქტივობა განსახორციელებელი. პირველ ეტაპზე გეგმა გავაცადეთ სასკოლო საზოგადოებას, დროში გავწერეთ, მონიტორინგის ჯგუფიც შევქმნით, ინსტრუმენტებიც გაიწერა და Google-ის ფორმის კითხვაც შევადგინეთ მოსწავლეთათვის და მოსწავლეებთან შეამსეს და მისი ანალიზიც უკვე მოხდა. ასევე დაგეგმილი გვაქვს აქტივობები, კლუბის ჩამოყალიბება, ექსკურსიები, ფოტოგამოფენა, კონფერენცია, მაკეტების კონკურსი, ადგილობრივ მედია სივრცეში მოსწავლეთა ჩართულობა, ბლოგის შექმნა და ასე შემდეგ. გვაქვს კიდევ მოკლედ მთელი რიგი აქტივობები დაგეგმილი. შედეგს ამ აქტივობებიდან რა თქმა უნდა ველით რომ ჩვენი მოსწავლეები თავდაჯერებულობას შეიძენენ, ველით რომ სკოლასაც ასევე ეყოლება უფრო მოტივირებული მასწავლებლებიც და მათი პროფესიონალიზმიც გაიზრდება. ასევე ველით რომ გაიზრდება არაფორმალური განათლების წილიც და ძალიან სასიხარულო იქნება თუ უბრალოდ ჩვენ ველით და ალბათ ასედაც იქნება რომ თემი ჩაერთვება უფრო აქტიურად სასკოლო ცხოვრებაში. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა სკოლის პრესტიჟზე იმოქმედებს და ძალიან კარგი იქნება ეს მთელი ამ კუთხის მაცხოვრებელთათვის. პროექტის მდგრადობის თვალსაზრისით ჩვენ გავითვალისწინეთ ორი ასეთი საინტერესო აქტივობა: ერთი სასკოლო კლუბის დაარსება და ბლოგის შექმნა, რომელიც იფუნქციონირებს და ხელს შეუწყობს მუდმივად მოსწავლეების ჩვენების ამაღლებას კულტურული მემკვიდრეობის დაცვის თვალსაზრისით. აქ უკაცრავად, მაგრამ მე მგონი გამომრჩა ერთი, აი ეს ძალიან საინტერესო, მინდა რომ ამაზეც გავამახვილო ყურადღება. მიგვაჩნია, რომ ჩვენი ერთ-ერთი წარმატებული ნაბიჯი პროექტის განხორციელებისას იქნება მოსწავლეთათვის ისეთი ადამიანის გაცნობა, რომელიც თავისი ჰობით დაინტერესებდა ჩვენს მოსწავლეებს და პროექტში ჩართვის დიდ სტიმულსაც მისცემდა და ჩვენ უკვე გამოვძებნეთ ასეთი ადამიანი, ეს გახლავთ ბატონი კუკური მეტრეველი, რომელიც პროფესიით თავისი სპეციალობით აბსოლუტურად სხვა არის, მაგრამ ჰობი აქვს მას ასეთი, რომ იკვლევს სამცხე-ჯავახეთის კულტურულ ძეგლებს და სოციალური ქსელის საშუალებით ძალიან დიდ პოპულარიზაციას უწევს ამ კულტურულ ძეგლებს, ტრადიციებს და ასე შემდეგ. და ვფიქრობ, რომ აი ბავშვები, რომლებიც ხშირად გარდა თავიანთი მთავარი საქმიანობისა ჰობით არიან ხოლმე გატაცებულნი, მათთვის მე მგონი ძალიან საინტერესო იქნება ამ ტიპის ადამიანთან შეხვედრა და გაცნობა და ეს სტიმულიც იქნება მათთვის. და ბოლოს მინდა დავასრულო მუდმივი მონიტორინგით, რომელიც აუცილებელია ჩვენი ამ შემთხვევაში პროექტისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა. და აქედან გამოვყოფდი დროულ უკუკავშირს, რომელიც უნდა იყოს აუცილებლად სანდო, კონსტრუქციული და სთავაზობდეს მათთვის შესაბამისი, მათთვის გულისხმობ მოსწავლეებსაც და მასწავლებლებსაც შესაბამისი განვითარების შესაძლებლობას. ანუ მონიტორინგი მხოლოდ მონიტორინგად არ უნდა დარჩეს, მონიტორინგს აუცილებლად ჭირდება აი ასეთი სანდო კონსტრუქციული უკუკავშირი. აი ძირითადად ეს იყო. უბრალოდ ბოლოს დავამატებ, რომ ჩვენ ორი კონკრეტული ციხე გვაქვს აღებული ამ ეტაპზე.
მხოლოდ ამ კონკრეტულ ციხეზე ვიმუშავებ და მომავალში რა თქმა უნდა ვერ მუშაობა გაგრძელდება. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ქავატონ თამარ ფათმეჟოდა გისმენთ. მადლობა მოხსენებელ საინტერესო პრეზენტაციისთვის. ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ეს მოხსენება იმ თვალსაზრისით, რომ აქ ერთ-ერთი ასევე უნიკალური ძეგლი ამირანის გორის შესახებ იყო ლაპარაკი. სწორედ ამირანის გორა, აი სამამავლოთ ალბათ თქვენ შეიძლება გაითვალისწინოთ, უნიკალური იმ თვალსაზრისით, რომ ამირანის გორაზე აღმოჩენილი ეს არის შუა ბრინჯაოს ხანის განათხარი მასალა, რომელიც ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-3000-ის ბოლოსა და მე-2000-ის პირველ ნახევარს მოიცავს. პარალელს პოულობს თრიალეთის ქედზე ეგრეთ წოდებულ ბედენურ კულტურასთან, რომელსაც თრიალეთის კულტურასაც უწოდებენ, ორგანულ სამარხებში მოპოვებულ მასალასთან. აქედან გამომდინარე, თქვენთვის ნამდვილად საინტერესო იქნება აი ამ თქვათ თრიალეთის მასალის, რომელიც ჩვენ არის ასევე თქვენ ყველას კარგად მოგესალმებათ, თრიალეთის თასი, თქვათ ის ვედრო თრიალეთის ცნობილი სათოს რომ უძახია, ისე რომ უამრავი რაღაც საინტერესო მასალა არის, რომელიც ასევე თქვენთვის იქნება საინტერესო ამ პროგრამის განხორციელებაში და ჩემთვის ყველაზე სასიხარულო ის არის, რომ მოგეხსენებათ, მე ძალიან კარგად ვიცი ახალ ქალაქში რა სიტუაციაც არის ამ ეთნიკური ჭიჭრელიდან გამომდინარე. იქ ქართულ ეთნოს საკმაოდ მძიმე მდგომარეობა აქვს და ამიტომ ყველაზე მთავარ და ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ეს, რომ ჩვენ ძირძველ ქართულ მიწაზე აი ის ახალგაზრდები, რომლებიც გაიზრდებიან, გაიზარდონ მაგ სულისკვეთებით, რომ იქ დამკვიდრდეს ქართული სულისკვეთება და არ იყოს რაღაცა, მე ძალიან კარგად ვიცი მანდ რა ხდება. და თქვენც ალბათ ესევე საინტერესო, თქვენი მოსწავლეები სხვათაშორის 2019 წელს ჩვენ გავაკეთეთ ძალიან დიდი ფესტივალი, ალბათ გახსოვთ ეს, ჩვენთან სტუმრად ბრძანდებოდნენ რაბათის ციხეზე, დიდი ფესტივალი რომ ჩატარდა. დიახ. თქვენი სკოლა მოსული ძალიან კარგად მახსოვს ეს, ისე რომ რაბათის ციხეც თქვენთვის ერთ-ერთი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს მაინც არის სამცხე-ჯავახეთის ძალიან დიდი კულტურის ცენტრი. მართალია სამწუხაროდ დღეს რა ციხეც დგას, ის არ არის რაც იყო თავის დროზე, მაგრამ მაინც რადგან მოხდა მისი რესტავრირება და როგორ მოხდა და რანაირად კიდე სხვა საკითხია, მაინც მნიშვნელოვანი კულტურის ცენტრი და ძეგლია. ისე რომ თქვენთვის ესეც საინტერესო იქნება ამ თვალსაზრისით ბავშვებსაც თუ დაინტერესებს. ზოგადად დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ არაჩვეულებრივი პრეზენტაციისათვის და წარმატებები მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა, გაბატონო იზოლდა, ჩვენ რა თქმა უნდა ესეც გათვალისწინებული გვაქვს, რაც თქვენ გვირჩიეთ, უბრალოდ ქვეყანაში შექმნილი პანდემიის გამო გადაწყვეტეთ, რომ რაღაც ისეთი გაგვეკეთებინა, რასაც ნამდვილად გავაკეთებდით და ხელს აქ არაფერი შეგვიშლიდა და ახალ ქალაქში თავისუფლად შეგვიძლია ვიმოძრაოთ. ასე რომ ამ პროექტს მე მგონი არაფერი არ ემუქრება. ბოლომდე მიყვანთ საქმეს. მერთმა ხელი მოგვიმართა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ხალხო იზოლდა. კითხები ხო არ აქვს აუდიტორიას? ხალხო ქუნიშვილმა ნინო მოიწერა, საინტერესოა, ხალხო თამარ წარმატებებს გისურვებთო. დიდი მადლობა. ჩვენ ახსენეთ, რომ მუშაობთ მეცნიერებთან, მაგრამ სამცხე ჯავახეთში არის ერთი ასეთი ადამიანი, გიორგი მაღრაძე, არ ვიცი იცნობ თუ არა, რომელიც ძალიან საინტერესო სურათებს, აი ისტორიული ძეგლების სურათებს დებს და კოლექციონერია. სამცხე ჯავახეთი მე პრაქტიკულად გავიცანი მისი სურათებით. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი სამსახურეობრივი მოვალეობიდან გამომდინარე, ძალიან ხშირად მიწევდა სამცხე ჯავახეთში ზოგადად ჩამოსვლა. ძალიან ბევრი სურათი, ძალიან საინტერესო სურათია, შეგიძლიათ დაიმატოთ Facebook-ზე ან დაათვალიროთ მისი სურათები, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს აღმოაჩენთ მომავლისთვის. გიორგი მაღრაძე. გიორგი მაღრაძე, ქართულად წერია თუ არსები? კი ბატონო, ჩვენ უბრალოდ ვიცნობთ კუკური მეტრეველს და ამიტომ შეგვეძლო მასთან ესე ურთიერთობა. სიამოვნებით გავეცნობთ გიორგი მაღრაძეს. ბატონო, კუკური თითნასწავლი არქეოლოგია, რომელიც ზღაპრული კოლექციას ფლობს და არაჩვეულებრივ ინტერესს. კი, ძალიან საინტერესო. ბატონო კუკური ძალიან დიდ საქმეს მომეწვა, ხელი მომმართოს და თავარი ჯამთელად იყო, ჯამთელად დადის თელს საქმეს. ასე თქვა, მადლობა და რომ პატივი მაგო, მე
ჩემ ბატონმა გიორგიმ რომ აი სულ პატაწულაწვლილი შემეტანა ამ თქვენს ძალიან დიდ საქმიანობაში. მე პირადად მოხარული ვარ ამ წამოწყების. ეს არის არაჩვეულებრივი პროექტი. შეიძლება ითქვას მე ძალიან ბევრი მიფიქრი ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ეხლა მე ორ სფეროს წარმოვადგენ. ვარ როგორც ხელოვნების მუზეუმის თქვათ, ასე ვთქვათ, წარმომადგენელი, რომლის სფეროშიც, რომლის ღვაწლსაც მე შევაწიე 59 წელი თითქმის, 59 წელი რაც მუზეუმში მუშაობდა. არანაკლები წლები მაქვს გატარებული ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ნუ როგორც პედაგოგი ისე მოღვაწეობ. აქედან გამოდინარე, ჩემთვის აი კულტურისა და განათლების ასეთი ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია და პლუს ამას კიდევ ის, რომ როდესაც მე წლების მანძილზე მიჯერ არქეოლოგიაში მოღვაწეობდი და როდესაც წლების მანძილზე დავდიოდი ძეგლებზე, ყოველთვის გული მტკიოდა ხოლმე, რომ ვგრძნობდი იმას, რომ ჩვენს ძეგლებს განსაკუთრებით ახალგაზრდების მხრიდან არ ქონდა ესეთი ყურადღება, როგორიც საჭირო იყო. და აი ძალიან გულს მტკენდა ხოლმე რაღაც წარწერები, მიწერილები და ალბათ თუნდაც ის, რომ აი ამ პროექტის განხორციელებამ გამოიღოს ის შედეგი, რომ ჩვენმა ახალგაზრდობამ საკუთარი კულტურის ძეგლების მოვლა, პატრონობა და სიყვარული გაითავისოს, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი იქნება პირადად ჩემთვის მაგალითად, რა თქმა უნდა, ალბათ თქვენთვისაც. აქედან გამომდინარე, ამ პროექტის სრულად უჭერ მხარზე ძალიან მოხარული ვარ, რომ რაღაცა პატარა მაგალითად წვლილი მეც მივიძულს ახლა აი ამ დღევანდელ ჩვენ საქმიანობაში. ყველას კარგად მოგეხსენებათ, რომ ისტორიულად კულტურას და სწორედ აი ამ საგანმანათლებლო სფეროებს ძალიან დიდი ხნის პერიოდი, დიდი ხანი აქვს ურთიერთობა. მოგეხსენება ჯერ კიდევ მესამე საუკუნიდან სოხეთის რიტორიკული სკოლის არსებობა. მე საუკუნეში სწორედ კულტურის ცენტრი გელათი იყავთო, ათასწლეულთა მონასტერი, პეტრიწონის მონასტერი იყო ცენტრები განათლებისა და ამავდროულს აკადემიური. დღემანდელ დღეს, როდესაც მაგალითად ამ დროს პარლამენტთან მიიღო კანონი კულტურის ძეგლების დაცვის საკითხებზე ეროვნული საზოგადო და აქ გამოიცნარე მერე შემდგომ უკვე იუნესკო გავთმოიშვილდა, ბოდიშს გიხდით, რა ქვია, თუ შეიძლება მიკროფონი რომ ჩართოთ. გამოიერთო მიკროფონი და ჩართე თუ შეიძლება. აბა. დიახ. ახლა ისმის, დიახ. დიახ. აქედან გამომდინარე, ახლა მე პარალელურად თქვა იმისა, რომ რადგან ჩემი თემა ეხებოდა ქართულ ნაკარგობას, ასე თქვა და აი ამ კულტურის ამ ძეგლებს, დიდი წლების მანძილზე მუშაობდი ამ საკითხზე და მე როგორც შევქმნით ჩვენ ასოციაცია, ეს გახლავთ ხალხური რეწვის პოპულარიზაციისა და განათლების ასოციაცია. ამ ასოციაციის წყალობით ჩვენ შევიტანეთ იუნესკოში წინადადება, რომ მიენიჭოს არამატერიალური კულტურის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი ოქრომკედით ქარგვას. ანუ ეს არის ერთ-ერთი ურთულესი ქარგვის ტექნიკა. ისე რომ მატერიალური კულტურის ძეგლების გარდა არამატერიალური კულტურის ძეგლების გაერთიანება აი ამ სტატუსის მინიჭება და გაერთიანება ამ სფეროში ძალიან მნიშვნელოვანია და ყველა თქვენთანგან ის მოხსენება, რომელსაც მე გავეცანი, მე ვარ აღქთოვანებული უაღრესად ბედნიერი იმით, რომ მომეცა საშუალება აი ამ საკითხს შევხებოდი. ყველა თქვენთანგან ის მოხსენება სწორედ ამ საოცრად დიდი სითბოთი, სიყვარული და ინტერესით არის გამსჭვალული. აქედან გამომდინარე, ამისთვის მინდა კიდევ ერთხელ ყველას მადლობა გადაგიხადოთ. მუშაობის პროცესში ალბათ ნახავთ, როგორ წარიმართება, რა იქნება, როგორ იქნება, მაგრამ ის რაც მე წავიკითხე, რასაც გავეცანი, თითქმის ყველა ძალიან სრულყოფილი და ისე საკმაოდ მაღალ დონეზე არის შესრულებული. ისე რომ დანარჩენს უკვე ჩვენ შრომის პროცესში, ჩვენი მუშაობის პროცესში გვიჩვენებს ყველა ფერს საქმე. დამატებას გისურვებთ. კარგი, დავიწყოთ მაშინ პრეზენტაციების წარმოგენა თავდაპირველად და პირველი რიგში არის ბატონი ქეთევან ღლონტი, თუ არ ვცდები, ხო, ერთი წამით მაინც გადავამოწმო.
Ара, გონიში ლიანა ფუტკარაძე არის. მოგესალმებით. Საინტერესო ნაყოფიერ დღეს გისურვებთ და უფლის შემწეობას ამ მეტად კეთილშობილურ და ეროვნულ საქმეში. გავაზიარე პრეზენტაციას თუ შეიძლება. აი აქ აი ამ სივრცეში მონაწილეობისთვის ყველას წარმატებას გისურვებთ. მე წარმოვადგენ სოფელ პატარძეულის საჯარო სკოლას გიორგი დონეტის სახელობის. მე გახლავართ პედაგოგი ნანა ნარიმანიშვილი. ჩვენ პროექტის ფარგლებში დავგეგმეთ ასე ვთქვათ კულტურული მემკვიდრეობის მიმართულებით განვიხორციელებინა სამუშაოები და ჩვენი თემის სახელწოდება შევარჩიეთ გიოგოგლა ლეონიძის ასე ვთქვათ ლექსიდან ეს გახლავთ მშობელ მიწაში მიდგას ფესვები და ვფიქრობთ რომ მართლაც გოგლას მშობელ მიწაში ედგას ფესვები და მინდა რომ ჩვენ ასე ვთქვათ მის ნატერფალზე მომდევნო პერიოდში ვიაროთ გავატაროთ ჩვენი მომავალი თაობა. რატომ თანამედროვე განათლების სისტემა ახალი სკოლის მოდელის მთავარი მიზანი გახლავთ დემოკრატიული ღირებულებების განვითარება მოსწავლეებში და ასევე იმ კომპეტენციების განვითარება, რომელიც ესე ვთქვათ რგოლურად ეს არის ცოდნა დამოკიდებულებები და უნარჩვები, რომელიც ერთ-ერთი უმთავრესი და უნიშნელოვანესია ჩვენი მომავალი თაობის. რატომ მაინც და მაინც კულტურული მემკვიდრეობა? ჩვენი სოფელი პატარძეული ასევე საკმაოდ დიდი და მდიდარი ისტორიის მქონე და მატარებელია და ვფიქრობთ რომ მეტნაკლებად მაინც ახალგაზრდა თაობის ცნობიერება შედარებით დაბალია და რაც შეიძლება ჩვენი მთავარი ვალდებულებაც არის რომ რაც შეიძლება ხელი შევუწყოთ ახალგაზრდა თაობას უფრო მეტად იყოს ჩართული აცნობიერებდეს პასუხისმგებლობას ცნობდეს ასაკვირველია და ასნობიერებდეს პასუხისმგებლობას აი ამ კულტურული ძეგლების მოფრთხილება მოულაში მზრუნველობას იჩენდეს და რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ასე ვთქვა ჩვენ ერთობლივად უნდა ვახორციელებდეთ. ასევე სოფელს აქვს ტურიზმის განვითარების საკმაოდ დიდი პოტენციალი, თუმცა არ არსებობს არავითარი საინფორმაციო საშუალებები და ვფიქრობთ რომ თუკი ჩვენ ამ პროექტს განვახორციელებთ წარმატების შემთხვევაში მეტნაკლებად შეძლეს ასე ვთქვათ შევიმუშავოთ ტურიზმის განვითარების რაღაც კონკრეტულ ასე ვთქვათ მეთოდებს შევიმუშავებთ და საშუალებას მივცემთ ამ სფეროს განვითარდეს ჩვენ სოფელში. ასევე განიცდის სოფელი ახალგაზრდა კადრების გადინებასაც და აი ამ პროექტის განვითარებაც სწორედაც ვფიქრობთ რომ ამ და პრობლემას ასე ვთქვათ ხელს შეუწყობს და მოაგვარებს მეტნაკლებად. დაბალია სასკოლო ცხოვრებაში მშობელთა ჩართულობა, ასევე დაბალია კათედრთა შორის, საგანთა შორის ინტეგრაცია და ფორმალური და არაფორმალური განათლების შერწყმა. პროექტის საჭიროებისათვის განვახორციელეთ შემდეგი აქტივობები. თავდაპირველად შევქმნით მართვის ჯგუფი, პროექტის მართვის ჯგუფი, სადაც მონაწილეობის სურვილი გამოთქვეს ქართული ენისა და ლიტერატურის, საზოგადოებრივი მეცნიერებების, ასევე უცხოური ენების ესთეტიკის კათედრებმა. მოახდინეთ პრობლემის იდენტიფიცირება, შევიმუშავეთ სამოქმედო გეგმა, გავწერეთ განსახორციელებელი აქტივობები და შესაბამისად რა თქმა უნდა გავთვალოთ რისკ ფაქტორები, რომლის გარეშეც უბრალოდ შეუძლებელია. და ეს რისკ ფაქტორებმაც არ დააგვიანა, განსაკუთრებულ რისკ ფაქტორად ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ეს ეპიდემია მოგვევლინებოდა, მოგვიხდა ამ მიზეზიდან გეგმის მოდიფიცირება და ჩვენი სამუშაოები მთლიანად ონლაინ სივრცეში გადავიტანეთ. პლატფორმა Teams-ში შევქმნით პროექტის სამუშაო ჯგუფი, რათა მოსწავლეებს, თვითონ მშობლებს, უფრო ასე ვთქვათ, აქტიურად შეგვიძლიებოდა პროექტის განხორციელება და ფიქრობთ, რომ ამ პრობლემასაც საკმაოდ კარგად გავართვით თავი. პროექტის მუშაობის საწყის ეტაპზე მიგვაჩნია, რომ თავარი სიახლე, რაც ჩვენ აი ამ მუშაობის პროცესში გამოიკვეთა, ეს გახლავთ კათედრათა შორის აქტიური თანამშრომლობა. ასევე მასწავლებლების და მშობლების, მოსწავლეების ერთობლივი მუშაობა, რომელსაც მეტნაკლებად შეიძლება მივიჩნიოთ, რომ ეს გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, პრობლემას წარმოადგენდა. შეხვედრაზე ხდებოდა ცოდნის გარკვეული გამოცდილების გაზიარება და რა თქმა უნდა, აი ერთობლივად ხდებოდა ახალი სამუშაოების დაგეგმა და ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი პროცესი იყო, სასიამოვნო პროცესი, რაც მთავარია.
პროექტის ფარგლებში დაგეგმილი ქონდა გვაქვს აქტივობები, ეს არის მატერიალური და არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის კვლევა. ვფიქრობ, რომ აი ამ ასე ვთქვათ ორივე მიმართულებით მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისათვის, რომ სრულყოფილად მოვახდინოთ აი ამ ასე ვთქვათ რაღაც მივიწყებული, რაღაც თვალს მოფარებული ასე ვთქვათ კულტურული მემკვიდრეობის წარმოჩენა და ასე ვთქვათ ფართო საზოგადოებისთვის გაცნობა. ეს ამ ყველაფერს განახორციელებ კომპლექსურ დავალებებს, შევიმუშავებთ ამ წრილში. ასევე მნიშვნელოვანი იქნება, რომ შევქნათ ელექტრონული წიგნი, სადაც ყველა მოძიებული ინფორმაცია განთავსდება მასში, საინფორმაციო ბუკლეტები, ვირტუალური ტური, ესე იგი აუცილებელია და მნიშვნელოვანია, რომ იყოს ბლოგზე განთავსებული, ვიკიპედიაში განთავსებული ეს ჩვენს მიერ მოძიებული მასალები. დაგეგმილია, რომ შეიქმნა სახელოვნებო კლუბები, გეოგრაფიული რუკა, რომელიც ასე ვთქვათ სოფლის ტერიტორია მთლიანად წარმოჩინდება და შევქმნათ ასევე ტურისტული მარშრუტი, რომელიც ასე ვთქვათ რომლის ასე ვთქვათ განვითარების პრეტენზიაც ჩვენ გვაქვს სოფელში. კათერების მიერ შექმნილია და შემუშავებულია კომპლექსური დავალებები, რომლებსაც ცოტა მოგვიანებით წარმოგიდგენთ. რაც შეეხება აი ამ ასე ვთქვათ სამომავლო საქმიანობას, ვფიქრობთ, რომ სოფელში ყავს არაერთი ცნობილი პიროვნება, რომელთა შესახებ ინფორმაციაც მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ მოვიძიოთ უფროს თაობაში გაბნეული, მათ მეხსიერებაში შემორჩენილი, თუ კი რამ არსებობს ასე ვთქვათ დავუკავშირდეთ და მოვახდინოთ მათი ასე ვთქვათ ნობიერებიდან წამოღება აი ამ მასალების, ასევე ვუკავშირდებით მათ ოჯახებს. მაგალითად, მაგალითისთვის შემიძლია ვთქვა, რომ როდესაც ჩვენი პროექტის ფარგლებში ასე ვთქვათ მუშაობას ვახორციელებით, ვასო ყუშიტაშვილის ოჯახს სრულიად შემთხვევით დაუკავშირდით, აღმოჩნდა მათ ძალიან დიდი სურვილი გამოთქვეს, რომ დიდი სიამოვნებით მიიღებდნენ მონაწილეობას და ისინი ფაქტობრივად დაგვიკავშირდნენ და გვითხრეს, რომ საფრანგეთშიც კი დაგვაკავშირებდნენ და ასე ვთქვათ მოხდებოდა საკმაოდ ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი კავშირი აი ამ პროექტთან მათი, და ვფიქრობთ საინტერესო ინფორმაციას მოვიძიებთ ამ მიმართულებით. ასევე შევქნით ტურისტული მარშრუტების მარშრუტს, ასევე რუკას, ვირტუალურ ტურს, რომელიც დაეხმარება უცხოელ ტურისტებს, რომელიც ძალიან მრავლად ყავს სოფელში და მეტნაკლებად დავაკმაყოფილებთ მათ ასე ვთქვათ ცნობის მოყარეობას. ასევე სახელოვნებო ტექნოლოგიების მოძიება, რომელიც ასევე მოსახლეობაში არის გაფანტული და არ არის ჩვენამდე ასე ვთქვათ ცნობილი, ჩვენთვის ცნობილი, ამას შევისწავლით და ფართო საზოგადოებას გავაცნობთ. მოხდება ადგილობრივი ქართული ტრადიციული მარნების შესწავლა და ასევე ელექტრონულ წიგნში განთავსდება. რაც შეეხება პროექტი, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ნაბიჯია ჩვენი სკოლისთვის. თვით რომ პროექტული სწავლება, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ასე ვთქვათ ჩვენ აი ამ ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში ვახორციელებთ. მნიშვნელოვანია, რომ როგორც სკოლამ, როგორც ლიდერმა პირდაპირ მოძებნოს, გამოკვეთოს თვითონ მოსწავლის საჭიროებებზე, მოარგოს ყველა ის ასე ვთქვათ აქტივობა, ყველა ის ცოდნა და გამოცდილება დაუგროვოს, რომელიც მათი საჭიროებიდან, მათი ინტერესებით შესაბამისი იქნება. რა თქმა უნდა, პროექტის მიმართულება მაქსიმალურად ხელშეუწყობს რეალური ყოფიერების სასწავლო სივრცეში ადაპტირებას, რაც უპირველესად ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული უნარებისა და კომპეტენციების განვითარებაზეა ორიენტირებული. პროექტი პრობლემების იდენტიფიცირების სტიმულატორები მოსწავლეთა ჩართულობას და მათი სწავლის მაღალი ხარისხს განაპირობებენ, ქმნის უაღრესად მიმზიდველ და საინტერესო სასწავლო სივრცეს ექსპერტული ცოდნითა და გამოცდილებით, რაც ერთგვარი გარანტია პროგრესული, ძლიერი, ფსიქოლოგიურად გამართული, ინოვატორი, მაღალ პროფესიული სირთულეებთან მებრძოლი თაობების ჩამოყალიბებაში. რა თანამედროვე მიდგომებმა, აი ამ ახალი სკოლის მოდელმა ჩვენ მოგცა იმის საშუალება, როგორც მასწავლებლებს, ასევე მოსწავლეებს, რომ სრული თავისუფლება, თავისუფლად შეგვიძლია ნებისმიერი ასე ვთქვათ ქმედების განხორციელება. ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ ინიციატივები, რომელიც ძველად ჯერჯერობით მოდიოდა ზემოდან, ყველაფერი იგეგმებოდა, ცენტრალიზებული იყო და ჩვენ არ შეგვეძლო მათი ასე ვთქვათ დირექტივების უგულვებელყოფა, დღეს
ასე აღარ ხდება და ვფიქრობთ რომ ეს ერთგვარი მონაპოვარია ყველა იდეა მოდის ქვემოდან ან მოსწავლეებიდან და ამის ნათელ მაგალითად შემიძლია თქვა ის რომ პროექტის ასე ვთქვათ მდგრადობა უკვე ჩვენ დავინახეთ და აი ხლა მოგახსენებთ ძალიან მოკლედ რომ ერთგვარად რა თქმა უნდა შეიქმნება კომპლექსური დავალებები რომელიც განთავსდება სკოლის კურიკულუმში ასევე ყველა ის რესურსი რომელიც აი ამ პროექტის ფარგლებში შეიქმნება ასევე ასე ვთქვათ ბინას დაიდებს სკოლის კურიკულუმის სივრცეში ელექტრონულ ბიბლიოთეკაში და მოსწავლეებმა უკვე გაწერეს დაგეგმეს ასე ვთქვათ სამომავლო ნაბიჯები რომელიცაც პროექტის დასრულების შემდეგ განახორციელებენ ეს გახლავთ საზაფხულო ბანაკის შექმნა მათ უნდათ რომ აი ამ პროექტის ფარგლებში შეძენილი ცოდნა და გამოცდილება მაქსიმალურად გააცნონ თავიანთ ასე ვთქვათ თანატოლებს და უკვე მათ ადგილიც კი შეეჩეულიათ სად შეიძლება განახორციელონ მოაწყონ ეს საზაფხულო ბანაკი ასევე სურვილი აქვთ რომ სკოლის ტერიტორიაზე გაიხსნას მხარეთმცოდნეობის მუზეუმი ასევე დაგეგმილია ღია ტიპის მინი ტრადიციული მარნის შექმნა და რამოდენიმე ასე ვთქვათ ვენახის გაშენებაც კი რომ თუნდაც აი ეს ვაზის კულტურის ტრადიციის ასე ვთქვათ მოვლა პატრონობის თუნდაც ეს მცირე ასე ვთქვათ ისტორია შემოუნახონ მომავალ თაობას და ასწავლონ და საბოლოო ჯამში ასევე იგეგმება დოკუმენტური ფილმის შექმნა სადაც თავი მოეყრება მატერიალური და არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობით ასე ვთქვათ შესახებ მოძიებული ინფორმაცია სადაც ასე ვთქვათ ტურისტებისთვის თუნდაც ფართო საზოგადოებისთვის იქნება ასე ვთქვათ მომავალში დაინტერესებული პირებისთვის ცნობილი ეხლა მე წარმოგიდგენთ კომპლექსურ დავალებებს რამოდენიმე ნიმუშს რომელიც გახლავთ აი ეს არის მე-6 კლასის მოსწავლის ბარბარე უსტიაშვილის მიერ შესრულებული ბუკლეტი სადაც მას აქვს სამი მცირე ტაძრის ასე თქო მცირე ისტორია სამი ტაძრის შესახებ მას ის აგრძელებს რა თქმა უნდა ამ საკითხებზე მუშაობას ჩვენ დროს გადავაც უკვე და რაც შეიძლება შემჭიდროვებული. აი, მაშინ აი ხლა სულ ერთ ციგნს გაჩვენებ, ჩვენ უკვე მოვავზადეთ რამოდენიმე ელექტრონული ციგნიც, სულ მაგალითად აი პატარძეულის ისტორიას გაჩვენებ სულ ერთი წუთი და ასეთი ასე ვთქვათ რამოდენიმე გვაქვს. აქ თავმოყრილია პატარძეულის ასე ვთქვათ ხუროთმოძღვრული ძეგლების შესახებ მცირე ინფორმაციები მოსწავლემ თავისი ესე ვთქვათ გადაღებული ფოტოები თავიანთი შექმნილი თუნდაც ინფორმაცია მოძიებული მათ მიერ მცირეა მაგრამ ფიქრობთ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანია და ერთს გაჩვენებთ მე აღნიშნე რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი იყო წინა ანუ ოჯახის ანუ მშობლის ჩართულობა და აი ერთს გაჩვენებთ კიდევ ერთს შეგახედებთ უბრალოდ აი ამ ასე ვთქვათ ელექტრონულ წიგნს რომელშიც უკვე მშობლის აქტიური ჩართულობა ჩანს ეს არის საკუთარი ოჯახის წევრთან ბებოსთან გაკეთებული ინტერვიუ სადაც გვიყვება ასე ვთქვათ სანაცნობო წრეზე გიორგი ლეონიძესთან და ასევე თუნდაც ქაქუცა ჩოლოყაშვილთან დიმიტრი დადიანთან აგერ ეს გახლავთ მისი ოჯახის რელიქვია რომელიც ასევე მნიშვნელოვანია და უკავშირდება ქაქუცა ჩოლოყაშვილის და მის შეფიცულების ასე ვთქვათ ისტორიას და ვფიქრობთ რომ თუ კი ჩვენ აი ამ პროექტის ფარგლებში ამ მსგავს მუშაობას გავაგრძელებთ, საკმაოდ საინტერესო შედეგებს და საკმაოდ საინტერესო პროდუქტს მივიღებთ. ეს გახლავთ რამოდენიმე ასე ვთქვათ ელექტრონული ციგნის ნიმუში, უბრალოდ მე აღარ შეგაწყვეტ თავს, რადგან დროსაც გადავაჭარბე. მადლობთ და ძალიან დიდი მადლობა. გისმენთ ხალხო იზოლდა. მე ძალიან დიდი მადლობა ნანა ასეთი არაჩვეულებრივი პრეზენტაციისთვის. მე მომხიბლა აი ბოლო აკორდმა ეს ინტერვიუ ბებოსთან მე როგორც ბებო აქედან გამომდინარე ძალიან იმიტომ რომ მართლა თითრე არის მშობელსა და შვილს შორის არსებული სიყვარული და ჩვენთან დედაშვილობითა და საერთოდ ოჯახის ტრადიცია ძალიან ისეთია უძველეს დროიდან მოდის და ეს დამოკიდებულება შვილის შვილსა და ბებოს შორის ეს ტრადიცია ესა თავისთავად უკვე ესაც უკვე ძეგლია, ესაც უკვე არამატერიალური ძეგლია, რომელსაც ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ, იმიტომ რომ თუ აი ეს სიყვარული იმ უფროსთაობასა და უმცროსთაობას შორის არ გაღვივდა, სხვანაირად ჩვენ ცხოვრებას ვერ გავაგრძელებთ. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. უბრალოდ
ერთი მინდა და ჩემი სახით რომ თქვენ გაქვთ უნიკალური საწნეხელი პატარძეულში, აი მარანში უნიკალური საწნეხელი, რომელიც აუცილებლად უნდა ბავშვებმა ამ თემასთან დაკავშირებით რაღაც გააკეთონ, იმიტომ რომ ეს არის მართლა ძალიან საინტერესო კულტურული ძეგლი, მემკვიდრეობის ძეგლი, რომელიც განსაკუთრებულ ყურადღებას მოითხოვს. ხო, რაც შეეხება ახლა იმ ძეგლებს, რომელიც თქვენაჩვენ, ესენი ძირითადად რა თქმა უნდა შედარებით გვიანი ფეოდალური ხანის ძეგლები არქიტექტურული, მაგრამ თქვენ გაქვთ არაჩვეულებრივი მემკვიდრეობა, რომელიც ქართული კულტურის უდიდეს საგანძურს წარმოადგენს ისტორიულ ლიტერატურული თვალსაზრისით, თქვა იგივე ქაკუცას ისტორია, იგივე თქვა ბატონ გოგლას ისტორია, ისე რომ აი ესეც ძალიან საინტერესო დაგაქვთ ჩართული და უკეთ მადლობა ასეთი ბრავალ სახფეროვანი და განსაკუთრებით ბებოსთან დაკავშირებით, როგორც ბებო მინდა გადაგიხადოთ, მადლობა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო იზოლდა. მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ სხვათაშორის აღმოვაჩინეთ სოფელში მე-12 საუკუნის სავარაუდოდ, როგორც მოგვიყვენ, როგორი ინფორმაცია ჩვენ გვაქვს, არსებობს ესეთი ასე იგი საწნახელი, მისი ანალოგი უბრალოდ არ არსებობს. და რა თქმა უნდა, ჩვენ ამ მიმართულებითაც ვაპირებთ, ასე ვთქვათ, კვლევის განვითარებას უბრალოდ. მადლობები ზუსტად დედა, დია. დიახ და ვიცი, ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში საკმაოდ საინტერესო პროდუქტებს ასე თქვა დავდებთ და ინტერესო იქნება. წარმატებას ვუსურებ ყველა ჩვენს მოსწავლეს და ყველა თითოეულ აქ მოხსენებელს. თქვენს წარმატებებს გისურვებ დედიკო ყველას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა ქალბატონო, ანა მადლობა ქალბატონო და ჩვენს მონაწილეებს ხო არ აქვთ შეკითხვები? ამის თქვა ხო არ უნდა? ხელს არავინ არ იწევს. აგით შეგადავიდეთ მაშინ შემდეგ პრეზენტაციაზე. შემდეგი პრეზენტაცია იქნება თამარ ოძელაშვილის, ილია ჭავჭავაძის სახელობის ქალაქ ახალქალაქის მესამე საჯარო სკოლა. დიახ. მოგესალმებით. გავაზიარებ. ახალგაზრდობამ ვერ გაიაზროს და გაითავისოს თავისი ქვეყნის მდიდარი და მრავალფეროვანი კულტურული მემკვიდრეობის მნიშვნელობა. საფრთხეა მოზარდებმა ვერ გაანალიზონ, რომ კულტურული მემკვიდრეობის დაცვა თითოეული მოქალაქის ვალია, რომ წარსულის მდიდარი კულტურული მემკვიდრეობა მკვიდრი საფუძველია დღევანდელობისა. პრობლემის გააზრების თვალსაჩინო მაგალითია ჩვენი სკოლის ფოიეში განთავსებული კულტურული მემკვიდრეობის ეს რუკა, რომელიცაც ახლა თქვენ ხედავთ. 2020-21 სასწავლო წელს ჩვენს სკოლაში დაინერგა ახალი სკოლის მოდელი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მოგვცა საშუალება ზუსტად აი ამ გუნდურ ინტეგრირებულ პროექტში მიგვეღო მონაწილეობა. ჩვენ სკოლას გუნდურ ინტეგრირებული პროექტის განხორციელების წარმატებული გამოცდილება აქვს, რამაც გამოიწვია ისტორიის, ქართულის, მოქალაქეობის და ხელოვნებისადმი ინტერესი. მოსწავლეთა შემოქმედებითი კლუბების საქმიანობა, პროექტზე მომუშავე გუნდის მაღალი ორგანიზებულობა და მიზანსწრაფვა. მოსწავლეებს უყვართ აღმოჩენები და აღმოჩენილის ხელახლა აღმოჩენა გაცოცხლება. ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში დაგეგმილმა და განხორციელებულმა პროექტმა სკოლის შესაძლებლობებზე დაყრდნობით მოგვცა საშუალება აღნიშნული საფრთხის არსებობა კიდევ უფრო წინ წამოგვეწია და მის მოსაგვარებლად ჩაგვერთო სასკოლო თემის ყველა წევრი, სკოლის ყველა სტრუქტურული ერთეული და გავცდენოდით სასკოლო თემს. ჩვენი პროექტის თემაა უნიკალურობით გამორჩეული ნიკორწმინდის ტაძარი, როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის პოპულარიზაცია და გაფრთხილება. შუა საუკუნეების ხელოვნება მთლიანად ქრისტიანულ თემატიკას ეფუძნება. ხელოვნების უნიკალური ენა ამეტყველებს ყველა სურათს, ხატავს ეპოქის რეალურ სახეს და გვიჩვენებს საზოგადოების დადებით უარყოფით მხარეებს. ხელოვნება თავად უკვდავება. ყველა უდიდეს ხელოვანს აქვს თავისი შედევრი, რომელიც შეიძლება სოფლიო საოცრებად ჩაითვალოს. მათ შორის არის მე-11 საუკუნის ხუროთმოძღვრების ძეგლი ნიკორწმინდა, რომელიც წარმოადგენს კულტურული მემკვიდრეობის როგორც წარსულის, ასევე აწმყოს დამაკავშირებელ რგოლს. და მინდა აქვე შეგახსენოთ გალაქტიონ ტაძბიძის არაჩვეულებრივი ლექსი ქებათა ქება ნიკორწმინდა,
ძალიან მოკლედ, რომ გავიაზროთ, ჩვენც რა თქმა უნდა ვიცით, მაგრამ კიდევ ერთხელ, რა განძი ქონია, რა მხნე, რა მდიდარი, ჟღერს ქვის ჰარმონია, დარობს რა მდიდარი, კარგად გამოჰკვეთა, ვინაც გამოჰკვეთა, სიბრძნით გამოჰკვეთა, მძლავრინი კორწმინდა, აქ რომ თაღებია სვეტის შეკონება, ისე ნაგებია სიზმრის გეგონება, ნეტა ვინააგო, რა ნიჭმააგო, რა მადლმააგო, სვეტინი კორწმინდა. Да, რა თქმა უნდა, ახლა განვიხილავ ჩვენი პროექტის აქტიობებს, ანუ დაგეგმილ აქტიობებს, რომლებიც უკვე განვახორციელეთ და რომელსაც განვახორციელებთ, რა თქმა უნდა. Პროექტის განსახორციელებლად მოხდა პირველ რიგში პროექტის საინიციატივო ჯგუფთან შეხვედრა და ლიდერობის ექსპერტთან. დავაფუძნეთ კლუბის სამი დროის ერთობა, დაავანოსეთ პროექტის მიზანი და კლუბში გაწევრიანების შესაძლებლობა. Და გავაწევრიანეთ რა თქმა უნდა მსურველები. ჩამოვაყალიბეთ მონიტორინგის ჯგუფი განსაზღვრული მოვალეობებით. ამ ჯგუფში შედის მოსწავლეთა თვითმმართველობის და საგნობრივი კათედრის წარმომადგენელი. შეიქმნა და შეიკრიბა პროექტის განმახორციელებელი ჯგუფი, რამდენიმე საგნობრივი. ქართული ენა და ლიტერატურა, ისტორია, მოქალაქეობა და სახვითი და გამოყენებითი ხელოვნება კათედრისა და კლუბის წევრების ჩართულობით. Გავაცანით და გავაანალიზეთ პროექტის მიზნები. პროექტის მიზნისთვის უკეთ მისაღწევად გავააქტიურეთ კათედრების მუშაობა, ურთიერთთანამშრომლობა ახალი სკოლის მოდელის ფარგლებში, კომპლექსურ დავალებებში თემების შერჩევის და საკითხის ასახვის კუთხით. გავააქტიურეთ სადამრიგებლო საათი მოსწავლეთა თანაბარი ჩართულობის მიზნით. კლუბის მუშაობა მიმდინარეობს აქტიურად, პერიოდულად ხორციელდება შეხვედრები კლუბის წევრებთან. Клубის სამი დროის კავშირის მიერ საინფორმაციო კვლევის მიზნით დაგეგმილ შეხვედრას პანდემიის გამო მხოლოდ გუნდის რამდენიმე წევრი დაესწრო. შევხვდით წმინდა დიმიტრი თავდადებულის ტაძრის კულტურის ცენტრის დარბაზში მოწვეულ სტუმარს, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორს ბატონ ბესარიონ გაფრინდაშვილს. გაიმართა დისკუსია გამოთქმული მოსაზრებების ირგვლივ. ჩავიწერეთ ლექცია სასწავლო საზოგადოების ინფორმირების მიზნით. ჩანაწერის განხილვა პირველ ეტაპზე მოხდა კლუბის ფარგლებში. პროექტის დაგეგმვისას ერთ-ერთი აქტიობა იყო ექსკურსიის მოწყობა რაჭაში, რაც პანდემიის გამო ვერ განხორციელდა, მაგრამ გამოიძებნა ალტერნატიული გზები და ჩვენი სკოლის კლუბის წევრ მოსწავლეებმა, სკოლის მასწავლებლების, ლიდერობის ექსპერტის და ახალი სკოლის მოდელის მართვის გუნდის მხარდაჭერით დაამყარეს დისტანციური ურთიერთობა ამბროლაურის რაიონის სოფელ ნიკორწმინდის საჯარო სკოლის მოსწავლეებთან, ადგილობრივ თემთან, საინტერესო ზეპირსიტყვიერი ხალხური ინფორმაციის მოძიების, გაზიარების და ნიკორწმინდის საჯარო სკოლის მოსწავლეებთან შემდგომი თანამშრომლობის მიზნით. Რა თქმა უნდა, ჩვენი პროექტი აქამდე არის განხორციელებული, რაც მოგახსენეთ და ახლა მოგახსენებთ შემდეგ ნაბიჯებს. პროექტი რა თქმა უნდა გრძელდება და დაგეგმილია სადამრიგებლო საათის გააქტიურება საბაზო და საშუალო საფეხურზე. სადამრიგებლო საათის ფარგლებში ჩატარდება სკოლაში ლექცია, დისკუსიის ჩანაწერის ჩვენება, განხილვა და მოსაზრებების დაფიქსირება. ონლაინ რადიოს გამოყენება, რომელიც მოსწავლეებს და მათ მშობლებში ზოგადად თემში პოპულარულს გახდის პროექტულ სწავლებას. პარალელურად განსაზღვრულ კლასებში მოხდება კომპლექსურ დავალებებზე მუშაობის დასრულება. მოსწავლეები შექმნიან საკუთარ შემოქმედებით პროდუქტს, ეტრატს და ესეს, მოამზადებენ რეპორტაჟს. მოხდება თეორიული ცოდნის ქმედით ცოდნად გადაქცევა და მისი პრაქტიკულად გამოყენება, რაც მოსწავლეს თვითშეფასებას აუმაღლებს, ირწმუნებს საკუთარ ძალებს და სხვასაც შეუქმნის მოტივაციას. პროექტის ფარგლებში განხორციელდება შექმნილი, დამუშავებული მასალის პრეზენტაცია. შეიქმნება შემეცნებითი ვიდეო რგოლი და განთავსდება სოციალურ ქსელში, რა თქმა უნდა მონაწილე სუბიექტების თანხმობით. ნიკორწმინდა, როგორც კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრი, მისი მნიშვნელობა და დანიშნულება შემეცნებითი პროგრამა, რომელიც ემსახურება მოსწავლეებში თვითშეგნების ამაღლებას და მიკუთვნებულობას. რა თქმა უნდა, თანამშრომლობის პროცესში ნიკორწმინდის საჯარო სკოლის მოსწავლეებთან ერთად დაგეგმილია საინფორმაციო შემეცნებითი ბანერის ტექსტის შერჩევა.
ბანერის დამზადება და ამბროლაურის გამგეობასთან თანამშრომლობა ნიკორწმინდის ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე ბანერის განთავსების ნებართვის მოსაპოვებლად. ასევე დაგეგმილია ექსკურსია ნიკორწმინდაში. აქ მასპინძელი იქნება ნიკორწმინდის საჯარო სკოლა და ორივე სკოლის მოსწავლეები ერთად დავათვალიერებთ რაჭის მხარეთმცოდნეობის მუზეუმს და სხვა ღირსშესანიშნაობებს. რა თქმა უნდა, ალბათ პანდემია მოგცევს ამის საშუალებას, რომ აღარ იქნება და ვესტუმრებით. მოგეხსენებათ ჩვენი სტუმართ მასპინძლობა, კულტურა და ჩვენც ასევე მოვიწვით ნიკორწმინდის საჯარო სკოლის მოსწავლეებს ექსკურსიის სახით თბილისში და ჩვენ ვიქნებით 190 საჯარო სკოლა მასპინძელი. ვესტუმრებით თბილისის მოზარდთა სახლს, რომელთანაც პროგრამა მომავლის თაობა გვაკავშირებს. ასევე ბავშვთა ადგილობრივ არასამთავრობო ორგანიზაციას საქართველოს ბავშვები და გაეროს ბავშვთა უფლებების დაცვის UNICEF-ის ოფისს, რადგან ეს ორგანიზაციები ზრუნავენ ბავშვების უფლებებზე. იცავენ მათ ძალადობისაგან და უზრუნველყოფენ ბავშვების იმ პროცესებში ჩართვას, რომლებშიც უშუალოდ ეხება მათ ბედსა და მომავალს. დასასრულს დაგეგმილი გვაქვს წმინდა დიმიტრი თავდადებული სახელობის ტაძრის კულტურის ცენტრში პროექტის შემაჯამებელი ღონისძიება. და რაც მთავარია, მომავალი სასწავლო წლისთვის გეგმავთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვასთან ერთად პრიორიტეტულ თემად ავირჩიოთ ბავშვთა უფლებების დაცვა. მიღებული შედეგების შენარჩუნებისა და მიღებული გაუმჯობესების მიზნით განვავრცობთ სკოლათა ქსელს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, და ვითანამშრომლებთ რამდენიმე სკოლასთან. სკოლათა შორის ურთიერთი თანამშრომლობა თვით რეალიზაციის საუკეთესო საშუალებაა, რაც დადებით გავლენას ახდენს მოსწავლეებზე, სასკოლო საზოგადოებებზე, სასკოლო საზოგადოებაზე და ანიჭებს მათ სიამოვნებას. პროექტის სწავლება, რა თქმა უნდა, საინტერესო და სახალისოა და მე გაგაცნობთ, თუ რა შედეგები შეიძლება განხორციელდეს, რა თქმა უნდა, ამ პროექტის დასრულების შემდეგ. სკოლაში განხორციელებული პროექტი მოსწავლეებს დაეხმარა და დაეხმარება შემოქმედებითი კვლევა-ძიების, ანალიზის უნარების და მიზეზ-შედეგობრივი კავშირების გაცნობიერებაში. ისინი შეიძენენ ცოდნას, რომლის გამოყენებასაც შეძლებენ მომავალში, მათ ჩამოუყალიბდებათ დროის აღქმის ფაქტების და მოვლენების ურთიერთკავშირის უნარჩვევა. მოახდენენ საზოგადოების ინფორმირებას, ეკოლოგიური ცნობიერების ამაღლებას, გრადი განვითარების გზების ინფორმირებისათვის სხვადასხვა უნარების ინტეგრირებას. ისინი გაითავისებენ ქრისტიანობის როლს და მნიშვნელობას ქვეყნის საზოგადოებრივ, პოლიტიკურ და კულტურულ საგანმანათლებლო საქმიანობაში. ეროვნული სულის კვეთებით აღზრდილი ახალგაზრდა თაობა სხვადასხვა საგნობრივი ცოდნით და შრომით უნარებით შეიარაღებული შექმნის ძლიერ დემოკრატიულ სახელმწიფოს, რისკენაც ასე ისწრაფის ჩვენი ხალხი. ჩვენი სკოლის ამ პროექტის ხელმძღვანელი გახლავთ თბილისის 190 საჯარო სკოლის დირექტორი და გმადლობთ ყურადღებისთვის. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო. ქალბატონო, იზოდა გისმენთ. Ну, პირველ რიგში მადლობა, რა თქმა უნდა, მოხსენებელს ასეთ საინტერესო პრეზენტაციისათვის. მე ესეთი რჩევის თვალსაზრისით ძალიან მომეწონა სხვადასხვა როდესაც გავეცანი თქვენს მოხსენებას და რჩევის სახით მინდოდა ასეთი რა. იგი თქვენ ყოველს კარგად მოგიხსენებათ, რომ ნიკორწმინდა ეს არის ის ფაქტობრივად გამორჩეული ქართულ არქიტექტურულ ძეგლთა შორის, რომელიც აი ასეთი უამრავი რელიეფური ქანდაკებით არის შემკული. ყველა ცუდი არ იქნება მაგალითად თუ თქვენი მოსწავლეები, როდესაც საუბარი იქნება რა თქმა უნდა ზოგადად აი თქვენ ზანებთ ესე იგი ამ უნარჩვების, კვლევის უნარჩვების გამომუშავების თვალსაზრისით, მათ არჩეულებრივი ლიტერატურა არსებობს ამისთვის, უამრავი ფოტომასალა არის. თქვენ შეგიძლიათ დაამყაროთ კავშირი ჩვენს ეროვნულ სააგენტოსთან, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოსთან. მე შემიძლია გვარებით გითხრათ, ჩემი სახელი შეგიძლიათ მიბრძანდეთ: ბადურ კუპრეიშვილი, ლალი ახალაია. ესენი გახლავან, ერთ-ერთი არის სამართლოს სრულ მოადგილე, ერთ-ერთი ძალიან ცნობილი არქეოლოგი ქალბატონი ლალი ახალაია. აი მათ შეური ფოტომასალა აქვს, მოგაჭიან ამ მასალას და
ბავშვებმა იმუშაონ სწორედ აი ამ ნიკორწმინდის როგორც გამორჩეული არქიტექტურული ძეგლის თქვათ კვლევის თვალსაზრისით. აი ამ რელიეფების შემკულობით, შიგნით არსებული არაჩვეულებრივი ფრესკული ფერწერით, ისე რომ ამას აგზანებს მნიშვნელობა, თუ კი ჩვენ გვინდა გავაკეთოთ კულტურული ძეგლისა და განათლების რაღაცების სინთეზი და ორივე ეს უნარჩვები გამომუშავდეს ბავშვებს, ამიტომ მათ ჩვენ უნდა მივცეთ კვლევის საშუალება. და ამ კვლევის საშუალება სწორედ აი ამ თვალსაზრით, რა თქმა უნდა, ასევე სასიამოვნო იქნება, რომ ხლა ბატონი ბესო გაფრინდაშვილი არაჩვეულებრივი სპეციალისტია, რა ზელაპარაკ, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ უშუალოდ რესტავრატორებიც კი მიიწვიოთ შეხვედრაზე, იმიტომ რომ ძეგლთა სახის სრულყოფილად შენარჩუნებისათვის ყველაზე დიდ საქმეს უჩუმრად რუდუნებით აკეთებენ სწორედ რესტავრატორები, რომელთა საქმიანობა ხშირად არ ჩანს, ჩვენ მარტო შედეგს ვხედავთ. აქ უნდა გამომდინარე, ამ თვალსაზრისითაც ძალიან საინტერესო იქნება თქვენი ბავშვების შეხვედრა ჩვენს ბწყინვალე ოქროს ხელებ რესტავრატორებთან, რომლებიც საოცრებებს ქმნიან. ისე რომ, რა ვიცი, ეს არის ჩემი სურვილები და ნუ ზოგადად, რა თქმა უნდა, ჩვენი რა იყო გაკეთებული პრეზენტაცია, მადლობა ამისათვის და თავში თუ ვინმე რამე შეკითხა. იმას მადლობა თქვენ რომ ესეთი კარგი რჩევები და მიმართულებები მოგვეცით. აუცილებლად გავითვალისწინებთ. იმედია რომ ყველაფერი, რა თქმა უნდა, ღვთისწალობით ყველაფერი კარგად იქნება. კარგად, თუ შეიძლება დავამატებ ორ სიტყვას, თუ დროს არ წავიღებ ბევრს. მოგესალმებით ყველას, მე ვარ ქეთევან ნატროშვილი, მთელი ამ ხნის განმავლობაში თანამშრომლობდი ამ არაჩვეულებრივ სკოლასთან და არაჩვეულებრივ გუნდთან და დარწმუნებული ვარ, იმდენად კარგი გუნდი ყავთ. ძალიან დიდ მადლობას გადაგიხდით ბატონ სარდიონ თქვენ ესეთი არაჩვეულებრივი გუნდისთვის და დარწმუნებული ვარ, რომ ეს გუნდი შეძლებს, რომ ბავშვები ვამდე მიიტანოს, ვთქვათ, ის სათქმელი, რის თქმაც გვინდა ყოველას ერთად აქ შეკრებილებს და აი ამ გუნდის ხელში გაზრდილი ბავშვები ნამდვილად არიან საიმედონი ჩვენი ქვეყნისთვის და დიდი მადლობა ამისთვის მთელ სკოლას. მადლობა უკაცრავად, რომ წაგართვით დრო. უღრმესი მადლობა თქვენ, როგორ გეკარგებით და დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მე კი ორ სიტყვას დავამატებ, თუ შეიძლება ბატონ გიორგი. კი ბატონო, ბატონ სადნე, გისმენთ. ჩვენ გქონდა მკაცრი რეგლამენტი და ამიტომ ძალიან ცოტათი მშრალი ჩანს ჩვენი პრეზენტაცია, მაგრამ ამ პრეზენტაციის უკან დიდი შრომა და იქნება ნაყოფიერი კიდეც. და ეს გამოჩნდება მომავალში. და ვიცი და იმედი მაქვს, რომ გუნდი ყველაფერს გააკეთებს, რომ ის რაც ჩვენ წამოვიწყეთ ახლა წელს გაგრძელდება წლების და წლების მანძილზე. მით უმეტეს, რომ ძალიან კაი გეგმები გვაქვს და ქალბატონი ქეთევანის დახმარებით მე მგონი კიდე გავაწობ და უფრო საინტერესოს გავხდი ჩვენ მუშაობას. დამიჯერეთ, ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ის წამოწყება, რომელიც ახლა დაიწყო, გაგრძელდეს. და დიდი მადლობა ქალბატონ იზოლდასაც, რომ აი ეს მიმართულება არქეოლოგებთან შეხვედრა, რა თქმა უნდა, აუცილებელია, იმიტომ რომ ნამდვილად მუშაობენ და დღევანდელ დღეს დღემდე რომ მოვიდა ბევრი კულტურული მემკვიდრეობა ჩვენამდე, ეს მათი დამსახურებაა. მათი აღმოჩენები ყველაფერი ყოველდღიური მუშაობა არ ჩანს, მაგრამ ჩანს, აი როცა შევდივართ მუზეუმებში ან ვხედავთ უბრალოდ ექსკურსიის დროს. გავითვალისწინებთ ყველაფერს და გავაკეთებთ ისე, როგორც არის საჭირო. მადლობა ბრადებსაც. რა არის გაკეთებული, ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ისეთი სასარგებლო ყველასათვის. მე დარწმუნებული ვარ, არა მარტო ბავშვები, ძალიან ბევრი დადასრულებული ადამიანიც ძალიან ბევრ ამის გაიგებს აი ამ პროექტის განხორციელებისას, ისე რომ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანია ეს ყველასათვის. რა თქმა უნდა, მით უმეტეს ჩვენი თემისთვის და საერთო საზოგადოებისთვის. ქართველები ვარ, ცოტანი ვარ და ძალიან ბევრი მაპატიეთ. მე ხანდახან რო უსმენ ტელევიზორს და ეს უცხოური სიტყვები, ეს პოპ მუსიკა, კინოები, ყველაფერი საშინელებას რო უყურებ, მაპატიეთ. ვფიქრობ იმაზე, თუ რამდენად დასაცავია ჩვენი ენა, მამული, სარწმუნოება, ნამდვილად დასაცავია და
რამდენიმე რეჟისორს ვკითხე მე კიდეც ისეთი რამ რომ ნუ თუ არ შეიძლება ერთი ნორმალური ისტორიული ფილმი გადავიღოთ აი ისე როგორც იყო გიორგი სააკაძე და ასე შემდეგ მაგრამ დღევანდელ დღეს ამას იმდენი სახსრები სჭირდება ბატონო სარდიო თორე იმ ყველაფერი გვაქვს მაშინ ჩვენ გავაკეთებთ ისეთ პოპულარიზაციას მეთქი რომ ასე თუ ისე სახელმწიფომ როგორმე გაიღოს თანხა და გააკეთოს ისეთი ფილმი როგორც არის საჭირო მაგრამ ეს ყველაფერი შესაძლებელია თუ მოვინდომე და ეს პროექტი სხვათაშორის ეს ყველაფერი რაც დაიდება და დაინახავს ხალხი უფრო დაფიქრდება და მოგცემს იმის საშუალებას რომ ნამდვილად განხორციელდეს ეს და ცხოვრებაში იყოს გატარებული უპირველეს ყოვლისა ქართველები ვართ და უნდა ვიცადდეთ ჩვენ კულტურას ბატონო სარდიონ თქვენ ახლა თქვენ საუბარს რაღაცა ჩემს იმასაც შეეხეთ ასე თქვა ჩემს აზრებს და შეხედულებებს თქო ყველას კარგად მოგეხსენება ცივილიზაცია ძალიან კარგი რამ არის და თქვა პროგრესულად ქვეყნის წინ საწულსაც მაგრამ ცივილიზაცია პირველ რიგში სწორედ აი ამ ეროვნულ ტრადიციებს ურტყავს ამ ეროვნულ ტრადიციებს ასე თქვა თავის მარწუხებში აქცევს და აქედან გამომდინარე თუ ჩვენ გვინდა რომ ეს ეროვნული ტრადიციები შევინარჩუნოთ და ამ ეროვნულ ტრადიციებს ვერამინ ვერ მოერევს, ვერც მოერევა ვერავინ, იმიტომ რომ ჩვენ ისეთი გენი გვაქვს, რომ ამას ვერაფერი ვერ მოერევა. მიუხედავად ყველაფრისა, რაც ხდება იქეთ მიღმა, თქვათ ან ცივილიზაციიდან მომდინარე რაღაც საკითხებში, ეროვნულობა, აი ჩვენი თვითყოფადობა და ის, რაც ჩვენს კულტურაში დევს, აი ეს ჩვენ სისხლში და ხორჩში გვაქვს, გენეტიკაში გვაქვს. აქედან არ გამომდინარე, ამას მე მგონი საფრთხე არ თქვათ ემუქრება, მაგრამ რა საქმეც ახლა კეთდება აი ამ პროექტის განხორციელებით, მე დარწმუნებული ვარ, ეს ძალიან დიდ შედეგს გამოიღებს. სწორედ აი ამ ჩვენი თვითყოფადობის, ამ ჩვენი ტრადიციების შენარჩუნებისა და დაცვის თვალსაზრისით და ეს ძალიან დიდი საქმეა, რა თქმა უნდა, რაც ახლა კეთდება. ძალიან ხშირად გავგერთვებით ერთი წუთითაც და მეც აღარ წაგართმევ დროს. ძალიან ხშირად უყურებ რუსულენოვან არხს RTVI. ებრაელების არქია მაპატია ლაპარაკი და მომწონს ხოლმე როგორ არის იცით ისე აგებულია გადაცემები რომ საერთაშორისო თემებზე ლაპარაკობენ ყველაფერი მაგრამ ამავე დროს უპირველეს ყოვლისა იმას აღნიშნავენ თუ რა კეთდება თვით ისრაელში რა ქონდათ რას მიაღწიეს რას აკეთებენ და რამხელა ყურადღებას აქცევენ ერთიანობას რომ ერი შეკრული იყოს პოზიცია ოპოზიცია მაპატია ცოტა მასში გადავედი პოლიტიკაში პოზიცია ოპოზიცია იქ არ განიხილება იქ განიხილება საერთო ეროვნული საქმე და აი როგორ ემსახურებიან მაგას და აი მინდა რომ ჩვენც აი ამ პროექტი მივცეთ ბიძგი იმისა რომ საზოგადოება კი არა ხალხი იყოს გაერთიანებული საზოგადოება სხვადასხვა ფენებია მე კი მინდა რომ ერი იყოს გაერთიანებული და არ იყოს ის გახლეჭა ამ გახლეჭას უპირველეს ყოვლისა გაერთიანებას მისცემს საშუალება აი ასეთი პროექტები როგორც კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნება ერის გაერთიანებას და ღმერთმა ქნას სარდიო ძალიან სიამოვნებს ახლა თქვენი მოსმენა მაგრამ ძალიან დიდი ბოდიში უნდა შეგაცვლა გამჩერდი აფიეხელები გამჩერდი შემდეგი კითხები თუ არ არის პრეზენტაციასთან დაკავშირებით გადავიდეთ შემდეგ პრეზენტატორთან მეგობრებო ოკეი ხედავ რომ არ არის და აი ხლა გადავდივართ ხალბატონ ეკა ენუქიძესთან ჯუხრა ნადირაძის სახელობის საჩხერის მუნიციპალიტეტის სოფელ საირხის საჯარო სკოლა. მოგესალმებით, მე გახლავართ ბატონმა გიორგიმ წარმოადგენა საჯარო სკოლის დირექტორი და ვინაიდან დღეს მე ბოლო გამომცველი ვარ, მინდა გითხრათ, რომ საერთოდ არ იყოს ყველაფერი მომაბეზრებელი, დამღლელი, მიუხედავად იმისა, რომ გადააჭარბა დროს, დაგეგმილ დროს, პირიქით ძალიან დიდი სიამოვნებით ვისმენდი და მინდა რომ დიდი აღფრთოვანება გამოვხატო ჩემი კოლეგების მიერ წარმოდგენილი პროექტებისადმი, რაც ნამდვილად ადასტურებს იმ ფაქტს, რომ პროექტი ახალი სკოლის მოდელი წარმატებით მუშაობს და დღევანდელი ფორუმი ნათელი დასტურია იმისა, რომ მიზანი ნამდვილად მიღწეულია. მით უფრო თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ წინ მგელის მეორე სემესტრი, რომელიც უფრო ნაყოფიერი იქნება დარწმუნებული ვარ. ეხლა კი გავაზიარებ ეკრანს და წარმოგიდგენთ ჩემს პრეზენტაციას.
თუ კი დამიდასტურებთ რომ ჩანს ჩემი ეკრანი დავიწყებ. დიახ ჩანს ხო. აჰა, ძალიან კარგი. ესე იგი, პროექტის სახელწოდება, მე შევეცდები რომ ძალიან მოკლედ წარმოვადგინო და შევეხო იმ ძირითად საკვანძო საკითხებს, რომელსაც ჩვენი პროექტი ითვალისწინებს. Та проекти სახელწოდება კულტურული მემკვიდრეობის სადარაჯოზე გამომდინარეობს თავადამ პროექტის მიზნებიდან, რომლებსაც დაწვრილებით ოდნავ მოგვიანებით მოგახსენებთ. მანამდე კი ვისაუბრებ იმის შესახებ, თუ რამ განაპირობა სწორედ ამ კონკრეტული თემატიკის შერჩევა. როცა სკოლებს მოგვეწოდა რა პრიორიტეტული თემა, აღმოჩნდა ისე, რომ ჩვენ სკოლაში მანამდე თითქმის ყველა თემასთან ჰქონდა მეტნაკლებად შეხება მოსწავლეებს. Და გამონაკლის იყო კულტურული მემკვიდრეობა და გარდა ამისა სკოლაში საჭიროების დადგენის მიზნით ჩატარდა მცირე კვლევა და აი ამ კვლევამ გამოკვეთა პრობლემა და შესაბამისად სკოლის საჭიროება რომ განგვეხორციელებინა აღნიშნული პროექტი. რაც შეეხება თავად პრობლემას, რაც გამოიკვეთა კვლევის შედეგად, თქვენ ხედავთ სლაიდზეც რომ მოსწავლეებს ნაკლებად ჰქონდათ ინფორმაცია მუნიციპალიტეტში თემში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების თაობაზე. მოსწავლეთა ნაწილი ნაკლებად ფლობდა ინფორმაციას არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების შესახებ და მოსწავლეები ასევე ნაკლებად აცნობიერებდნენ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაზიანების, მათი დავიწყების ან კიდევ განადგურების საფრთხეს და სწორედ ამ პრობლემებმა განაპირობა აღნიშნული პროექტის დაგეგმა და განხორციელება. პრობლემის იდენტიფიცირების შემდეგ კვლევის შედეგები გავაზიარეთ კათედრებთან და შეიქმნა საპროექტო ჯგუფი, რომელთა შემოადგენლობასაც თქვენ ხედავთ ახლა სლაიდზე და ესენი არიან ლიდერობის განვითარების ექსპერტი, სკოლის დირექტორი, დირექტორის მოადგილე, საზოგადოებრივი მეცნიერებების კათედრა, ქართული ენისა და ლიტერატურის კათედრა, ხელოვნების მასწავლებელი, მუსიკის მასწავლებელი, ინგლისური ენის მასწავლებელი და ასევე საბაზო საფეხურის კლასის დამრიგებლები. აქვე არ შემიძლია რამდენიმე სიტყვით მაინც არ შევეხო ლიდერობის განვითარების ექსპერტის ჩვენი ექსპერტი იყო ბატონი გივი გაგნიძე და მის როლს არ შემიძლია არ შევეხო აღნიშნულ პროცესში, ვინაიდან სწორედ ლიდერის მიერ გონივრულად დაგეგმილმა შეხვედრებმა მის მიერ მოწოდებულმა ლიტერატურამ განაპირობა პროექტის სრულყოფა და მიყვანე იქამდე სადაც ვართ ახლა და ასევე ისიც თუ რა უნდა გავაკეთოთ შემდგომში. და სწორედ ბატონი გივის კონსტრუქციული უკავშირი და მისი მუდმივად გვერდითდგომა პროცესებისადმი დაგვეხმარა მართებული აქტივობების დაგეგმაში და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მას და დარწმუნებული ვარ რომ ყველა ლიდერი იყო ისეთივე ყველა ლიდერის მუშაობა იყო ისეთივე ნაყოფიერი როგორც ბატონი გივის და დიდი მადლობა მას და დიდი მადლობა ახალი სკოლის მოდელს რომ შეარჩია ძალიან კომპეტენტური ადამიანები ჩვენს ლიდერებად. რაც შეეხება პრობლემის იდენტიფიცირების შემდეგ, რა თქმა უნდა, უნდა დაგვეგეგმა და განგვეხორციელებინა აქტივობები, რომლებიც მოსწავლეებში გაზრდიდა ინფორმირებულობას კულტურული მემკვიდრეობის შესახებ. გააზრებინებდა მოსწავლეებს მის მნიშვნელობას. ასევე ამ აქტივობებმა ხელი უნდა შეუწყოს მოსწავლეებში ქვეყნის ინტერესების, ტრადიციებისა და ღირებულებების მიმართ საკუთარი პასუხისმგებლობის გააზრებასა და ბატონო სალომე, ძალიან დიდი ბოდიში ერთი წამით უნდა შეგაწყვეტნოთ. არც რაღაცა ტექნიკური ხარვეზია, თუ რა ხდება, მოიწერეს ახლა რომ 5 წუთი არისო დარჩენილიო თქვენი მიერ დაჯავშნილი, რა ქვია, პანელიდან და მე ვთხოვე ტექნიკურ ჯგუფს რომ თუ გაგვეთიშა, დაგვეხმარონ რომ გავხანძლივდეთ და ასეთი და იმედი არ გავითიშეთ. მე არ გადავაჭარბებ 5 წუთს. თუ გავითიშეთ, ბოდიში, გთხოვთ რომ ხელმეორედ შემოხვიდეთ შემდეგ შეხვედრას. დიახ, კარგი. ბოდიში არა უშავს. ანუ საუბრობდი პროექტის მიზნებზე, რომ აი ამ აქტივობებმა, დაგეგმილმა აქტივობებმა ხელი უნდა შეუწყოს მოსწავლეებში ქვეყნის ინტერესების, ტრადიციებისა და ღირებულებების მიმართ საკუთარი პასუხისმგებლობების გააზრებასა და მოქალაქეობრივი აზროვნების განვითარებას. პროექტის მიზნიდან გამომდინარეობს ის ხუთი ძირითადი ამოცანა, რომელსაც თქვენ სლაიდზე ხედავთ. მოგეხსენებათ, რომ პროექტი ორიენტირებულია როგორც ფორმალური, ასევე არაფორმალური განათლების განვითარებაზე და სწორედ ფორმალური განათლების განვითარებას გულისხმობს პირველი ამოცანა კომპლექსური დავალებების შექმნა. ამისთვის დაიგეგმა საინფორმაციო შეხვედრები კათედრებთან, მოხდა მათი შერჩევა პროექტის მიზნიდან გამომდინარე, შემდგომ უკვე კათედრებმა შეარჩიეს სამის მეცნებები, რომლებიც ამ პროექტის მიზნის რელევანტური იყო. მოგეხსენებათ, რომ კულტურული მემკვიდრეობა მრავალი მიმართულებით იშლება და იმისათვის, რომ მოსწავლეები არ დაკარგულიყვნენ ძალიან პროექტში და იმის გათვალისწინებით, რაც შეიძლება რომ ერთი პროექტის ფარგლებში გაწერილიყო, ოთხი მიმართულებით გადავწყვიტეთ, რომ გვემუშავნა და ეს მიმართულებები იყო ხელნაწერები, უძრავი ძეგლები, ფოლკლორი და სამზარეულო. თითოეული მიმართულების მიხედვით განესაზღვრა პასუხისმგებელი პირი მასწავლებლები. მესამე ამოცანა იყო კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კლუბის შექმნა, რომელშიც მოსწავლეები გადანაწილდნენ თავიანთი ინტერესებიდან გამომდინარე.
მათ პასუხისმგებლობა დაეკისრა თემში და მუნიციპალიტეტში არსებული კულტურული მემკვიდრეობის უძრავი, მოძრავი, მატერიალური და არამატერიალური ძეგლების შესახებ ინფორმაციის მოძიება, დამუშავება, ანალიზი, მათი პოპულარიზაციის მიზნით ორენოვანი საინფორმაციო ბროშურებისა და ვიდეო რგოლების მომზადება. ასევე უნდა დაეგეგმათ აქტივობები, რომლებიც მათ მოვლა პატრონობას ისახავდა მიზნად. მეოთხე ამოცანა ეს არის ფოლკლორული ანსამბლის შექმნა, რომელიც მოიძიებს თემში შემორჩენილ ფოლკლორულ ნიმუშებს, მოახდენს მათ პოპულარიზაციას და ბოლოს პროექტის შეჯამება, რომელიც მიზნად ისახავს მასშტაბურ ღონისძიებას, რა თქმა უნდა, თუ ამის შესაძლებლობას მოქცევ ქვეყანაში შექმნილი მდგომარეობა და სწორედ აი ამ პროექტის შეჯამების დროს მოხდება პროექტის პრეზენტაცია, შექმნილი რესურსების ჩვენება, გამოფენა, თუ არადა აი ამ ღონისძიების წარმართა შესაძლებელია დამეთანხმებით, ალბათ დისტანციურ რეჟიმშიც კი. რაც შეეხება განხორციელებულ აქტივობებს, რაც აქამდე მოვასწავეთ და განახორციელა სკოლამ, როგორც მოგახსენეთ, ფორმალური და არაფორმალური განათლების განვითარებაზე ორიენტირებული ჩვენი პროექტი, ფორმალური განათლების მიმართულებით უკვე განხორციელდა საინფორმაციო შეხვედრები კათედრებთან, შერჩეულია პროექტში მონაწილე კათედრები, შეირჩა მიზნიდან გამომდინარე სამიზნე ცნებები და უკვე რამდენიმე კომპლექსურ დავალებაზეც იმუშავეს კლასებმა და მასწავლებლებმა. ეს არის საგანი მოქალაქეობა მერვე კლასში და სამიზნე ცნება შერჩეულიყო ცნება მდგრადი განვითარება. მეორე საგანი ეს არის გეოგრაფია მეცხრე კლასი და სამიზნე ცნება შერჩეულიყო მოსახლეობა და მეურნეობა. რაც შეეხება არაფორმალური განათლების მიმართულებით განხორციელებულ აქტივობებს, უკვე შეიქმნა სკოლაში კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კლუბი. კლუბმა მოიძია და დაამუშავა ინფორმაცია ჯერჯერობით მხოლოდ ორ კულტურული მემკვიდრეობის უძრავ ძეგლთან ძეგლის თაობაზე და ეს ძეგლებია ჩვენს თემში არსებული სოფელ სავანის წმინდა გიორგის ეკლესიის შესახებ და ჩვენს მუნიციპალიტეტში არსებული მოდინახის ციხის შესახებ და შეიქმნა ძალიან საინტერესო პრეზენტაციები და შეიქმნა საინფორმაციო ბროშურები. კლუბმა ასევე მოიძია თემში არსებული არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის, კერძოდ ქვეყნის ღვინის დაყენებასთან დაკავშირებული ინფორმაცია, ყურძნის ჯიშები, ღვინის დამზადება, რთოლის ტრადიციები და მომზადდა პრეზენტაცია და ჩაიწერა ვიდეო რგოლი. შექმნილია ფოლკლორული ანსამბლი, რომელსაც ჯერჯერობით არ განუხორციელებია ასე დაკისრებული აქტივობები. ახლა დროის სიმცირიდან გამომდინარე, მე ვერ ვახერხებ აი ამ ვიდეო რგოლების ჩვენებას, პრეზენტაციების ჩვენებას, თუმცა ეს ძალიან საინტერესოა. რაც შეეხება იმ აქტივობებს, რაც გვაქვს დაგეგმილი და ჯერ არ განხორციელებული, ეს არის ფორმალური განათლების მიმართულებით კვლავ მიმდინარეობს მუშაობა, კომპლექსურ დავალებებზე და წარმოდგენილი მაქვს კლასების საგნები თავიანთი სამიზნე ცნებებით, რომელიც კავშირშია თვითონ პროექტის მიზნებთან და ამას აღარ დავასახელებ, ვინაიდან თვალნათლი ჩანს. რაც შეეხება არაფორმალურ განათლებას, არაფორმალური განათლების მიმართულებით განსახორციელებელი აქტივობები არის შემდეგი, რომ ხელმოწერთა ეროვნული ცენტრის წარმომადგენლის მოწვევა გსურს სკოლაში, რომელიც არის ჩვენი სკოლის კურსდამთავრებული და მოსწავლეებთან საინფორმაციო შეხვედრას გაუძღება ეს წარმომადგენელი ხელნაწერთა ცენტრიდან. ასევე დიდი სურვილი გვაქვს, რომ მოვაწყოთ ვიზიტი ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში. მოგეხსენებათ, რომ ჯურჭის 4 თავი არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, უნდა საინტერესო იქნება მასზე ინფორმაციის მოძიება, სარეკლამო ბუკლეტების შექმნა და მუნიციპალიტეტში გავრცელება. ასევე დაგეგმილია კალიგრაფიის კონკურსი, გამოფენები და ასე შემდეგ. კლუბს დაგეგმილი აქვს მუნიციპალიტეტში არსებული ტაძრებში ვიზიტი და საჭიროების მიხედვით დასუფთავების აქციების ორგანიზება. როგორც მოგეხსენებათ, იმერულ საცხოვრებელ სახლს უდასტახს ასევე კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი და ამის შესანიშნავ მაგალითს წარმოადგენს პავლო იაშვილის სახლ-მუზეუმი, რომელსაც ჩვენ ძალიან ხშირად ვსტუმრობთ, იქ იმართება ძალიან ბევრი ღონისძიება, კულტურული ღონისძიება და კიდევ ერთხელ მოგვიწევს ამ პროექტის ფარგლებში ვიზიტი ჩვენს საყვარელ პავლო იაშვილის მუზეუმში და სადაც შეიქმნება იმერული საცხოვრებელი სახლების ნახატები და მოხდება გამოფენა. ასევე დაგეგმილია ორენოვანი ტურისტული ბროშურებისა და ვიდეო რგოლების შექმნა და გავრცელება მუნიციპალიტეტში არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების თაობაზე. თემში შემორჩენილი ფოლკლორული ნიმუშების მოძიება იქნება ეს სიმღერა თუ ცეკვა, მასზე ვიდეო რგოლების მომზადება მათი პოპულარიზაციის მიზნით. და რაც შეეხება კულინარიას, დაგეგმილი გვაქვს, რომ ზემო იმერეთისთვის დამახასიათებელი კულინარიული რეცეპტები მოვიძიოთ და ამზადონ ბავშვებმა დააგემოვნან, გადაიღონ ვიდეო რგოლები და შეიქმნას ორენოვანი ბუკლეტები და ბოლოს ეს არის პროექტის შემაჯამებელი ღონისძიება და შექმნილი რესურსების გამოფენა. რაც შეეხება შედეგს თუ რასვლით ამ პროექტისგან ახლო და გრძელვადიან პერსპექტივაში, არის მოსწავლეთა ინფორმირებულობის გაზრდა, ისინი გაიაზრებენ და გააცნობიერებენ კულტურული მემკვიდრეობის მნიშვნელობასა და საკუთარ პასუხისმგებლობას ამ მემკვიდრეობის მიმართ. მათ ჩამოუყალიბდებათ მოქალაქეობრივი, პრაქტიკული და ანალიტიკური უნარჩვევები და შეიქმნება, როგორც უკვე ვთქვი, ვიდეო რგოლები თემში მუნიციპალიტეტში არსებული კულტურული მემკვიდრეობის
ძეგლების პოპულარიზაციის, მათი მოფრთხილებისა და ტურიზმის ხელშეწყობის მიზნით. Და ამიტომ ხვდებით ალბათ, რომ პროექტი წარმატებულია მაშინ, როცა იგი ყალსტოებს და განსაზღვრულ დროში არ მთავრდება და პროექტის ერთ-ერთ მნიშვნელოვან სიკეთესაც ხომ სწორედ მისი მდგრადობა წარმოადგენს და ჩვენ შემთხვევაში წარმოდგენილი პროექტის მდგრადობას განაპირობებს სკოლაში შექმნილი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის კლუბი და ფოლკლორული ანსამბლი, რომლებიც გააგრძელებენ მუშაობას სხვადასხვა მიმართულებით და რომელთა არსებობა საფუძველია სამომავლო პროექტების განხორციელებისა. სულ ეს იყო რაც მინდოდა რომ მეთქვა. Მადლობა ყურადღებისთვის. თუ კი რაიმე შეკითხვა გაქვთ, შეფასებებს მოვისმენ აუცილებლად. ისმენთ ქავთმეზობა. მადლობა. მადლობა სალომე, ასეთი საინტერესო მოხსენებისათვის. ძალიან დიდი მადლობა ჯერ მიხარია ის რომ თქვენ სკოლას ჩემთვის ერთ-ერთი უსაყვარლესი პოეტი. ქავთმეზობა პოდიში. რახან სალომე არის ბოლო გამომსვლელი, შემდეგი ანუ ფენი ჯერია და თქვენ შეგიძლიათ უკვე შეაჯამოთ ჩვენი დღევანდელი. ვერ პირველი სალომეს გადავუხადო მინდა მადლობა და როგორც გითხათ აი პაოლო იაშვილთან დაკავშირებით. აი პაოლო იაშვილთან დაკავშირებით საინტერესო ეპიზოდი გამახსენდა ჩემი ცხოვრებიდან. ყველაზე კარგად მოგიხსენება, როდესაც დავით გურამიშვილი ძეგლი დადგა. მერა ბერძენიშვილმა შექმნა და დადგა ზეგლი, ჯერ ამ ზეგლისთვის მაშინ იმ დროინდელ, რა ვიცი, რა სოციალურ წყობაში ცხოვრობდი, დღესაც ვერ გაგვირკვევია მე მგონი და ყველასათვის მიუღებელი შეიქმნა იმ დროინდელი თავრობისათვის ასეთი სახით, კაბა ჩააცვა კაცო და ნუ ეს ზეგლი, ასე თქვა, საწაიღოთ, სად დაემალათ აღარ იცოდნენ და ბოლოს მოგახსენებათ, რადაც მოუძებნეს ის ყველაზე მოფარებული ადგილი და ჩვენ კარისმაზობლები ვიყავით. ბატონ მერაბის ოჯახი და ჩემი მშობლების ოჯახი მის სახელოსნოში გავიზარდი, ასე ვთქვათ, რომ იტყვენ და ბატონ მერაბი იყო ძალიან გულნატკენი. როგორ ვერ მიხვდნენო, ვერავინ ვერ მიხვდაო, აი რანაირი მთავრობა ყავს, ობრაზობდა რომ ვერ მიხვდნენო, რომ მეო დავით გურამიშვილის კაცის ძეგლი კი არ დადგი, მე მის სულს დაუდგიო. თან ქანდაკებაო და პავლო იაშვილის ლექსისა ეს ნაწილი სულ თვალწინ მედგა, როდესაც ამ ძეგლს გავდირო საქართველოს სიყვარულში სანთელივით დავიწიო. სანთელივით იწოდა ეს ადამიანი და მე მის სულს დაუდგი ეს ქანდაკებაო და ეს მართლა ძალიან სასიამოვნო მოგონებაა ჩემ ცხოვრებაში. ეხლა ეს ლირიული გადახვევა იყო, ასე ვთქვათ. ეხლა რაც შეეხება სალომე დედიკო თქვენს მოხსენებას, ძალიან ჯერ არაჩვეულად ცეთი კარგად მაღალ კულტურულ დონეზე ქონდათ აწყობილი, ძალიან ისეთი მადლობა გააკეთეთ ყველაფერი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ იცით რა, აი ეს საკითხები, რომელიც თქვენ ჩამოთვალე და რაზე თქვენ გაყურადღება გამახვილებული, თითქმის ზუსტად პასუხობს აი მოთხოვნას, რაც კულტურული მემკვიდრეობის დაცვას უკავშირდება, იმიტომ რომ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საკითხი ყველაზე მეტად ჩვენს მომავალ თაობასთან არის დაკავშირებული. ჩვენი თაობა, მაგალითად, ჩემი მშობლების თაობა, ჩვენ მაინც იცით როგორ გითხრათ, რაღაცნაირად ნაკლებად თითქოს მოწყვეტილი ვიყავით აი იმ ძირითად არს, რაც კულტურულ მემკვიდრეობას მეგულისხმობს მის რელიგიურ ასპექტში განხილვას უდგის თუდგას თან, იმიტომ რომ ძირითად ეს მიწისზედა ძეგლები, რაც ჩვენ გვაქვს, ყველა რა თქმა უნდა ჩვენ ქრისტიანულ ყოფასთან არის დაკავშირებული. ამიტომ ცოტა ჩვენი თაობისა და ჩემი მშობლების თაობის შეხება ნაკლებად ხდებოდა ამ რელიგიურ ასპექტში და აქედან გამომდინარე ჩვენი თაობა, ჩემი მომავალი თაობა, განსაკუთრებით ეხლანდელი თაობა უფრო ბედნიერები არიან იმით, რომ მათ აი ამ თვალსაზრისით სხვანაირად აქვთ ახილული თვალები, სხვანაირად შეუძლიათ განახორციელონ თავის საქმიანობა, თქვათ, რელიგიური თვალსაზრისით იქნება ეს, კულტურული მემკვიდრეობის დაცვის თვალსაზრისით, როგორც გნებავთ ისე. ისე რომ ეს არის დიდი ბედნიერება, რომ აი ამის საშუალება მოგეცათ ყველა თქვენთანაც, რომ ჩვენი ახალგაზრდებისთვის უფრო ღრმად, უფრო მრავალფეროვნად და უფრო მრავალმნიშვნელოვნად აგეხილათ თვალი. ამისთვის მინდა ყველა თქვენთანგან, ყველა მოხსენებას ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო. მე მინდა გადავუხადო მადლობა გიორგის. გიორგი, ასე მოგმართა, ჩემი შვილიშვილის სტორი ხართ თქვენ გენაცვალე და როგორც ჩემ შვილიშვილს, აი ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ასეთი არაჩვეულებრივი დღისთვის, რომელიც მე დღეს მაჩუქეთ. ყველა თქვენთანგან, ყველა მონაწილეს დიდი მადლობა. გისურვებთ წარმატებებს, წინსვლას. ყველა პროექტი, რომელიც დღეს თქვენ წარმოადგენთ, აი იცით როგორ არის, როგორც ჰაერი და წყალი ისე რომ ჭირდება ჩვენ საზოგადოებას, განსაკუთრებით ჩვენს მომავალ თაობას. აი ამ შრომისთვის,
8 წლისთვის. მინდა ყველას დიდი მადლობა გადაგიხადოთ. მინდა დიდი წარმატებები გისურვოთ და იმედია რომ სამომავლოდაც როდესაც ეს პროექტები განხორციელება საბოლოო განხორციელებულ სახეს მიიღებს, რაღაც პატარა პატაწუნა პატარა ჩემწულსაც თუ კი შევიტან ამ საქმიანობაში, მე ამი ძალიან ბედნიერი ვიქნები და ჩემთვის იქნება ძალიან დიდი ბედნიერება. კიდევ ერთხელ ყველას მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ. გისურვო წარმატებები, უფლისფარველობა არ მოკლებოდეთ და სრულიად საქართველოს თქვენთან ერთად, თქვენს ოჯახებს, ყველა თქვენს ახლობელს ღმერთი იყოს თქვენი მფარველი და ჩვენი ყველასი, იმიტომ რომ მისი ძალით, მისი მადლით ვართ დღესდღეობით და ალბათ სამომავლოდაც ასე იქნება. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას ამ არაჩვეულებრივი დღისთვის, რომელიც პირადად მე მაჩუქე. მადლობა, ქალბატონო იზოლდა. აქ შე კომენტარები შემოდის და წავიკითხავ მასში რა ხან არ უნდა თქვათ ხმამაღლავის გაჟღერება. ბატონი გივი გაგნიძე იწერება, სალომე, ძალიან საინტერესო პრეზენტაცია იყო, წარმატებებს გისურვებო. ქეთი იწერება, დიდი მადლობა ყველა გამოსვლას, ძალიან საინტერესო პრეზენტაციისთვის. მადლობა ქალბატონ იზოლდას არაჩვეულებრივი რეკომენდაციებისა და შეფასებებისთვის. მადლობა გიორგი სესიის სწორი და კარგი წარმატებისთვის. მადლობა თქვენს. დიდი მადლობა დღევანდელი შეხვედრისთვის, ძალიან საინტერესო და ნაყოფიერი იყო. გილოცავთ ფორუმის წარმატებულ მეორე დღეს. სალომე არაჩვეულებრივი პრეზენტაცია ქონდა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა ყველა პრეზენტატორს, ასევე დიდი მადლობა ბატონო გიორგი თქვენ და ქალბატონ იზოლდას წარმატებებს გისურვო. ძალიან დიდი მადლობა თქვენ კლიებო მონაწილეობისთვის. მეც მოკლედ შევაჯამებ ამ ყველაფერს. პირველ რიგში ძალიან მიხარია რომ დღევანდელი დღე თქვენთან ერთად გავატარე და ძალიან დიდი მადლობა ამისათვის. როდესაც შერჩევაზე იყო, ასე თქვა პრიორიტეტი მომანიჭეს და მარგუნდეს ეს ბედნიერება, რომ კულტურულ მემკვიდრეობის თემას ტექნიკურად მე წავუძღოდი და ძალიან დიდი მადლობა ბუნებრივი ამისთვის. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს მიმართულება და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო მე როგორც ისტორიკოს და ისტორიის მასწავლებელს, ასე თქვათ, დავინახე კიდევ ერთხელ ის განუწყვეტელი ჯაჭვი, რომელიც არსებობს კულტურულ მემკვიდრეობასა და ბუნებრივია ისტორიის მიმართ. ქალბატონო იზოლდა, თქვენ მინდა გადაგიხადოთ ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო პროფესიული ადამიანური და ასე ვთქვათ ჩართულობისთვის და რჩევისთვის. ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ მინდა ყველას გადაგიხადოთ მონაწილეებს, დამსწრეებს და იმედია ამით არ შემოიფარლება ჩვენი სამუშაო პროცესი და შემდგომ მოგვეცემა კიდევ შესაძლებლობა რომ განვითაროთ, გავაღრმავოთ და უფრო საინტერესო გავხადოთ ჩვენი სამუშაო პროცესი. ძალიან დიდი მადლობა ყველას კიდევ ერთხელ. მადლობა ყველას. მადლობა. გაზანდებოდეთ წარმატებებს და ჯანმრთელობას. ძალიან დიდი მადლობა. ასევე თქვენ. ნახვამდე. დიდი მადლობა. წარმატებებს ყველას. თქვენ და რომ მომეწით საშუალებები. წარმატებები. დიდი მადლობა. წარმატებები და მარგალიტები დიდი ნენეს კირიდან. პრეზენტატორები ქეთევა გლონტი და ვენერა აბუზერიძე. ფოლკლორი ხალხური სიბრძნე, ხალხური შემოქმედება, ხალხის სულიერი ცხოვრების ამსახველი ხელოვნება, ყველა სახის პროფესიული ხელოვნების სათავე. ქართული ფოლკლორი ქართველერის იდენტობის საუკეთესო გამოხატულებაა. იშვიათია ქვეყანა, სადაც ფოლკლორული ტრადიციები ასეთი სიამაყითაა დაცული. საქართველოს ყველა კუთხე წარმოდგენილია მათთვის დამახასიათებელი ტრადიციებით. აჭარა მდიდარია უამრავი ძვირფასი ფოლკლორის საგანძური. ზეპირსიტყვიერება, ეს თქმულებები, ლეგენდები, ზღაპრები, შაირები თუ უამრავი რა, რაც ჩვენი ხალხის ისტორიულ წარსულს სულიერ სიმტკიცესა და სამშობლო სიყვარულს გამოუწვდნია. სწორედ უტარებია სისხსა და ქარცეცხლში და დღემდე მოუტანია. კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, ეს არამატერიალური თუ მატერიალური სახის ეროვნული საგანძური, რომელიც თაობიდან თაობას გადაიცემოდა და დღეს შემორჩენილია უხუცესების მეხსიერებაში, ან ძველ ხელნაწერებსა თუ ნარკვევებში. სამეცნიერო ნაშრომებში ასევე მათ მოფრთხილება და აფასება სჭირდება. ჩვენი პროექტი სწორედ ამას ემსახურება. ეროვნული სასწავლო გეგმის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება, სწორედ ეს კულტურული მემკვიდრეობის დაცვა. რატომ ავირჩიეთ ეს მიმართულება?
როგორც აღნიშნეთ, კულტურული მემკვიდრეობის დაცვა ეროვნული სასწავლო გეგმის პრიორიტეტული მიმართულება. კულტურული მემკვიდრეობის დაცვა ტრადიციის გაგრძელება ასევე. ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებმა ხელი უნდა შეუწყოს მოზარდის ჩამოყალიბებას პატრიოტ დამოუკიდებელ შემოქმედებით საკუთარი შესაძლებლობის მუდმივად განვითარების შემძლე ინფორმირებულ და ამ ცოდნის ადეკვატურად გამოყენების უნარის მქონე პიროვნებად. რაც ხელს შეუწყობს ასევე დემოკრატიული ღირებულებების კომპეტენციების ჩამოყალიბებას მოსწავლეებში, კულტურული მრავალფეროვნების დაფასებას, განსხვავებულობისადმი პატივისცემასა და მოქალაქეობრივი აზროვნების თანამშრომლობითი უნარების განვითარებას და საკუთარი თავის შეცნობას, კრიტიკულ აზროვნებას ასევე. რა პრობლემა იყო, რამაც ეს იგი მოგცა საშუალება, რომ ეს პროექტი შეგვემქნა ჩვენ. სკოლაში არსებობს უნიკალური არქივი, რომელიც მოიცავს ხელნაწერ მასალებს, ხალხური ზეპირსიტყვიერების ნიმუშებს, ჩანაწერებს, სადაც თავმოყრილია ყველა სფეროს მიმართულებით ნაშრომები. სოფლის მეურნეობის დარგები, ხალხური მედიცინა, სოციალური ყოფაცხოვრება, ტრადიციები, ზეპირსიტყვიერების ნიმუშები, ჩვენი წინაპრების ყოფაცხოვრების ამსახველი რეალური სურათები, რომლებიც წლების წინ სკოლაში არსებული მოსწავლეთა შემოქმედებითი კლუბის მიერ იქნა შეგროვებული და ხელნაწერებად ქცეული უნიკალური მასალა საჭიროებს გადარჩენა. პროექტის მიზანი გახლავთ თანამედროვე ტექნოლოგიების საშუალებით ხელნაწერი მასალების გაციფრულება, ელექტრონული წიგნის შექმნა და ბეჭდვა. ღვაწლმოსილი პედაგოგის სახელის უკვდავსაყოფად. ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობის დაცვაზე ზრუნვა კი ხელს შეუწყობს მოსწავლეთა მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობის განვითარებას და პატრიოტი მოქალაქის აღზრდას. ფოლკლორისტრის ფუძემდებელი იყო დამსახურებელი მასწავლებელი, აც გარდაცვლილი ღვაწლმოსილი პედაგოგი ნანული ყორშუბაძე. მისი ორგანიზატორობით ტარდებოდა სკოლაში ღონისძიებები, საღამოები. ერთ-ერთ საღამოს ბატონი ვახუშტი კოტეშიშვილიც ესწრებოდა, ასევე პროფესორი გიზო ჭელიძე. ეს პროექტი ემსახურება ზოგადად ამ ტრადიციის გაგრძელებას. სკოლაში შეიქმნა სასკოლო კლუბი სახელწოდებით ტრადიციების კვალდაკვალ, რომელიც აქტიურად აგრძელებს მუშაობას ამ მიმართულებით და რაც გულისხმობს ხელნაწერების უნიკალური საგანძურის გაციფრულებას, ელექტრონული წიგნის შექმნას, მარგალიტები დიდი ნენეს კივიდან, ასევე თანამედროვე ციფრული ტექნოლოგიების გამოყენებით ახალი ვიდეო ჩანაწერების გაკეთებას. ეს გახლავთ ნანული ყორშუბაძე, ფოტომასალა სწორედ არქივიდან. ეხლა კი გესაუბრებათ სკოლის კლუბის ხელმძღვანელი ქეთევან გლონტი და მოგახსენებთ კონკრეტულად. მოგესალმებით. მოგეხსენება, ჩვენი სკოლა ჩაერთმის მეორე საჯარო სკოლა ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ ჩაერთმის მეორე საჯარო სკოლა წელს ჩაერთო ახალი სკოლის მოდელში და ამ პროექტმა ჩვენს მე საშუალება მომცა განმეხორციელებინა ჩვენი კლუბის მიზანი. ჩვენ სკოლაში მე ხელმძღვანელობ კლუბს რამოდენიმე წელია, სადაც მიმდინარეობს იმ ტრადიციის გაგრძელება, რასაც ეს ქალბატონი ასრულებდა. ჩვენ გვაქვს ხელთ უნიკალური არქივი, მოსწავლეები ამზადებენ თემებს, ვამუშავებთ, გაგვაქვს კონფერენციებზე და მართლაც ხალხში გავნეული ფოლკლორული ნიმუშების მარგალიტების მოძიებას, შენახვას და ორგანიზებას ვასრულებთ. აი აქ ფოტომასალაზე კარგად ჩვენს ბიბლიოთეკაში ინახება ეს ყველაფერი მასალები ალბომების სახით, სადაც კლუბის წევრი მოსწავლეები აქტიურად აგრძელებდნენ მუშაობას იმ დაწყებული საქმის. გვაქვს კლუბის ლოგო, ასევე სოციალურ ქსელში გვაქვს გვერდი კლუბი ტრადიციების კვალდაკვალ, რომელზეც ეტაპობრივად ვახორციელებთ მასალების ატვირთვას. ასევე ტექნოლოგიების გამოყენებით ახალი ვიდეო ჩანაწერების გაკეთება ხდება. ჩვენ აქ გვაქვს ვიდეო მასალა, მაგრამ დროის რეგლამენტის გამო, განსაზღვრული რეგლამენტის გამო, თუ დრო დაგვრჩა შემდეგში თუ ნებას დამთავრდ, გაჩვენებთ ასევე ამ ვიდეო მასალას, რომელიც აქ გვაქვს ამ სლაიდზე.
აი ის ალბომები, რომლებიც ინახება ანუ იმ არქივიდან, ასეთნაირად არის ხელნაწერები შექმნილი 1985 წელი, მაგალითად ხატოვანი სიტყვა თქმანი, ჩვენ სოფელში გავრცელებული შინაური გარეული ფრინველები, ცხოველები და მათი სახელები, ხალხური თამაშები, ასევე თვალის შელოცვები და მისი ვარიანტები, ზღაპრები, რაგანძი ქონია, ხალხური თამაშები და უამრავი მასალა, რომელიც მართლაც არის ყურადსაღები, მართლაც ეს არის ძალიან კარგი საქმე, რომ ჩვენ ეს ხახადი ვიცით, როთა განმავლობაში ამ ფუჭებადია, ამიტომ გვინდა ელექტრონული წიგნი შეუქმნა და შემდეგ კიდევ გამოუბეჭდოთ წიგნი, რომელშიც თავების მიხედვით გვექნება ჩამოყალიბებული ყველა მასალა. აი მაგალითად კლუბის მუშაობის სამსახველი სურათებია, ბავშვები როგორ ახარისხებენ თემებს და სხვადასხვა შიდა სასკოლო კონფერენციებს მართავდით გასულ წელს, სადაც წარმოდგენილი იყო საქორწინო ტრადიციები. ასევე გაიტანეს რამოდენიმე თემა მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში ბათუმის გამართულ ფესტივალზე და სხვადასხვა ადგილები აიღეს მოსწავლეებმა. ეს იყო ხალხური მედიცინა, დიპლომები მიიღეს ბავშვებმა, ასევე მადლობის სიგელები მოგვიდა ჩვენ მასწავლებლებს. ჩვენი სოფლის ისტორია, ხალხური მედიცინა, საქორწინო ტრადიციები და უამრავი სხვადასხვა თემა. პროექტის განხორციელებას რაც შეეხება, პროექტი მიმდინარეა და მთელი სასწავლო განმავლობაში არის დაგეგმილი განხორციელება. პანდემიის სიტუაციიდან გამომდინარე მუშაობის დასაწყისში ჩვენ შემოვიფარგლებოდით მხოლოდ ონლაინ შეხვედრებით. კათედრის წარმომადგენლებთან ერთად შეიქმნა ონლაინ მუშაობისათვის მოსწავლეთა ჯგუფები, რომლებსაც ხელმძღვანელობს შესაბამისად პროექტზე მომუშავე გუნდის წევრი მასწავლებლები. პროექტზე მუშაობაში ჩართულია სკოლაში არსებული თითქმის ყველა კათედრა, ბიბლიოთეკა, სადაც ინახება ხელნაწერი მასალების ეს არქივი. პროექტის განხორციელებაზე პასუხისმგებელი პირები: ხელმძღვანელი ქეთევან აღმონტი, ბენერ აბუსერიძე, ჯემალ ბასილაძე, ნონო კობალაძე, ალექსანდრა ჯიჯავაძე, გულსუნდა ყურშუბაძე. ვადებს რაც შეეხება არქივის მასალების გაახლება, ციფრული ტექნოლოგიების საშუალებით ციფრული პროდუქტის შექმნა, წიგნის ელექტრონული ფორმატირება და ბეჭდვა, სადაც თავების მიხედვით იქნება გაწერილი ყველა მიმართულებით ნაშრომები, რაც ან არქივში ინახება, აპრილ-მაისში გვაქვს დაგეგმილი. სკოლაში მოეწყობა სასკოლო კონფერენცია კათედრების მიერ შექმნილი თემატიკის მიხედვით მაისში. მოსწავლეების, მშობლების და მასწავლებლების ერთობლივი თანამშრომლობით ღონისძიების მოწყობა გეგმილი გვაქვს ივნისში, სადაც გვექნება აი ამ სათაურით მარგალიტები, დიდი ნენეს კიურიდან წიგნის პრეზენტაცია, სადაც მოწვეული გვეყოლება თემის უხუცესი წარმომადგენლები. და რაც შეეხება ჩვენი პროექტი რა შედეგს გამოიღებს, კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, ეს ღირებულებების გაცნობიერება და პატივისცემა მოსწავლეებს რომ ჩამოუყალიბდეთ სკოლაში არსებული ტრადიციის გაგრძელება, ანუ საკლუბო მუშაობა, რომელიც იმ 80-იან წლებში ამ ქალბატონის ხელმძღვანელობით მიდიოდა, გაგრძელდება ჩვენი საშუალებით, ხელმძღვანელობით. კათედრების გაძლიერება, გუნდურობა, თანამშრომლობითი კულტურის ამაღლება, მშობელთა ჩართულობა სასკოლო ცხოვრებაში, მოსწავლეებში მოტივაციის გაზრდა და 21 საუკუნის უნარჩვების განვითარება, დემოკრატიული კულტურის კომპეტენციების ჩამოყალიბება, კრიტიკული აზროვნება, განსხვავებულობის პატივისცემა. მადლობთ ყურადღებისათვის. მინდა ერთი-ორი სიტყვით მადლობა გადაუხადა ჩვენი ლიდერობის ექსპერტს, ბატონ ტარიელ კალანდაძეს, თავის დაუღალავი შრომით, რეკომენდაციებს გვაძლევდა, გვეხმარებოდა, ძალიან დიდი მადლობა. ასევე ჩემი სკოლას დირექტორს, სასწავლო ნაწილს, რომლებაც მანდეს ამ პროექტის ხელმძღვანელობა. და დროს თუ დაგვრჩა დრო, ზუსტად მეცადე რომ რეგლამენტი დამეცვა და მადლობა ყურადღებისათვის. ისმენთ ქალბატონი ზურდა. მადლობა მინდა მოახსენო მოუხსენებლებს ესეთ საინტერესო თემისათვის. წერან თითქოს რაღაც გაგრძელდა ჩვენი ტრადიციებთან დაკავშირებული საუბრის ეს თემა და მართლა ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ აი ამ სახით ამის შენარჩუნება და ერთი რა მინდოდა ესეთი რჩევის სახით. მე მომხიბლა იმან, რომ აი ეს არაჩვეულებრივი ეთნოგრაფიული მასალა, რომელიც იკრიბება ბავშვების ხელით, ხდება მისი დაფიქსირება ხელნაწერის სახით. მე მაგალითად გირჩევდით, რომ
თუ კი თქვენ სამომავლოდ გადაწყვეტთ, რომ ეს ყველაფერი გაციფრულდეს, ციგნად გამოიცეს, მას ავთენტურობის შენარჩუნების მიზნით არ შეუცვალოთ სახე. აი რა როგორც არის ის ხელნაწერი საშუალებით, აი ასევე დაიბეჭდოს. Ის ზუსტად როგორ ვთქვათ, თუნდაც გარე კანიც კი, გარე ყდაც კი, რომ ახსახავდეს იმ თემას, რაც ამ წიგნში იქნება ჩადებული, ოღონდ იყოს ხელნაწერის სახით. ეს რაღაცით რაღაც გარკვეულწილად ჩვენ დღეს არის ეს ყველაფერი და ხვალზე მაზე 100 წლის შემდეგ მერვე ყველა კარგი გავყოფოთ. ეს უკვე ისტორიაა. ეს უკვე წერილობითი ზეგლის სახით იქნება, რომ შენარჩუნებული დაკენად გამომდინარე, მე ვთვლი, რომ ალბათ აი ამ თვალსაზრისით ამ სახით მისი გამოცემა ბევრად უფრო საინტერესო და მნიშვნელოვანი იქნება და აი თქვენ წეგან ბძანებთ, რომ ბძანებთ კავშირიო მშობლებთან და ბავშვთან. მშობელთან, მშობლებთან არის ძალიან მნიშვნელოვანი კავშირი თქვენთვის, იმიტომ რომ ტრადიციები, აი ეს უძველესი ტრადიციები, ეს თქვა წესები, ზღაპრები, შელოცვები, ეს სწორედ მშობელთან, მშობლების, ანუ ჩვენი ბებიებისა და ბაბუების, ასე ვთქვათ, სახით შეიძლება შევინარჩუნო და ამიტომ მათგან ძალიან საინტერესო იქნება ბავშვების ურთიერთობა სწორედ აი ამ თაობასთან, რომ მოიძიონ, ჩაიწერონ, მოისმინონ უამრავი ტრადიცია, რომელიც გაბნეულია მარგალიტებით მართლა ჩვენს ქვეყანაში და ეს სწორედ აი ამ ჩვენ ამ ჩვენ უფროს თაობას აქვს თავის ასე ვთქვათ მეხსიერებაში. ისე რომ რა ვიცი, ძალიან საინტერესო პროექტია და ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო მოხსენებისათვის და რა ვიცი, თუ ჩვენს მოსაზრებას რაღაც გაითვალისწინებთ. Да, мадлоба. Убрал ძალიან ბევრი სალაპარაკო არის, მაგრამ რეგლამენტში მოკლედ მეცადეთ, რომ წარმოგვეძგინა. ყველაფერი არაჩვეულებრივი თითქა არსი ძირითადად არსი თქვენი პროექტისა, ჩვენი ვრად გამოჩნდა პრეზენტაციაში, ისე რომ თქვენ მაგაზე არის ნერვიულობთ ყველაფერი ნორმალურად. მადლობა ჩემისთვის, გავითვალისწინებთ აუცილებლად. დიდი მადლობა. ამ დიდი მადლობა. როგორ? კოლეგებს კითხები ხომ არ აქვს თქვენთან? არა, მადლობა. არის მართლა. მე დავა ერთადერთი ხალხმეზობა, რაც ძალიან მიხარია, რომ სკოლა მეტნაკლებად რაღაც გარკვეულად იძენს მუზეუმის ფუნქციებსაც. ეს არის ძალიან პოზიტიური მიმდინარეობა და მე კიდევ ერთხელ წმუნდები ჩემ საკუთარ პოზიციაში. მე მაგალითად ძალიან მიხარო და როცა ერთიანდებოდა კულტურის სამინისტრო და განათლების სამინისტრო, ძალიან ბევრი ერთობლივის განხორციელების შესაძლებლობა იძლევა ეს ადამიანური რესურსები. მაგრამ აი მაგალითად გიორგი კალანდია ჩემი პირველი მოწინააღმდეგე არის ამ ინიციატივაში, ამიტომ ვერ თანხმდებით ამ საკითხებზე. მე ბუნებრივია მენეჯმენტთან დაკავშირებული საკითხები არის და იქნება. მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ამ ორი სფეროს გაერთიანება ძალიან დიდ და ბევრ შესაძლებლობას იძლევა. და მე ძალიან ბედნიერი ვიქნები თუ ეს ფილმებია, ეს ასე დარწმება და ეს მოარწმები გაერთიანების შესახებ არ განსხვავდება. კარგით, ძალიან დიდი მადლობა. ამ დროს გიორგი, ჩემი გიორგი კალანდიას, ესე იგი, ჩვენს მუზეუმში ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, ადგილი უკავია საგანმანათლებლო სექტორს. იმიტომ რომ სწორედ აი ეს ახალგაზრდობა, მე არ ვიცი, ზოგჯერ დღეში 12-14 ჯგუფი მოდის ამ საგანმანათლებლო პროგრამებზე. და ნუ ამაზე შემდგომ ცოტა დასასრულ შეიძლება კიდე ვთქვათ, აი ყველასთან ერთად ამ საკითხზე კიდევ ერთხელ მე ვინმე ვთქვათ მოგახსენებ. არ წაგართმევ დროს. კარგით, ახლა ბატონ გოჩა შუბითიძესთან გადავდივართ ქალაქ თეატრის პირველი საჯარო სკოლა. მოგესალმებით. სულ ჩემი კუთხეები, ასე ვთქვათ, ჩემი არქეოლოგიური კუთხეები. ჩანს ხო ჩემი? ზღვანელი და სკოლის დირექტორი ლიანა ფუტკარაძე. საქართველო დავიარე და დავინახე, თუ რა უზარმაზარი მასალაა განწირული დავიწყებისა და ხშირად დაღუპვისთვისაც. პირდაპირ ამიტანა ფანატიურმა მისწრაფებამ, რაც შეიძლება მეტი მომესწრო,
მითუმეტეს რომ ჩემ თანამედროვეთაგან აღარავინ მისდევდა ამ საქმეს. რამდენ ვცდილობდი, რას არ უკიდებდი ხელს, რამდენი რა მაინც ვერ მოვასწარი. არ იყო ხალხი თითოეროლა კაცის მეტი არ ეკარებოდა ასეთ საქმეს. არ ესმოდათ ამის მნიშვნელობა და გემო. თითქოს ყავდა ინტელიგენცია, მაგრამ ნამდვილად და ღრმად ვერავინ ხვდებოდა კულტურული მემკვიდრეობის მოვლა პატრონობისა და ადგილობრივი შესწავლის აუცილებლობას. ექვთი მეღთის კაცი, დიდი ექვთი მეთაყაიშვილი. შემთხვევით არ უძღვის ჩვენს პროექტს წინასიტყვაობად დიდი ისტორიკოსი და ისტორიკოსისა და არქეოლოგის კვლევარის ექვთი მეთაყაიშვილის მოგონებიდან ციტატა. სწორედ ამიტომაც დავარქვით ჩვენს პროექტს მსვლელნი ექვთიმეს დაარად, ჩუმად და რუდუნებით, ქსურდა და ქსურდა, ქსურს რომ ამ პროექტის ფარგლებში განხორციელებული აქტივობები, ლექცია სემინარები, ლექცია ვებინარები, ღია საჯარო ლექციები წინ გადადგმული ნაბიჯი იყოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საქმეში. პროექტი მსვლელნი მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე აღმოჩნდა. მოგეხსენებათ პანდემიის პირობებში დაგეგმილი აქტივობები ძირითადად ონლაინ განხორციელდა და გრძელდება მისი განხორციელებაც ამ ეტაპზე. სკოლის არჩევანი თუ რატომ არის სკოლისთვის პრიორიტეტული კულტურული მემკვიდრეობა. დიახაც, 123 საჯარო სკოლისთვის კულტურული მემკვიდრეობა პრიორიტეტული მიმართულებაა. სკოლის არჩევანი განპირობებულია მოსწავლეებისა და მასწავლებლების დამოკიდებულებით მატერიალურ და არამატერიალურ კულტურული მემკვიდრეობის ნიმუშებისადმი. სკოლა აცნობიერებს UNESCO-ს არამატერიალურ კულტურული მემკვიდრეობის კონვენციას, რომელსაც საქართველო 2007 წელს მიუერთდა და იკისრა კონვენციით გათვალისწინებული ვალდებულებები. ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით ყველა საგანს გამჭოლ ხაზად გასდევს ინტერდისციპლინური და მულტიდისციპლინური სწავლების მეთოდიკა. სკოლის ამოცანაა ქართული კულტურული მემკვიდრეობის სიღრმისეული შესწავლა, კვლევა, რომელიც მნიშვნელოვან წილად გაზრდის მოსწავლეების ცნობადობას კულტურისადმი. სკოლისთვის ერთგვარ სტრატეგიას წარმოადგენს პროექტი კულტურული მემკვიდრეობის განხორციელება. პროექტის განხორციელება პირდაპირ კავშირშია სასკოლო კულტურის ამაღლებასთან. მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ დავადგინოთ პრობლემებისა და კვლევის მეთოდიკის არსი. პროექტი პირდაპირ პასუხობს ახალი სკოლის მოდელის მთავარ პრინციპს. კერძოდ, მესამე თაობის ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით მნიშვნელოვანია ზრუნვა გამჭოლ თემებზე, კერძოდ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის მიმართულებით მოსწავლეთა ცნობიერების ამაღლებაზე. ჩვენ ვირჩევთ კულტურული მემკვიდრეობის დაცვისა და კვლევის საკითხებში გამჭოლ კომპეტენციებს, სადაც უდიდესია მედია წიგნიერების როლი კათედრებს შორის ურთიერთ თანამშრომლობის საქმეში. გარდა ამისა მიზნად ისახავს გამოცდილების გაზიარებას, ინოვაციური ხერხების გამოყენებას და რაც მთავარია განაპირობებს პროექტის მიზნობრიობის რელევანტურობას. პროექტზე გუნდური მუშაობა და კონსოლიდირებული მოსაზრებები ეტაპობრივად არის გაწერილი პროექტის გეგმაში. და რა თქმა უნდა, ჩვენ მიუყვებით აი ამ გეგმას და მოგეხსენებათ, რომ პროექტი ახლებურად აშუქებს მიდგომებს. ჩვენ ვიცით, რომ კულტურული მემკვიდრეობის ცნება მე-20 და 21 საუკუნეში შეიცვალა მნიშვნელობა და ის ადრე თუ მარტო მხატვრული და ესთეტიკური ღირებულების ძეგლ, ისტორიული ღირებულების ძეგლს წარმოადგენდა, დღეს ეს ცნება გასცდა მშვენიერს და მოიცავს ყველაფერი, რაც კი საზოგადოებისა და ქვეყნის განვითარების გარკვეულ ეტაპს შეიძლება ახსახავდეს. მის მთავარ მახასიათებლად არამხოლოდ ესთეტიკურობა, არამედ მისი ავთენტურობა, ნამდვილობა, პირველსაწყისობა გვევლინება. და სწორედ მისადმი დამოკიდებულების, მისადმი მოპყრობის მთავარი კრიტერიუმიც
სწორედ მისი ნამდვილობის შენარჩუნება, ანუ წრფელი დამოკიდებულება იმ ფასეულობის მიმართ, რომელსაც შელამაზება არ სჭირდება. მაშასადამე მკვეთრად გამოიკვეთა თუ რატომ აირჩია სკოლამ კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, მისი ავთენტურობის შენარჩუნების გზა, ინტერკულტურული, მულტიკულტურული ინტეგრირებული კვლევა, მაღალზნეობრივი ეთიკური კულტურა და ადამიანის დაცვის საკითხები პროექტის კონტენტის მთავარი შემადგენელი ნაწილებია. Და როგორ განხორციელდა ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, პროექტის მოსამზადებელი ეტაპები, საორგანიზაციო საკითხები სკოლის დირექტორის ხელმძღვანელობით წარედგინა მასწავლებლებს პროექტის ამოქმედო გეგმა, ზუსტი ამომწურავი ინფორმაციები, დეტალიური ინფორმაციები მიეწოდა როგორც მასწავლებლებს, ასევე მოსწავლეებს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის შესახებ. Და რა თქმა უნდა, პროექტის გეგმა და კვლევის ყოველი საკითხი პროექტის 13-ვე მახასიათებელს აკმაყოფილებს და ეს მოწმობს მის რელევანტურობაზე ეროვნულ სასწავლო გეგმასა და მის მიზნებთან მიმართებაში. პირველი ეტაპი, რაც სკოლაში დაიწყო, ზემოთ ჩამოთვლილი, რა თქმა უნდა, აღნიშნული საკითხების მოგვარება იყო და მეორე, რაც უმნიშვნელოვანესი განხორციელდა ამ პროექტის ფარგლებში, საუნივერსიტეტო განათლების, კერძოდ ილიაუნის, მელბურნის, ბერლინის უნივერსიტეტების ხელოვნების სასახლისა და ასე შემდეგ გამოცდილებათა სინთეზი ჩვენი სკოლის აკადემიურ სივრცეში. Кერძოდ ჩვენი სკოლის მუსიკის მასწავლებელი ინგა ბარამიძე დაუკავშირდა მელბურნის, ბერლინის უნივერსიტეტების ილიაუნის ეთნომუსიკოლოგებს, მოიძია უძვირფასესი მასალები და წარუდგინა მოსწავლებს და აი ამ პროექტის ფარგლებში ეს მასალები ჩვენი სკოლისთვის ფასდაუდებელ რესურსებს წარმოადგენს, რომელიც ნებისმიერ დაინტერესებულ სკოლას შეგვიძლია გაუზიაროთ ნებისმიერ დროს. Რა თქმა უნდა, პროექტის განხორციელებამ უმნიშვნელოვანესი როლი შეიტანა ამ ონლაინ სწავლების პროცესში, ანუ ონლაინ ურთიერთობის დროს თანამშრომლობითი კულტურის კიდევ უფრო გაძლიერებაში. ამ პროექტის საშუალებით კიდევ უფრო საინტერესო გახდა ურთიერთობები მოსწავლეს, მასწავლებელს და სკოლის ადმინისტრაციას შორის. ჩვენ ერთად წყვეტით და გადავწყვეტ პრობლემებს. პროექტი ივნისის დასაწყისში დასრულდება და კიდევ უფრო საინტერესო აქტივობებია დაგეგმილი, რომელიც პროექტის გეგმაში ეტაპებშია გაწერილი. პანდემია ჩვენ რო გამოვიყენეთ როგორც სასკოლო კულტურის ამაღლების შესაძლებლობად. Რა თქმა უნდა, კათედრებს შორის კოლაბორაცია და გამჭოლი კომპეტენციების პრიორიტეტულობა კიდევ უფრო გამოიკვეთა. ხაზი გაესვა საგანთა შორის ურთიერთკავშირებს, მაგალითად სამოქალაქო მუსიკა, ქართული და მუსიკა, ხელოვნება და მუსიკა, უცხო ენები და ქართული, საბუნებისმეტყველო საგანთა შორის ერთობლივი კვლევები და პრეზენტაციები. Და როგორც გითხარით, პანდემია ჩვენთვის გახდა სასკოლო კულტურის ამაღლების შესაძლებლობა და რესურსების შექმნის უპირობო შესაძლებლობა. შეიქმნა უამრავი რესურსი ჩანაწერის, ლექციის, ვებინარის სახით, საჯარო ლექციებისა და კონფერენციების სახით. პანდემიამ წაშალა სარკმელი ევროპული კულტურის გამოცდილების გაზიარებისათვის, წაშალა დისტანცია თუნდაც ჩორელ ავსტრალიასთან, მელბურნის უნივერსიტეტის ეთნომუსიკოლოგებთან, ბერლინის, პოცდამის უნივერსიტეტის პროფესორებთან, ონლაინ ჩართვებითა და ვებინარებით სარკმელი გაიღო საუნივერსიტეტო განათლების დაახლოებისაკენ. Და სკოლის წარმატებული გამოცდილება, აქტივობები რა ეტაპზე გაქვს და რას გეგმავთ, როგორც გითხარით, ჩვენ პანდემია წარმატებული სასკოლო პროექტის განხორციელების ერთ-ერთ საუკეთესო შესაძლებლობად ვაქციებთ. ჩვენ გვაქვს ონლაინ ლექციები, ვორკშოპები, ვებინარები, ეს უკვე რესურსების სახით, მოსწავლეთა ცნობიერების ამაღლების კუთხით საუნივერსიტეტო აკადემიური რესურსების გამოყენება. ვირტუალური ექსკურსიები, ძალიან საინტერესო ვირტუალური ექსკურსიები დაიგეგმა და განხორციელდა. სხვადასხვა კუთხის ტექნოლოგიების გაცნობა, ტრადიციული მეთოდების აღმოჩენა. შეიქმნა უამრავი საინფორმაციო ბლოგი. ეთნომუსიკოლოგია, განსაკუთრებით ჩვენთვის ეს მეცნიერება, ინტერკულტურული და მულტიდისციპლინური კვლევის მეცნიერება გახდა ჩვენთვის ახლობელი.
მოსწავლეთა სამ ნამუშევრების ექსპონირება მოხდა ონლაინ სივრცეში, რა თქმა უნდა, და როდესაც დაუბრუნდები ჩვენ სასკოლო სივრცეში, ვაპირებთ აი ამ ნამუშევრების გრანდიოზულ ექსპონირებას. Пелотуризми, масала уцхоელი ტურისტებისათვის შეიქმნა ძალიან ბევრი საინტერესო პრეზენტაცია უცხოელი ტურისტებისათვის. დავითის სტელა და მისი ისტორია, თურმეობითი ესეების შექმნა. ეს არის წარმატებული გამოცდილება და აქტიობების ჩამონათვალი, რომელიც თვეების მიხედვით გაწერილი გვაქვს გეგმაში. ჩვენ მიუყვებით ამ გეგმას და გეგმით განსაზღვრული აქტიობები უკვე შესრულებული გვაქვს ნოემბერ, დეკემბრის და იანვრის თვეების აქტიობები უკვე განხორციელდა. Მე მინდა გესაუბროთ პროექტის კონკრეტულ აქტივობებზე, რომლებიც საგნობრივ ჭრილში განხორციელდა. ეს გახლავთ მათემატიკის აქტივობა, ოქროს კვეთა ქართულ კულტურაში, ღვთაებრივი პროპორციის დაცვა ხუროთმოძღვრულ ძეგლებში, ვირტუალური ექსკურსია. ფიზიკოსების აქტივობა, ეს გახლავთ ქართული ჩურჩხელის დამზადების ტექნოლოგიების საქართველოს სხვადასხვა კუთხეში. ენგურენსის ფენომენის შესახებ ძალიან საინტერესო ინფორმაციები მიეწოდათ მოსწავლეებს, მათ მიერ შეიქმნა ძალიან საინტერესო პრეზენტაციები. ქიმიკოსების აქტივობა გახლავთ ქართული ღვინის დაყენების ტრადიციული მეთოდები, საფუარი როკოს სოკოს როლი, ხორბლის ენდემური ჯიშების შესწავლა და ბუნების მასწავლებლის აქტივობა გახლავთ ეს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ბიოლოგიური ასპექტების შესახებ მომზადდა ძალიან საინტერესო პრეზენტაცია, დაგეგმილია ანიმაციის ქვევრის ანალიზი. დაწყებითი საფეხურის კათედრის აქტივობა, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ღირსეული მცველები, ჩვენ კულტურული მემკვიდრეობის ღირსეული მცველები, მიზნობრივი ონლაინ ექსკურსიები წინასწარ მომზადებული რუკებითა და საინფორმაციო ბლოგების გამოყენებით. უცხოენების კათედრა, თარგმანის მნიშვნელობა და საქართველოს კოსმოპოლიტური ფუნქცია, უორდროპების როლი და დემოკრატიული რესპუბლიკისათვის უორდროპების როლი. ქართული სუფრა, ვეფხის ტყავსანი ქართულ ენასთან ერთად ინტეგრაციაში, ფიროსმანი ჩემი აღმოჩენა. მუსიკის აქტივობა ინტერკულტურული და მულტიდისციპლინურ ჭირში, რა იყო პირველი კითხვა. ეთნომუსიკოლოგიური ვორკშოპები მელბურნის, ბერლინის, ილიას უნივერსიტეტებთან, ქართული ტრადიციული თამაშობები ხელოვნების სასახლე, ქართული ტრადიციული მრავალხმიანობა კონფერენცია, საქართველოს მსოფლიო მრავალხმიანობის დედაქალაქი ალან ლომაქსი, მოგეხსენებათ, სწორედ აი ამერიკელი ისტორიკოსის კვლევარისა და არქეოლოგის ეთნომუსიკოლოგის მიერ განშღერდა პირველად ეს ფრაზა, საქართველოს მსოფლიო მრავალხმიანობის დედაქალაქი, და სწორედ ალან ლომაქსის რეკომენდაციით იქნა გაგზავნილი კოსმოსში ნასას მიერ ქართული ჩაკრულო. მუსიკა და ხელოვნება ინტეგრირებული კვლევა ქართულ მელიზმებსა და ორნამენტებზე. ხელოვნების აქტივობა, კვლევა ქართულ ორნამენტებზე, მასწავლებელთა კონფერენცია, მოსწავლეთა ნამუშევრების ექსპოზიციები, საზოგადოებრივი მეცნიერების კათედრა, აქტივობა სპელოტურიზმი, ონლაინ ლექცია ხელნაწერთა ისტორიის ცენტრი და ეროვნული მუზეუმი, ჩემი საქართველო აქ არის, ვირტუალური გაცნობა უცხოელი ტურისტებისათვის. Და ძალიან საინტერესო აქტივობები შემოგვთავაზა ასევე ქართული ენისა და ლიტერატურის კათედრის აქტივობები გახლავთ: ქებაი და დიდებაი ქართული ენისაი, კვლევა, საგალობლების გაზიარება, კორნელი კეკელიძის, პავლე ინგოროყვას, გრიგოლ რობაქიძის, ალექსანდრე ცაგარელის, აკაკი ბარათაძის მოსაბაზრებები ქართული ენის კვლევის შესახებ, კვლევა და ვირტუალური მოგზაურობა კვლევართა და არქეოლოგთა ჯგუფთან ერთად, დავითის სტელა და მისი ისტორია, თურმეობითი ესეების შექმნა.
ეს არის კონკრეტული აქტივობების ჩამონათვალი, რომელიც პროექტის გეგმაში თვეების მიხედვით არის გაწერილი. შესრულებული გვაქვს ნოემბრი, დეკემბრისა და იანვრის ნაწილობრივი აქტივობები. დანარჩენ აქტივობებს განვახორციელებთ ეტაპობრივად თვეების მიხედვით. აქტივობიდან თვალნათლივ ჩანს, რომ პროექტში ჩართული იყო ქართული ენისა და ლიტერატურის, მათემატიკის, მუსიკის, ხელოვნების, უცხოენების, ბუნების, დაწყებითი საფეხურის, ფიზიკის, ისტორიის მასწავლებლები. იმედი გვაქვს, რომ პროექტი მცველნი დიდ როლს შეასრულებს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის უმნიშვნელოვანეს ეროვნულ საქმეში და თავის სიტყვასიტყვის საგანმანათლებლო სფეროში. ჩვენთვის უდიდესი პატივი იქნება ჩვენი პროექტით დაინტერესება და გამოცდილების გაზიარება, გაცვლა სხვა სკოლებისათვის. 133 საჯარო სკოლა იქნება ქართული მატერიალური და არამატერიალური კულტურის ძეგლთა ჭეშმარიტი დამცველი, მისი ავთენტურობის შემანარჩუნებელი და ეროვნული იდენტობის გარანტი. ჩვენს პროექტს ხომ შემთხვევით არ დავარქვით ცველნი. Და მე მინდა განხორციელებული აქტივობებიდან წარმოდგენილი გვაქვს სკრინები და აი ამ სკრინებში ჩვენ უკვე 15 წუთს გადააცილეთ და თუ შეიძლება რომ ერთ წუთში ჩაედიოთ. ბოდიში, მადლობა. დიახ და კი ბატონო, აქ გვაქვს ფოტოკოლაჟი ქართული ჟანრების ამსახველი ფოტოქალაქური მუსიკის შემსრულებლები, ფრაგმენტი ნანამჟავანაძის ვორკშოპებიდან, ეს არის ვორკშოპებიდან, აი ეს ვორკშოპები და ძალიან საინტერესო სკრინია აქ, მოგეხსენებათ საქართველოში 2020 წელს განხორციელდა ქართული მრავალხმიანობის სიმპოზიუმი და აქ არიან ამერიკელები, რომლებიც მღერიან მე-11 საუკუნის საგალობელს შენხარ ვენახი და ნანამჟავანაძის მიერ არის მოწოდებული ასევე ეს ბერლინის უნივერსიტეტი. აი აქ ისევ ნანამჟავანაძის ვორკშოპებიდან ის პირველი ხმის ჩამწერი აპარატს აჩვენებს მოსწავლეებს, რომელიც თომას ედისონმა გამოიგონა. ანზორ ერქომაიშვილის ილუსტრაცია არის, ის უყვება მოსწავლეებს 2001 წელს იუნესკოში ქართული სიმღერის გამარჯვების ისტორიას. და შემდეგ გვაქვს უკვე სოსო პროფესორი იესობ ჟორდანია მელბურნის უნივერსიტეტიდან, ის უყვება 133 საჯარო სკოლის მოსწავლეებს ქართული სიმღერის ფენომენზე. დიახ, ეს გახლავთ ძალიან მოკლე კოლაჟი განხორციელებული აქტივობების. რაც მთავარია, ძალიან მნიშვნელოვანი ეროვნული საქმე კეთდება და მე მჯერა რომ ძალიან მნიშვნელოვან წვლილს შევიტანთ ქართული კულტურის განვითარების და მოსწავლეების ცნობადობის ამაღლების საქმეში. მადლობა ყურადღებისთვის და მოთმინებისთვის. ქართულიანა თქვენი ხმა არის მის? არის მის? ბატონ, მიკროფონი ჩართული მაქვს. დავასრულე? კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მოთმინებისა და ყურადღებისთვის. მზად ვართ გამოცდილების გაზიარებისთვის დაინტერესებულ სკოლებს. ძალიან არაჩვეულები საინტერესო რესურსები შეიქმნა ამ ევროპული უნივერსიტეტების გამოცდილ ჩვენი თანამემამულეების მიერ, რა თქმა უნდა, რომლებიც იქ მუშაობენ. მადლობაც მოახსენებთ მომბე პირადად მომხსენებელს, ძალიან საინტერესო არაჩვეულად წარმოდგენილი მოხსენებისათვის. ჩემთვის აი ამ მოხსენებასთან დაკავშირებით ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც იყო ის, რომ თქვენმა სკოლამ არა მარტო ლოკალურად საქართველოსში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც დაამყარა ძალიან საინტერესო კავშირები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ქართული კულტურის პოპულარიზაციისა და მისი დაცვისათვის. არა მარტო იმ თვალსაზრისით, რომ თქვათ, ხდება მოსწავლეებისთვის გაცნობა, არამედ იმ თვალსაზრისითაც, რომ თავადაც უცხოეთის ქვეყნები, სხვა ქვეყნები ჩვენი ქვეყნის ფარგლებს გარეთ ეცნობიან ქართულ კულტურას და ამ ქვეყნების კულტურას, რა თქმა უნდა, პარალელურად ეცნობა ჩვენი მომავალი თაობა, ჩვენი ახალგაზრდობა. მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ თქვენი მოხსენებით, არანაირი ვთქვათ, ეხლა მით უმეტეს რომ ჩვენ ასე გარკვეულწილად შეხება გვაქვს, იმიტომ რომ თქვენი მოსწავლეები ხშირი სტუმრები არიან ხელოვნების სასახლისა, იმ მუზეუმში, სადაც ასე ვთქვათ, მე გარკვეულწილად მოღვაწეობ და ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე მთავარი მაინც რაც არის
კი რა თქმა უნდა ძალიან საინტერესოა ბავშვები ძეგლებზე გაყვანა თქვა თიქ სხვადასხვა აქტივობში ჩართვა მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის რომ ბავშვებმა იცოდნენ მუზეუმში მისვლის მუზეუმის დათვალიერების კულტურა მუზეუმში ექსპონატების გაცნობის კულტურა და ამას აქვს ძალიან მნიშვნელობა რომ თქვენ ამ საქმეს აკეთებთ და პირადად მე ამისი ასე ვთქვათ მოსწრე ვარ და ამისთვის მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ მე პრინციპში შენიშნა და რაიმე ისეთი მომხსენებელთან არ მაქვს თუ ვინმეს რაიმე შეკითხვა აქვს დაუსვათ ქალბატონს მომხსენებელს და ალბათ გასცემ ის პასუხს გიორგი როგორ ჩანს შეკითხები არ არის ამ სკრინებზე კიდე მინდოდა დამემატებინა რა ეგ ქალბატონი ნანა მჟავანაძე ონლაინ ასწავლის ჩვენს მოსწავლეებს სამწესო სიმღერას ბატონებო ძალიან აი ქალბატონი ინგა ბარამიძის ეს არის ვორქშოპი თემაზე იოანე პეტრიცი და ქართული მრავალხმიანობა ну могут за араматериалу культурную мемკვიდროვის популяризации თვალსაზრით ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო აქტივობაა. ეს არის მთავარი, იცით რომ მე წეღანაც აღნიშნე რომ მატერიალური კულტურის ძეგლები, რომელიც ჩვენს დედამიწაზე დგას, რომელიც შემორჩენილია, რომელიც თვალით შეიძლება ადამიანმა იხილოს და აი ამის პარალელურად აი ეს араматериалური კულტურის ძეგლები, რომლებიც შეიძლება ჩვენ შემოგვეცხრეს თვალსა და ხელში, იმიტომ რომ ტრადიცია ყველაზე მთავარი ჩვენთვის რა არის ჩვენი ეროვნულობა ჩვენი არსობა ჩვენი ყოფა ეს არის დამყარებული ჩვენს ტრადიციებზე და ტრადიციების შენარჩუნება სწორედ ამ არამატერიალური კულტურის ძეგლებიდან მომდინარეობს აქედან რა თქმა უნდა აქედან გამოდინერ ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ თვალსაზრისით თქვენი თქვათ შლომა ამ თვალსაზრისით თქვენი აი აქტივობების განხორციელება რომელიც მართლა ძალიან საინტერესო და გაგიკეთებიათ მადლობა მოხსენებისთვის. მადლობა ძალიან. კითხები ხომ არა გაქვთ კოლეგებო ქალბატონიანასთან? მე მაქვს კითხვა, ქალბატონე, როგორ მოახერხეთ ამ პანდემიის ჟამს ამდენი აქტივობის განხორციელება? ჩვენ ზოგადად მრავალრიცხოვანი სკოლა ვართ და აბსოლუტურად ყველა კლასის დონეზე განხორციელდა ეს პროექტი, ყველა საგანი იყო ჩართული და შესაბამისად ყველა მასწავლებელმა დაგეგმა აქტიობი და საბოლოო ჯამში ძალიან ისეთი მასშტაბური პროექტი გამოგვივიდა. კი, საკმაოდ მასშტაბური პროექტია. ძალიან საინტერესო რა თქმა უნდა. ჩვენ გვექნება წლის ბოლოს, თუ კი მოგვცემს ეს პანდემია იმის საშუალებას, რომ ფიზიკურად დავგეგმოთ, გვაქვს დაგეგმილი დასკვნითი ღონისძიება, სადაც აი ჩვენი გრანდიოზული ულამაზე სეზონში გვექნება აი ამ ნამუშევრების ექსპონირება, შექმნილი ყველა რესურსების ვორკშოპების თუ პრეზენტაციების წარდგენა, გაცნობა დაინტერესებული მხარისთვის, თემისთვის, მეზობელი სკოლებისთვის და თქვენს გეპატიჟებით დიდი სიყვარულით ყველას გამოგზავნით მოსაწვევებს, თუ გექნებათ სურვილი, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა. სიღრმეებით გადავიდეთ შემდეგ პრეზენტაციაზე, ესე იგი ეკა ჯამბურია, სამტრედიის მუნიციპალიტეტის სოფელ ნაბაკევის საჯარო სკოლა. თქვენ რომ მოხსნათ ქალბატონიანო თქვენი პრეზენტაცია და ჩართავს თავი. ქალბატონო ეკა გესმით ჩემი? დიახ, მესმის ჩემი. თქვენი მოგესალმებით ყველას. ხო ჩანს ჩემი გაზიარებული პრეზენტაცია უკაცრავად? არა, ერთი წამით. ერთი წამით. პრეზენტაცია არა. ეხლავე, ეხლავე. ეხლავე მოპატეთ. სათანადო მოგიდა